იხილება საქართველოს ორგანული კანონის პროექტი საერთო სასამართლოების შესახებ. საქართველოს ორგანულ კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. საქართველოს პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარეს ბატონ ანდრია ხანაშვილს თხო ტრიბუნასთან. Ეს არის პაკეტი. Ხოთ ბატონო. დიახ, მოგესალმებით ბატონო სტონის თავმჯდომარე, მოგესალმებით კოლეგებო. მოკლედ გეტყვით იმას, რომ აღნიშნული საკანონმდებლო პაკეტი მარის შემუშავო ჯგუფში გაწეული საქმიანობის შედეგად, რომელიც შემდგომ წარედგინა იურიდიულ საკითხთა კომიტეტს და იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა იქმნა დააინიცირა ეს კანონპროექტი. იცით, რომ პროცესი იყო გახსნილი, ინკლუზიური, სამწუხაროდ ცალკეული ოპოზიციური პოლიტიკური პარტიები არ მონაწილეობდნენ ამ ჯგუფში. ნაციონალური მოძრაობა, ლელო და სტრატეგია აღმაშენებელი, შესაბამისად მათ ბოიკოტი გამოუცხადეს 12-პუნქტიანი გეგმის შესრულების ერთ-ერთ შესრულების იმ ნაწილს, რომელიც უკავშირდება სასამართლოსთან დაკავშირებულ საკანონმდებლო ცვლილებებს. მოგეხსენებათ, რომ აღნიშნული კანონპროექტი შემდგომ გაეგზავნა ვენეციის კომისიას დასკვნისთვის. მას შემდგომ, რაც ჩვენ დასკვნა მივიღეთ, გავაანალიზეთ და იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე უკვე დეტალურად წარმოვადგინე ის ცვლილებები, რომელიც დაემატება თავდაპირველად დაინიცირებულ საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტს. თავდაპირველ ცვლილებებს, რაც შეეხება, მე პრინციპების დონეზე მოგახსენებთ იმ საკითხებს, რა იყო დაინიცირებული თავდაპირველ ვერსიაში და შემდგომ ვენეციის კომისიის რეკომენდაციის შესაბამისად, როგორი ცვლილება ეს ცვლილებები, როგორ ზუსტდება და რა შემდგომი ცვლილებები შედის. იმას, რომ ჩვენ გუშინ პრაქტიკულად მთელი დღის განმავლობაში ჰქონდა შესაძლებლობა, რომ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში, როგორც პოლიტიკურ ჯგუფებთან, ასევე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან, პროფესიულ საზოგადოებასთან, მოსამართლეებთან, სხვა პირებთან ერთად, დაინტერესებულ პირებთან ერთად, მთელი დღის განმავლობაში გვემშელა ამ საკანონმდებლო ცვლილების პაკეტთან დაკავშირებით. და თუ ამისი საჭიროება და აუცილებლობა იქნება, ასევე ვადასტურებ ზალობას, რომ აღნიშნული კანონპროექტის მეორე მოსმენით კომიტეტზე წარდგენამდე ასევე ერთი სამუშაო შეხვედრა გაიმართოს და მოხდეს ასევე მშელობა. თავდაპირველ ვერსიაში, დაინიცირებულ ვერსიაში საუბარი იყო ღია სასამართლო სხდომაზე სხდომის შედეგად მიღებული სასამართლო აქტის სრულიად ნაწილობრივი დეპერსონალიზებით გაცემის დეტალურ წესზე. შემდეგი საკითხი უკავშირდებოდა უზენაეს სასამართლოს მოსამართლე თანამდებობაზე ასარჩევად საქართველოს პარლამენტისათვის წარსადგენი კანდიდატების შერჩევის პროცესში მიღებული საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს განკარგულებისა და საბჭოს წარდგინების გასაჩირების საკითხთან დაკავშირებული შეზღუდვის დადგენას. კერძოდ, თუ საჩირის განხილვის შედეგად უზაკვალიფიკაციო პალატა დაადგენდა, რომ კანდიდატების შერჩევის პროცესში საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი მიკერძოებული იყო, მისი მიგდომა დისკრიმინაციული იყო ან მან გადაამეტა საქართველოს კანონმდებლობით მისთვის მინიჭებული ფლებამოსილებას, რის დაირღვა კანდიდატის უფლებები მას საფრთხის შექმნა სასამართლოს დამოუკიდებლობას. საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ეს წევრი საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მიერ ხელახალი განკარგულების, ხელახალი წარდგინების მიღების პროცესში აღარ მიიღებდა მონაწილეობას. ეს რეგულაცია და შეზღუდნიცირებულ ვერსიაში. შემდეგი საკითხი უკავშირდებოდა პირველ და მეორე ინსტანციის სასამართლოს მოსამართლის ვაკანტურ თანამდებობაზე პირის კონკურსის წესით დანიშნვის წესის დაზუსტებას. კერძოდ, კანონპროექტის თანახმად აქ შემუშავებული წესი უთანაბრდებოდა საქართველოს უზენაეს სასამართლის იუსტიციის უმაღლეს საბჭოს ეტაპზე კონკურსის წარმართვის. საქართველოს შემდეგი საკითხი საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს მოსამართლე წევრის არჩევის პროცედურაში მონაწილე საბჭოს წესისთვის ფლებამოსილების მინიჭებას, რომ კეჭისხლამდე მიმართოს მოსამართლეთა წესს და წარუდგინოს თავისი ხედვა, მოსაზრება საქართველოს იუსტიციის სწორად არჩევის შემთხვევაში მის მიერ საბჭოს წევრის ფლებამოსილების განხორციელებასთან დაკავშირებულ საკითხებზე. კავშირდება საქართველოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრის არჩევის პროცედურასთან დაკავშირებულ საკითხს. მოგესალმებით, რომ საბჭოს საკითხთა კომიტეტზე მოსმენის სავალდებულო წესი არ მოქმედებს საქართველოს პარლამენტის რეგლამენტით. ჩვენ
mă usminet candidatul să miveți sașul la comitetul Ardgomis, tu m-sa ce n-am isivat de bulebar cu comitetul bis. Cadar ce vit, mi-a fost congresul de la Tumsa, Radgan practica și ce n-am asfacat, mi-a zis că nu am asfacat, da, concret este, da, zus peslom, Oval Jersey, este iknebara comitetul Sketil Nebara, met canon de blobit, gata, alis nebuli, val de bulebarum, comitetul Magamarto, Sajaro, Sodomada, Mosmena, candidatul Fenda Kavširevit. Da, să vedem, da, inițiul Tada Teliri Sakit Hebi, organul de canon este Teliri Norme Bihuet Eba, unde este Vașinar Sobrui Dazus Tebis, Samarte Privit Tehnicii, Sistemul Rubis, Structurul de Redacțiului, Falsa Zri. Domnul Gurs Mogas, în Cioinul Inițiis Comisiei Zgarmi Uiret, Garpeului, Șenișul Musa Zrebe Bi, recomandații Bi, da, am recomandații Bi, Gatualisi Nebit, Met Armovat Gen, im recomandații Bi, recomandații Bi, Gaitsa, Tematura, Congratul Sakit, Tanaka și Rebit, Sis Comisiei, Sis recomandații Gatsemului de Cioin, Romiro Gorua, Regulze, Tarnișul Sakit. Veneții comisiei recomandării ca și de Irueli. Regresul de bulic corporativism, sakit, când dacă și rebit garcoul, riske, opilii cu garcoului, sakit, trebuie amasta, dacă și rebit, saca unde vreau să zicați rili. Regresul de bulic corporativism, sakit, trebuie să stați voi, gamorit, sau, în fața lui, saca unde vreau să zicați, amintam, chuen. Agnișnuli, de ce nu este atât de greu? Să cauți unde doamne să dăva regulirot. Este atât de greu ca și de ba Veneția Comisia să facă când dacă avșirea bine avșirea liaps. Cărți, dacă sunt dacă avșirea bine Veneția Comisia am xazi găușa, șem de cu puncte, gătuit romel puncte sau bari. Este aris urmărit să-ți dau rețele sau mă zame texmete punct. Da, ASV sau bariaris, imazerom, este sakit hi. Uzdam este punct ci, că de vârtul, da, urmă zame texmete punct ci, că de vârtul, da, sau veneți cu comisia. Hoți cu enki, sule bașegops, organul canonis, urmă zame și de mâini. Da, este sakit hi, șem de gnaire, dar e guri de bani. Și în Iamuțanarom, este că trișem de Nairat, dar vă recunosc, romelii mei s-au întâlnit în perioci, romelii mei s-au întâlnit în perioci, s-a cartelul să-i justiți zumagli sapci, o să o să metem, o să mă atleți Eris Arceo, dar ușe belia, este nici n-ar simas romert pașat, dar va mă să mă atleți Eris, are cneba și să te globa, mati anul bubas sapci și Eris Rom, va mă să mă atleți Eris Hugi. Dat o extenam de obas, angarcul obiectul este bizgamo, aric nebarva musamarfit ce vrima galitad, arceva și s-a zile belic nebarva, ești bașat, mholot, otri ce vri, samit viscan malobaș, în romeli me samit viscan malobaș, mholot, otri ce vri, ce s-a zile belia, canahleba și matrinops. Musamarfit ce vrea să o vrea. Punct ce s-a obare, congratul lui, calendarul lui, care e bis, da, zustai bazia să nu. Mea deba. Meore să cătriu că avșir de ba justiției sumaglis sapcios, gang argule biscadatutele biscauc nebis, ertirti saputulis componenți, ertirti sau barie mazarom, Veneția Comisia, Hazica usoi mazarom, organul care nu s-a zdamit tot metem mesame muhlis, pirul punctis, gecui punct, sadat sau barie, orom tu, sacartos justiției sumaglis, sau barie, justiției sumaglis, umaglis sapcios, erma gadamita. Carând de blocul ministrului minicii bolul plei moslebas, riscul de gădat stai rog aine de suplei bine sapt creșe cu nesesam fost amuki de blocas. Este trebui an sapt creșe cu nesesam fost amuki de blocas. Veneția Comisia este a răspundovani. Am putut câteva zoptrom, am odată mai tot muhlis piro gecui puncti dan, am o rebuliknas sapt creșe cu nesesam fost amuki de blocas. Este trebui. Da, am iti șesul de bas, aveș meure recomandăția Veneția Comisia mier gat semul. Mesa mea s-a chitru ca și deba, asta e Veneția Comisia Spudan, s-a chitru să monațele obstuare, justiți sumagli sapcios, disqualificirebuli, am termis ca mobilul, s-o desat și s-a mis saputul de adgeni licna, Michel Zoeba, discriminații uloban, pleamul se bisca de meteba, s-a calificat și pala de Spudan, am și întrua și tu că de adga sapcios, s-a justiți disqualificații, s-a chitru, bundovanii o Veneția Comisia Istui, s-a setit Euris, Gang argule, bat ardine, bis, mihe, bis procedura și le-au bisakit în dacă și rebit, azusteba.
Axaubari, imazare muzenei se samfut sa calificatii patas, mi e nici asot, ha viscatat otileba și amis neatlat mitebis upleo masileba. Amis neatlat upleo masileba sa calificatii patas, vermi e nici eba vineden constituții organos, ce nasluba vermuhteba sa calificatii patati, tumca, natkma unda, ak dazuste bise, ce izleba i costa, ce nu zadvartram, actuleba še vides. Candidatul tânăr care a ucundeba, tu dați genelia, am muhlis pe punctis a gheco puncte bidegatuali cine bolii români muhlide bici cadena sa calificatie palat ismier, da, și să amșe dacă ați saubarie metometometometă puncte bici im procedură bici monatile obisnă gane am piris camurit scuisada, mismier ca câte bolii și pasere bici ca ucne bici și să dacă câte bolii aflat gătirea amis. Შემდგომი რეკომენდაცია იმას რომ თუკი რომ აღმოიფხრას კორუმის პრობლემა იმ შემთხვევაში როდესაც საკვალიფიკაციო პალატის გადაწყვეტილების შედეგად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს რამდენიმე წევრის დისკვალიფიკაცია მოხდებაო ეს იყო 95 პუნქტში ვენეციის კომისიის რეკომენდაციის მიხედვით და საერთო სამართლების შესაქმნელი პრიმა მუხლის მე-17 პუნქტში ხდება ამის დაზუსტება რომ Și să am și candidate bisericii în procedură, helahla i tu am deni candidate, im deni candidate disqualificație, mohte barom, gata ce odile bis, mire bis, corumis, problema dat gebam și tu ai și proces de aici, oba helah. Și am de ghisa că tu ca și de boda, Veneții comisiei spridan, sa calificații, uzinai se samatul sa calificații, paladis, gata ce odile bas, unda condestura sa val de bulohasiati. Ținășim tu așa, mi-a dat vasahele, mi-a dat punctul de zi, că e bisual de bulde, basa calificații palatistui, e sukavši de bulde, basa calificații palatistui, care ți-o tile basa, unda conestura, sa val de bulde, hasiati, disqualificații, șemde, axau baria, veneții comisii, candidateps, asta ce ureba are o scolă de orge, 600 de bele, dacă e de o prometere, 600 de bele, sa calificați palatași, e rezolvat, odată metodometa, mesame muhši, da, e mateba, mesamete, da, mesamete, secunda, muhle, puncte B. Da, e puncte B, uzrun, opsim, justiții mari, sapčios, kankar, glebi, sardinis, ca sa ce ureba supleba, amave muhli, da, gini, sa ce ureba, sardinis, vadebi, zgatvali, snebi, sa cartul, suzene, sa samaktos, candidat, candidat, bișercevi, schovul, și sa mislite, za muhmede, smanam, sanam, uzene, sa samaktos, sa calificație, cu data armii, jeb, zgatat, sotlebas, sapčios, glebi, sardinis, sutsula, da, toi, bista, obas, nakat, e anversiesc, tavas opt. Შემდეგ ის აკითხვა უკავშირდებოდა ვენეციის კომისიის რეკომენდაციას, რომლებზეც ყურადღება გამახვილებული მე-15 პუნქტის პირველ ქვეპუნქტსა და მე-40 პუნქტში. Აქ საუბარია იმაზე, რომ თუ კი კონკრეტულ კანდიდატს შეტანილი აქვს განცხადება საბჭოში მოსამართლის ვაკანტური თანამდებობის დასაკავებლად, მაგრამ ვერ განწესდა კონკრეტულ იმ პოზიციაზე შეტანილი, კენჭისხის დასრულების შემდეგ საქართველოს იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არანაკლებ სამწ თანხმობით მიმართოს აღნიშნულ საბჭოს, რათა ამ კანდიდატს კურსის ფარგლებში დარჩენ რომელიმე ვაკანტურ თანამდებობაზე ხელახლა ეყაროს კენჭი, და აქ იყო ვენეციის კომისიის მოხსენება, რომ აქ უნდა ყოფილიყო დაზუსტება, რომ ამ შემთხვევაში ეს კანდიდატი ყველა წაყენებულ მოთხოვნას, რომ უნდა აკმაყოფილებდეს, ამის ნაცვლად მითითება მოხდეს. ამიტომ ჩვენ გთავაზობთ, რომ ორგანული კანონის 25 მუხს დაემატოს მე-13 პუნქტი, გახდება მე-4 პუნქტი და მე-4 პუნქტში აისახება სათანადო დაზუსტება. ერთად საბოლოოდ საუბარია 25 მუხლის მე-4 პუნქტზე. Șemdegi sa kitri.
Venecijs komisijis rekomendacijas metchutmete punktis te ormazdameore punkte ormazdametmete punktepsi saubari iqo Venecijis komisijis mosazrebit mosamakhleta sakmita ganxilisdan chamotslebis ert-ert shemdegi saputlis shinarsi რომ არსებობს დასაბუთებული ვარაუდი, რომ შესარჩენით მოსამართლე ხელშეუშლის დისციპლინურ სამართლებას ან და დისციპლინური გადაცდომით გამოწვეული ზიანის ანაზღაურებას ან და განაგრძობს სამუშაო დისციპლინის დარღვევას. Და გთავაზობთ, რომ ორგანული კანონის 55 მუხლის პირველი პუნქტის გექვე პუნქტში გასწორდეს ეს და დაზუსტდეს. Და 55 მუხლში გვექნება შემდეგი რედაქცია გექვე პუნქტში. Ormazdamehutan uhlis, pirveli punktis, gekve punktshi ikneba es redaktsia asakhuli. Rom rayonuli an saapelatsio sasamartlos mosamartlemat devna amkanonis 75 meore uhlis pirveli punkti adgenits es da arsebs dasabutebuli varaudi. Rom შესაბამის თანამდებობას დარჩენით მოსამართლე დისციპლინური სამართალმების პროცესში ხელშეუშლის მტკიცებულების მოპოვებას, გავლენა დისციპლინური სამართალმების პროცესის კონკრეტულ გავლენას მოახდენს დისციპლინური სამართალმების პროცესის კონკრეტულ მონაწილეზე ხელშეუშლის გადაწყვეტილების შესრულებას, განაგრძობს იმ სავარაუდო დისციპლინური გადაცდომის ჩადენას, რომელთან დაკავშირებითაც მის მიმართ დაიწყო დისციპლინური დევნა, ანდა ჩაიდენს იმავე სხვა დისციპლინურ გადაცდომას იქნება აქციით დაზუსტებული. Შემდეგი საკითხი შეეხებოდა Venecijis komisijis metchutmete punktis mesame kve punkti, ormozdameore punkti, ormozdametchutmete punkti, gasazrdelia mosamartlta sakhnamotsilebis shesakheb miqebuli gadatsqlebis gasachirebis da sachiris ganxelis vadebi, es iqo mati rcheva, chven 55 mukhlis mesame da mekhute punktepsa da meekhse punktis gekve punktchi avsakhavt am vadebs da gazrdelia es vadebi 10 dghemde 10-is versiebia shemotavazebi. Შემდეგი საკითხი უკავშირდება მოსამართლის საქმეთა განხილვისაგან ჩამოცლების პერიოდში მოსამართლეს, რომ მიზანშეწონილია შეუნარჩუნდეს ხელფასი, ეს კომისიის რეკომენდაცია 15 პუნქტის მესამე ქვე პუნქტი 52 პუნქტი 52 და აქტის მე7 პუნქტში შევიდეს აღნიშნული დაზუსტება, სადაც მიეთითება, რომ მოსამართლეს საქმეთა განხილვისაგან ჩამოცილების შესახებ გადაწყვეტილების მოქმედების ვადაში მოსამართლეს უჩერდება უფლებამოსილება, ამასთანავე მოსამართლის აღნიშნულ ვადაში უნარჩუნდება ამ კანონის მიერ მოთავსებული უფლებები, ხელფასი და სხვა მატერიალური შეღავათები. ამით ეს რეკომენდაცია შესრულებული იქნება. შემდეგი საკითხი უკავშირდებოდა მოსამართლის დისციპლინურ გადაცდომის ახალ სახეს, ეგრეთ წოდებული უპროსწორად ჩანაწერი 2021 წლის საკანონმდებლო ცვლილებით, რომ მოსამართლის მიერ აზრის საჯაროდ გამოთქმალიტეტის პრინციპის დარღვევით მიჩნეული იქნა დისციპლინური გადასახადი და ვენეციის კომისიის რეკომენდაცია, რომ აღნიშნული დაზუსტდეს. მე15 პუნქტის მე5 პუნქტი 53 და 52 პუნქტებში საუბრობს ამაზე ვენეციის კომისია. 55 პრიმა მუხლის მე8 პუნქტის მე9 პუნქტში დაზუსტდეს აღნიშნული საკითხი. Და მიეთითოს, რომ მოსამართლის მიერ აზრის საჯაროდ გამოთქმა პოლიტიკური ნეიტრალიტეტის პრინციპის დარღვევით აღნიშნული პოლიტიკური ნეიტრალიტეტის პრინციპის დარღვევად არ მიიჩნევა, ეს განიმარტოს რა არ მიიჩნევა პრინციპის დარღვევად. მოსამართლის მიერ სასამართლო რეფორმის შესახებ ან და მართვსაჯულებასთან დაკავშირებული საკანონმდებლო ცვლილების თაობაზე სამეცნიერო კური მსჯელობა. აღნიშნული პუნქტიც იქნება სრულად შესრულებული. Შემდეგი საკითხი უკავშირდება დისციპლინური სამართალწარმოების დაწყების დროის განსაზღვრას. Კერძოდ ვენეციის კომისიის მოსაზრებით მიზანშეწონად იქნა მიჩნეული განსაზღვრული თუ რა მომენტიდან ითვლება მოსამართლის მიმართ დისციპლინური სამართალწარმოება დაწყებულად, რათა მან ადრეულ ეტაპზევე შეძლოს დაცვის უფლების სარგებლობა. 54 პუნქტში ამაზე საუბარი. ჩვენ გთავაზობთ, რომ 55 მერვე პუნქტში დაზუსტდეს აღნიშნული და მიეთითოს, რომ აღნიშნული გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში მიიჩნევა, რომ ამ გადაწყვეტილების მიღების მომენტიდან მოსამართლის მიმართ დაიწყო დისციპლინა, ამითიც კაფეოდ იქნება დაზუსტებული ის შემოთავაზება, რაც ჰქონდა ვენეციის კომისიას. შემდეგი მე12 საკითხი უკავშირდება იმას, რომ გადახედილ იქნეს პროცედურა სასამართლოს სხდომის შედეგად მიღებული სასამართლო აქტის საჯარო ინფორმაციის სახით გაცემის საკითხს და ის დეტალური
procedură romelit ჩვენ ქონდა შემოთავაზის მოსაზრებით მიზანშეწონილია გამარტივებულიყო და ამიტომ ჩვენ ნაცვლად სასამართლოს მიერ მისაღები განჩინებისა რომ ყოველჯერზე სასამართლოს გადაეწყვეტა და საჯარო ინფორმაციის სახით გაცემის უფლებას ჰქონდა უპირატესობა თუ პირის პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობას და ეს ყოველჯერზე დაბალანსებულად მას გადაეწყვეტა აღნიშნული კიდე უფრო გადატვირთავდა სასამართლოს კიდე უფრო მეტი დრო დაჭირდებოდა ასეთი ინფორმაციის გაცემას და ამიტომ ჩვენ ამ მიუთითეთ რომ ნებისმიერი გადაწყვეტილება საბოლოო გადაწყვეტილების მიღების შემდგომ სრული ტექსტის სახით თუ კი პირი გამოითხოვს გადაწყვეტილებას იქნება ხელმისაწვდომი ხოლო ასევე შემოთავაზებულია სასამართლოს ამ გადაწყვეტილების ვებგვერდზე დადების შესაძლებლობა, თუმცა ვინაიდან ვებგვერდზე დადებართი ღიაობის თვალსაზრისით უფრო მეტია ვიდრე პირისათვის გადაწყვეტილების მიცემა, აქ მოხდება კონკრეტული ინფორმაციის დეპერსონალიზება და გაჩნდა ის პერსონალური მონაცემები, რა პერსონალური მონაცემების ეგრეთ წოდებული დაშტრიხვა მოხდება. Და ამ ნაწილში ჩვენ სრულად ვასრულებთ ვენეციის კომისიის რეკომენდაციას. Და ბოლო საკითხი მე-13 პუნქტი უკავშირდება მოსამართლე მიღების საკითხს. აქ 27 პრიმამუხში, ორგანული კანონის 27 პრიმამუხში მოხდება დაზუსტება საფუძვლების, დაკონკრეტება მოხდება, შეხდება მივლინება. ეს ერთი. Და მეორე საუბარი იყო იმაზე, რომ მის საკითხთან დაკავშირებით ასევე მივლინებულ მოსამართლეს, რომლის თანხმობის გარეშე ხდება ინტერესებიდან გამომდინარე სხვა სასამართლოში, მიეცეს დანამატი ხელფასის სახით. 27 პრიმამუხში არის დაზუსტებული ის, რაც გითხარით, რომ აუცილებლობის შემთხვევაში, როდესაც ეს გამოწვეულია რაიონულ საქალაქო სააპელაციო სასამართლოში მოსამართლის ნაკლებ განსახლებული საქმეთა რაოდენობის მკვეთრი ზრდით ან და როდესაც ამას მოითხოვს მართლმსაჯულების ჯერმანული განხორციელების ინტერესთან დაკავშირებული სხვა ობიექტური გარემოება საქართველოს იურისდიქციის მაღალმოსლების განხორციელების წინადადებით მიმართავს სხვა სასამართლოების მოსამართლეებს. ეს საფუძვლები დაკონკრეტდა და გთავაზობთ ასევე, რომ მეორე მოსმენისთვის ავსახოთ სახელფასო დანამატის საკითხი, რომ მივლინებულ მოსამართლეს, რომელიც მის თანხმობის გარეშე იქნა მივლინებული, თუმცა ლეგიტიმური მიზანი და ინტერესი არის, რომ სხვა სასამართლოში არ შეფერხდეს მართლმსაჯულება მოსამართლების ნაკლებობით ან იმ ობიექტური გარემოებით, რომელიც მე თქვენ ჩამოგითვალეთ, და ერთგვარი წახალისების სახით მისი სხვა სასამართლოში მივლინების საკითხის გამო. ეს არის ძირითადი რეკომენდაციები ჩვენ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში. შეხვედრის დროს ქონდა შესაძლებლობა, რომ კოლეგებისგან მოგვესმინა აზრი ამ ცვლილებებთან დაკავშირებით. პრაქტიკულად უმეტ ყველა ყველა ის ადამიანი, ვინც ესწრებოდა ამ სამუშაო შეხვედრას, უმრავლესობა ჩვენი ოპოზიციონერი კოლეგების ამ ცვლილებებს დადებით დაფასებენ და მიესალმებიან, ასევე ამბობენ იმას, რომ ამ ცვლილებით, რა თქმა უნდა, ამ ცვლილებებით ხდება ვენეციის კომისიის რეკომენდაციების შესრულება. ამასთანავე მიგვითითებენ იმაზე, რომ მათ მიაჩნიათ, რომ საჭირო და სისტემური რეფორმა იურისდიქციის უმაღლეს საბჭოსი და მეჩნიათ, რომ თუ ეს არ გაკეთდება, ეს ცვლილებები ამ ცვლილებებს იმ ხარს არ დაუჭერენ და ალბათ ხვივე შეკითხვებს დასვამენ. სადვა რომ გიპასუხოთ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. სალამ, შეკითხულზე გადავიდოდეთ. მე მინდა ამ კოლეგებს ვუთხრა, რომ ჩვენ საკმაოდ სასიამოვნო სტუმრები ყავს. ვესტმინსტერის დემოკრატიის ფონდის დირექტორია ჩვენთან, ბატონი ენტონი სმიტი, და ფონდის წარმომადგენლები საქართველოში, და მე ვესალმოთ მათ პარლამენტის სახელით. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. შალვა შავგულიძე. მადლობა, შევეცდები რამდენიმე კითხვის დასმა მოასწრო. ბატონო ანდრი, წარმოდგენილი კანონპროექტის მიხედვით სასამართლოს აქტი გაიცემა შესაბამის საქმეზე სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილების ძალაში შესვლის შემდეგ. ხა, მაშინ როდესაც არსებობს სასამართლოს მრავალი აქტი, რომლებიც ხასიათდებიან
სრული ავტონომიური და გადაწყვეტილებასთან მიმართებით, ხო, მაგალითად როგორც არის ახკვეთი ღონისძიების გამოყენება, ან ჩხრეკაზე ნებართვის გაცემა სასამართლოს აქტით, ეს აქტები საჩივრდება სულ რამდენიმე დღის ვადაკ და საჩივრის განხილვასაც რამდენიმე დღე და შემდეგ აღარ იცვლება მიუხედავად იმისა თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ბოლო ინსტანციის სასამართლო ამ საქმეზე რამდენიმე თვის თუ რამდენიმე წლის შემდეგ. ესეთი ხასიათის აქტები რატო უნდა დაელოდონ თვეობით და წლობით სასამართლო ამ საქმეზე იმის საბოლოო გადაწყვეტილებას, რომ მოხდეს მათი გაცემა ან ვებგვერდზე ატვირთვა და გთავაზობთ, რომ იქნებ ეს გაითვალისწინოს და აქტი აითვირთოს, რადგან ის არის საჯარო, მაშინ როდესაც ევროპის სასამართლოშიც კი ხომ ამ აქტების გასაჩივრების ვადა არის ავტონომიური ამ აქტის ძალაში შესვლიდან კონკრეტული ვადა და არა ვთქვათ იმ სასამართლოს გადაწყვეტილების იმას რომ დაელოდოს ვეღარ გაასაჩივრებს ვინაიდან გასაჩივრებს და მე შემდეგ ვენეციის კომისიის შენიშვნის მიუხედავად თქვენ არ შეცვალეთ და კანონპროექტით კიდე უფრო გაამყარეთ ის წესი, რომ იუსტიციის საბჭოს წევრების მის კანდიდატების კომპეტენტურობის და კეთილსინდისიერებით კრიტერიუმებით შეფასების შემდეგ ისინი დამატებით კიდევ კენჭის ყრას ექვემდებარებიან იუსტიციის თუ შეიძლება დამიმატეთ რა ერთი წუთი მაინც კითხვა მდგომარეობს შემდეგში, რომ მაშინ როდესაც აღნიშნული კრიტერიუმების, კეთილსინდისიერების და კომპეტენტურების მრავალი მახასიათებლით კანდიდატთა დეტალური შეფასებების შედეგად ხდება იმ რაოდენობის კანდიდატის შემდეგ ეტაპზე გადასვლა, რაც ტოლია ნაკლებ ვაკანსიაზე, რაღა საჭიროებას ემსახურება იუსტიციის საბჭოს იგივე წევრების მიერ, იგივე კანდიდატების, იგივე კრიტერიუმების და მახასიათებლების გათვალისწინებით კიდევ კენჭის ყრა. აი რა არის ამის ლეგიტიმური მიზანი? ამ დამატებითი კენჭის ყრის თუ შეგიძლია კიდევ ხონდა ერთი კითხვა ვეღარ ვასწრებ, მაგრამ ჩემი გამოსვლის დროს შევეხები იმ საკითხს. მადლობა. კალმატონი ხატია დეგანოიძე. ბატონო ანდრეი, მე სამუშაო ჯგუფსაც ეს კითხვა მქონდა და ნამდვილად არ ვაპირებ ახლა, რომ რაღაცა ამ განხილვას არ დავესწრო იმ ძალიან მძიმე გადაწყვეტილების შემდეგ, რომელიც მიიღეთ სამწერლო ოპოზიციონერ კოლეგასთან ერთად იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრებთან და აირჩიეთ მაგალითად სამინისტროს მოქმედი გენინსპექციის თანამშრომელი იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არამოსამართლე წევრად. ძალიან სამწუხაროა და ეს შეკითხვა, რომელიც არამხოლოდ მე რამეთ მე მაქვს საზოგადო აქვს და მაშინაც დავსვი თქვენთან სამწუხაროდ პასუხი ვერ მივიღე. ორ უნიშნალოვანეს რეკომენდაციაზე, რომელიც არის ვენეციის კომისიის, ეს არის კორპორატივიზმი და ეს არის პოლიტიკური მიუკერძოებლობა, რომელიც სასამართლოში არის უმძიმესი გამოწვევა და ერთ-ერთი ყველაზე ალბათ ძალიან ძიმე მოცემულობა კანდიდატის სტატუსის მიღების კუთხით. თქვენ რას თავაზობთ, ანუ ეს იუსტიციის საბჭოს ამ წევრების არჩევა როგორ ჩამო შლის კორპორატივიზმ სასამართლოში და მე არ მჯერა ზუსტად იმ ცვლილებების, არც ინიციირების, არც კონკრეტულებით თუნდაც რაღაც მოჩვენებითი მუშაობის, როდესაც აი დღეს ამ დარბაში იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრების არჩევა მოხდა ისე, როგორც მოხდა. და აი როგორ ფიქრობთ და მე მართლა რიტორიკული კითხვაა, იმიტომ რომ გესმის ლოგიკურ პასუხს შეიძლება ვერ მივიღოთ ამაზე. კორპორატივიზმი ანური მართლობა ის რომ სასამართლო გადავსებულია იმ ადამიანებით ვინც სანქცირებულია, კორუფციაში ეჭმიტანილია, პოლიტიკურად მიკერძოებულია და ასე შემდეგ, აი ამას როგორ უპირისპიროს საქართველოში აი ამ ცვლილებებს, საქართველოს პარლამენტში ამიღებულმა ცვლილებებმა. რა თქმა უნდა ვერაფერი, ამიტომ ჩათვალეთ რომ ის რაც დღეს მოხდა ამ დარბაზში იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არამოსამართლე წერების არჩევას, სადაც კიდევ ვიმეორებ ჩემს კოლეგებთან ერთად ოპოზიციონერთან, ეს არის ძალიან ძიმე და კიდევ ერთი ნაბიჯი უკან სატუსის მიღების კონტექსში. მადლობა. ბატონი ვლადიმერ კახაძე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა თქვენ პირადად, დიდი მადლობა ვენეციის კომისიას თანამშრომლობის ამ კარგი ფორმის შერჩევისათვის.
და გათვალისწინებისათვის აი ამ ჩვენი რეალობის. Მე როგორც არაპროფესიონალ სამ სფეროში კურსში მოხდა ერთი სიტყვა დისკვალიფიკაცია. Matas condat mizitebuli. Mă ubro tehnicul și șegit cu amacasete. Rasi și rit hneba disqualificația, razgăune, basarta și orice gamos se leva da. Euroatlantiul și ce și disqualificația, da, ce întâlnă cu hneba. E tu ariți proporția, am și orice dat suli. Madlopt. Avocare hatuna samrezi. Madlopt, vadam, samu și auci cu șeț gajrel da, e șegit cu Da, i se dat strand, rode sa tsihirat keteba, sa ti kan schadeba. Kwen, sa gerotski ari, omenet, sa parlament, sa kan schadeba, sa lien pozitivuri dask na, da, sa șune bio. Tum cat, kwen, citita, strand, suit, citita, ola, sa ta menci, da, interesul, da, kit, holo, suenet, citita, scos, uam, ravi, recomandacia, romelic, am văzut, ina recomandacia, ar șesul, da, ansulebe, bi, ansulebe, bi, șesa zlebele, ar mod gen, si ari pozitivuri, da, bi, ce bi, magra, mes araris, is fundamentul reforma, romelic, ahat gen, da, doba, sa dobeș, mar să ulebi sistemis mimart da im fundamentul reformei ze gaaketebda pirvel nabijebs mains me shekitva maqs sadgan esets diskussiebidan gamochinda rom es ari ertaderti kanon proekti romelis zarmodgenilia dges ai 12 rekomendatsiis shesulebis farglebshi da amit sruba da kartulis ma ambos rom amit asrules tu tken gakvt dagegmili rom gagrdzeldes am reformali iniciativebi da akhali kanon proektebi romlesats opozitsias წარუდგენდა შეძლოთ თანამშრომლობას ამ კონკრეტულ პროცესში რომ თანამშრომლობა არ გქონდა ეს არის ძალიან სამწუხარო შესაძლებელი თქვენ პირადად მოინდომეთ და სამუშაო შეხოთაც დაგეგმეთ და ექსპერტული ჯგუფებიც იყო და ოპოზიციაც მაგრამ დამეთანხმებით რომ ეს არ იყო დისკუსიოლესნება არამედ ეს იყო თქვენი გადაწყვეტილების ჩვენთან წარი თქვენი წარმომადგენელი თქვენი კომიტეტის გამოვიდა და იმაზე საუბრობდა რომ ეს ვიწრო პარტიული ინტერესებით უსწრებს კონსტიტუციას არ გამოვიყენებთ ჩვენ თანამშრომლობა გვინდა მაგრამ თანამშრომლობა ნიშნავს discuția asta și atacăm vas concretul să câte trebuie. Dar aici mă strâm negativul dascuna să dați cerie romară de colare recomandăție că tu că tu arăți nebule. Speakeri da scoat cu intanam și romle bico colegi da colo pres vas rulă pta. Mă duft. Atunci ia go cuci. Mă gis am nebit colegi bom. Andrei ce mi-a șekit cu el, dar când ți-l leba, a tu n-a șekit cu el. Ce în mengon e cu el, a spus misro, am tema standard, au șirebit consensus și verșit, că mi-o hedeva, tu enim ți-l obisa. Cușindel și hedrazet, aravinari hot cu atarceti, ara sam taur organizații, ara umete să vă nadu atari cu bedineri, am slui obit, am cam acopili minim, am slui obit. Tu au ce n-am asuc, au șirebit tormente puncte și esrule, vas romelit să am artus, dar mă ochi de vulva și eheba, mengon e tavida, hadiaro, esrule, bebi, vera cam acopili. Veneții, comisii, tundat veneții, chiar la tormet puncte ani, gimis, tundat sim principii se serul 4, e cât e tipic, că dați poate le-a avut consensus, e tipic, mi-e revolta, politicul e partid, e am azi șetan. Ano, pactierul e sarta movida, mi-o hedevat pe celul pe visatul, și el o sa cumare se nara sa cumare se celul pe visa. Ce mi se chitoare sa se tiro, a imșel tu aș tu am pomț arce guitulian, arce guitulian, și strul e bulat. Da, tu ai scris, da, tu ai anuaris, mi s-a putut lian, ragața, uar copiti, și de ghizmi revisa. Să poți să-l iei, tu când ți Vini când am aze, pasul meu zgâbili, anu concret, vat, vis ce i zileba, am nacel tanda ca și revit, it cosva, ia am cați zgamo, am ragați zgamo, este mal, am mașii rodesat, spate, ar se bobda, egibe, s-a dat consensul și se sa zile bobe, vici, uite, atunci dați napiți, sa giule, vi ste maze, scoa parte, tanda ce i lua copilii cu es. Ani maze, roi setim se lobe, vi ar mohta, da, mede tu aman, uar, egi mo uita, natu ne azrit, roguri unda i hos, pasul meu zgâbili, macioris politicuri, mar lua, ura trebuie. Calatoni, cu bardina. Vadimul Andrei, da, mă sa martle ta gat simbe reba sroe zahiana, ta ho biscuare și roga de caut, mi-l nebe spui. Am mi martule baza ziro, vaneci sa comisii dan, și se va misi recomandația, i si trome sa cred că sa constituție sa arceli sa reț asuli, sa constituție sa martle și maciori, ciuen ce urze, o, mi se trebuie rog, rogat, huta slaria, compensația, gat simbe reba sa nacot. Aia ca rame și tahmeba sa bolodjeb și maciori, cred sa mușeau ci gupse, igo, și hodra, mi-am dat cu siem sa mușeau ci gupse, ara perise, iar ce trula, și ne ar să brivă da, evitat rom, veneții să comisiți recomandații, tam opilul, o tam hodrașit. Gotul mai interesant. Cât vreau, am gândit că l-am vizit, englesul, în principiu, și ai veneții să comisiți recomandații, bise, ram, de ni debule, ca cu atfolis, ne am
კანონში და არსებითი ამ შემთხვევაში რატომ არ არის ის საკითხები რომელიც თავისთავად მარშაჯულების რეფორმას გულისხმობს იმიტომ რომ 12 რეკომენდაცია არის აუცილებლად შესაძლებელი კანდიდატ სტატუსის მისაღებად და ამადეთ უპასუხოთ მადლობა კავდონე არანაცუში შეგიძლიათ დაასახელოთ წარმოდგენილ კანონპროექტში საჯაროების გარდა რაიმე ხი რაც გაითვალისწინეთ, რასაც აყენებდა ან ოპოზიცია, ან სამოქალაქო სექტორი, ან ექსპერტული წრეები, ან ვენეციის კომისია. Აი რა საკითხზე გაქვთ გათვალისწინება? Და ნუ მომიყვანთ აქ მუხლი პუნქტის გადაადგილებას, ძალიან გთხოვთ, არსებით საკითხებს გეკითხებით, იმიტომ რომ გუშინმე ვიყავი სამუშაო ჯგუფზე და ძალიან კარგი რომ ვიყავი, სადაც ჩემი თვალით დავინახე რომ არც ერთი ოპოზიციონერი წარმომადგენლის არსებითი საკითხი საჯაროების გარდა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ. არ გაგითვალისწინებიათ, ასევე არ გაგითვალისწინებიათ სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლის არც ერთი ჯგუფიდან, სხვადასხვა ჯგუფები იყვნენ იქ წარმომადგენლები სამოქალაქო საზოგადოების, არ გაგითვალისწინებიათ, მას შორისაც ყველა ერთხმად ამბობდა იმას, რომ მთავარი პრობლემა, რასაც ამბობს ასევე ვენეციის კომისია, მთავარი პრობლემა საქართველოს სასამართლოში არის კლანი. Და ეს კლანი სოკოსავით წვიმის შემდეგ თავისით ამოსული რაღაც წარმონაქმნი საქართველოს სამართლო სისტემაში. Ამ კლანს ზურგს უმაგრებთ თქვენ კონკრეტული რეგულაციებით და სანამ ეს საკანონმდებლო რეგულაციები არ შეიცვლება, რამდენი მძიმე წერტილიც არ უნდა დასვათ ამ კანონპროექტში და რამდენი ჩახლართული პროცედურაც არ უნდა მოიგონოთ გასაჩივრების გადმოსაჩივრების და ასე შემდეგ, კლანი რჩება კლანად. ამას ადასტურებს განვლილი 10 წელი თქვენი ხელისუფლებაში ყოფნის. ამიტომ რამდენ ხანს აპირებთ გადაეფაროთ კლანს ლეღვის ფოთლად? ეს არის ჩემი კითხვა. მეტი შეკითხვებით უპასუხოთ. Მადლობა შეკითხვებისთვის. პირველი ბატონი შალვას შეკითხვა იყო შაგულიძის საჯაროდ გაცემასთან დაკავშირებით სასამართლო აქტების რატომ საბოლო აქტები და რატომ არა პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება. პირველი ინსტანციის გადაწყვეტილების საჯაროდ გაცემა არ არის ამ შემოთავაზებით გამორიცხული, თუ კი გადაწყვეტილება არ გასაჩივდება და შევაწალაში პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილების გაცემის საკანონმდებლო საფუძველი არსებობს. თუ კი არ გასაჩივდება, ბატონო შალვა, შეგიძლიათ ჩაიხედოთ ტექსტში. თუ გასაჩივდება იქამდე ვიდრე არ დასრულდება საბოლოო წარმოება, მანამდე არ ხდება გაცემა. თუ თქვენ ეს ტექსტი ეს შინაარსი ვერ წაიკითხეთ, მე რაც ახლა გითხარით, რომ პირველი ინსტანციის მიერ მიღებული გადაწყვეტილება თუ არ გასაჩივრდა, არავინ არ ასაჩივრებს, ან ერთზელაში შევა. შეგვიძლია ამასთან დაკავშირებით თუ რაიმე დასაზუსტებელი გექნებათ და შემოგთავაზებთ მეორე მოსმენით დავას, თუმცა ეს შინაარსია ჩადებული. თუ კითხვა არის თქვენი, რომ რატომ არის ზოგადად აღებული პრინციპი, თუნდაც გასაჩივდეს პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება, ხო? რატომ უნდა დაელოდოს კონკრეტული პირი საბოლოო ინსტანციების დასრულებას? ჩვენი პოზიციაა, რომ აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი სამართალწარმოების ინტერესი და სამართალწარმოების არ შეფერხება. Რომ მოგეხსენებათ, მოწმეები, კონკრეტული მონაწილეები შეიძლება იყვნენ სამართალწარმოების პროცესის მონაწილეები და მათი პერსონალური მონაცემების ფრიალი, რომ არ მოხდეს ჯერ კიდევ დაუსრულებელ სამართალწარმოების ეტაპზე, ამ ინტერესთან გამომდინარე და ის, რომ არ შეფერხდეს შემდგომ, არ მოხდეს გარკვეულწილად თავშეკავება ჩვენების მიცემის და ასე შემდგომ, ამ ინტერესთან გამომდინარე შემოვიტანეთ სწორედ სამო დასრულებისი გადაწყვეტილების, ანუ სასამართლოს საბოლოო გადაწყვეტილების კანონიერ ძალაშესვლა, ამიტომ შემოვიტანეთ. ჩვენი ინტერესი და ამიტომ არის ეს საკითხი აქ შემოთავაზებული. სამუშაო ჯგუფის ფარგლებშიც დაიცვა გუშინ ეს საკითხიც და ითქვა ქალბატონი ანას შემოთავაზება იყო, რომ პირიქით კიდევ უფრო შევზღუდოთ, თუ კი საქმე ეხება მართალი ღია სტომაზე განხილულ, მაგრამ არასასწორთან დაკავშირებულ საკითხებს, ან ისეთ საკითხებს, რომელიც არის გრძნობიარე საკითხები და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვიმუშავებთ და მეორე მოსმენა შეიძლება დავაზუსტოთ კიდეც და თუ კონკრეტული ისეთი შეზღუდვა დადგინდება, რომ მაქსიმალურად იქნება დაცული ასევე სამართალწარმოების შეფერხებისაგან თავის არიდება,
შესაძლებელია ვიფიქროთ იმაზეც, რომ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება, გადაწყვეტილების გამოტანის შემდგომ იყოს ეს წესი ამოქმედებული. Tundat, ce e ეს ჩანაწერი ჩვენ ახლა არ შემოგვაქვს, ეს მოქმედია და შესაბამისად თუ ერთ ეტაპზე პირი გამოირიცხება კონკრეტული გადაწყვეტილების შედეგად მიკერძოებასთან დაკავშირებით ან დისკრიმინაციასთან დაკავშირებით ან სხვა უფლებების გადამეტებასთან დაკავშირებით, იმ ეტაპზე აღარ მიიღოს მონაწილეობას. შემოწილეობა წარდგენის ეტაპზე, ოღონ თუ იშული საფუძველი, რომ დისკრიმინაციული იყო მის მიმართ მიდგომა და ეს საკვალიფიკაციო პალატამ დაირიცხება შემდგომ ამ პირის მონაწილეობა. Calbatoni Hati este șekit hoi-o, prostorat poziția i-o. Rogurčas, justiții sunt mari sapčos, aramo samotit eurebis arceo, ofilam zime, gada tvoti leba, un zime si sanahavi i-o, israsat sa ca ketebnen, naționalul motorobista, sva opozițiunii, colegii bisarumat din lebi, rom, mizami martuli, buicoti leba, gamuț hades, bas. Pentru mine, cine trebuie să-i comzime gata să o telebă, un zimis s-a nahavi, i-a strogor, i-a ceo de salke, i-a opozițional deputat. Lara. Da, un zimis s-a nahavi, i-a strogor mohta, s-a cartos parlamentar, rogor deputat, colegebze, zegaule, niste, ne-a fi smohtener, rogor bedat, rogor i-a fumat să deva sam proces. Ai să-i sunt zimis s-a nahavi, rat founda, es cargata în mocens, ce încă o canasta, s-a cartos parlament. Tumca pasuskeluba ekisreba timat, vince se ikceva, da arce ce întrebașe sa parlamentul umbrele sobis cevreps. Și un moc vedet pasuskelubit, rasat scuie, candidat status, ce un cuierni status cadacema, se este componentat, da principa ce am tavaze bulirico, țina pirobarom, muhtarico, sapcio, sarte cevrebis arceva. Da pirikit, argierom, gadaidga, nabigi, am martulepide, sa ikna arceului, mei medimaxrom, უახლოეს პერიოდში ასევე დარჩენილ ორ ვაკანსიაზეც განწესდებიან საბჭოს არამოსამართლე წევრები. Ხო, რაღაცა ის არის, როგორც ჩანს ეს ქალბატონი ხატიასთვის, შინაგან საქმეთა სტიციას თუ სხვა სამინისტროში, გენერალურ ინსპექციაში მუშაობა თურმე ყოფილა რაღაცა გამაფრკოლებელი გარემოება და კომპრომატად წარმოადგინა ქალბატონმა საპასუხისგებლო პოზიციაზე მუშაობა, რასაც ხვია გენერალურ ინსპექციაში მუშაობა. პირიქით, ეს არა კომპრომატი, არამედ ეს არის გამოცდილების და კომპეტენტურობის დემონსტრირების მაგალითი და ჩვენ ვერ დაასახელებთ ვერცერთ კანდიდატს, რომელს დაუწუნებთ კომპეტენციას კიდევ რომლებიც იქნენ არჩეული. Რომელ საკლია კომპეტენტურობა, რომელ საკლია კეთილსინდისიერება და გამოცდილება. მაშინ, ანუ კომპრომატი საჯარო სამსახურში მუშაობა კი არ არის კომპრომატი პირიქით. საჯარო სამსახურში მუშაობა ეს არის სანდოობის მაჩვენებელი, რომ კონკრეტული პირი კომპეტენციით, კეთილსინისიერებით და კვალიფიციერებით ასრულებდა მასზე დაკისრებულ მოვალეობას და კეთილი ინებეთ, თუ კი თქვენ კომპრომატად მიგაჩნიათ რომელიმე უწყების გენერალურ ინსპექციაში მუშაობა, დაასახელეთ რას ეყრდნობით. შესაძლოა რაღაც გქონდეთ და თუ გაქვთ, მაშინ დაასახელეთ. თუ ამას ვერ გააკეთებთ, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ უბრალოდ ცდილობთ, რომ დისკრედიტაცია მოახდინოთ საჯარო მოხელეების და ეს არის მცდელობა საჯარო სამსახურში ათასობით, ათიათასობით დასაქმებული პირების დისკრედიტაციის მცდელობისა, რისი მომსწრეებიც არაერთხელ ყოფილვართ. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს ხალხი მუშაობს თავდაუზოგავად 24-საათიან რეჟიმზე და ისინი აგრძელებენ თავის საქმიანობას კომპეტენტულად და კეთილსინისიერად და რა თქმა უნდა თქვენს შეფასებებს არავითარ მნიშვნელობას არ ანიჭებენ. კორპორატიზმი და კლანური მართველობა თუ კი 2012 წლამდე და ეს იყო დანაშაულებრივი მართველობა და შესაბამისად ამაზე მეტყველებს სულ ბოლოს გამოტანილი გადაწყვეტილება უჩიგავას საქმეზე, სადაც სისტემური და სისტემატური დანაშაული დაგიდგინეთ ქალბატონ ხატია სტრასბურგის სასამართლო, რომ თქვენი ხელისუფლება არამხოლოდ
sistemobda, aramet ese iqo sistematiuri khasiati. Amitom am khelisuflebis, im khelisuflebis tsaromadgeneli, rodesats saubrobs ese mentoruli tonit, me pikrob rom moraluri upleba mas shesamisat chven sakavandeblo tsulebis shemoktavozet, sadats pirnatvad vasrulet im rekomendatsiebs, romelis gasa Venetsiis komisiam. Nu garda ari sakitkhebi, romeltan dakavshirebitat fizikurat ver shesruldeba, romelis ukavshirdeba sakonstitutsio tsulebs. Baton Lado Kahadze Shekitva, Baton Lado S disqualificația mea, Tmaunda, Armichsen, Damak Nebel Contexti, Ak Saubari, Aris Shemaslebi, Saputul Sars Saubis, Rodesat Steba, Dadgena sa qualificația, Palate Spiderov, Shesat Lebelia, Congratul Piri, Osmiker Zoebuli, Discriminația, Admoic Tsanga, Damit, Amisuple, Muslebas, Amshen Hoshi Steba, Baset Pirta, Mir, Dacerli, Shepase, Biska, Anulireba, და შესაბამისად, ყოველ შესაბამის ეტაპზე მათ აღარ ექნებათ მონაწილეობა შესაძლებლობა კონკრეტულ გადაწყვეტილების მიღების პროცესში. Ეს არ ნიშნავს იმას, რომ მათ დანაშაული ჩაიდინეს, შესაძლებელია მოხდეს, თუმცა მათ ექნებათ შემდგომ ჯერზე უკვე ასევე შემდგომ ეტაპზე რომ დაიცვან იგივე არ დადგინდეს, თუმცა თუ შემდგომ ეტაპზეც იგივე დაუდგინეთ, იგი შედეგი დადგება, რომ მოხდება მათი ჩამოშორება კონკრეტული გადაწყვეტილების მიღების პროცესისგან. რაც შეეხება საკითხებს, ანუ კანონები ყოველ ჯერზე შეიძლება ყოველ ჯერზე არ გულისხმობს კანონის მიღება კონკრეტული საკითხის ზედმიწევნით დარეგულირებას, პირიქით, ზოგიერთი კანონის რეგულირების არსია პოტენციურად თეორიულად შემდგომში დასაშვების შესაძლო შემთხვევების პრევენციული ეფექტის ქონას. ამიტომ ამ შემთხვევაში აქ ამ პრევენციულ ეფექტზეა საუბარი. Კალბატონი ხათუნა სამიძის შეკითხვა იყო, გაგრძელდება თუ არა კიდევ თუ ამით სრულდება სამუშაო პროცესი. Ჩვენ სამუშაო ჯგუფის ფარგლებში დავამტკიცეთ სამოქმედო გეგმა და ღია სასამართლო რეფორმის, სადაც საუბარია სასამართლოს გადატვირთულობის საკითხზე, სოციალური დაცვის გარანტიების გაზრდაზე, სასამართლოს გადაწყვეტილებების დასაბუთების ხარისხის გაუმჯობესებაზე და 16 პუნქტია ჩამოთვლილი. შესაბამისად, ჩვენ იმ სამოქმედო გეგმის და სტრატეგიის ნაწილში, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ შემდგომშიც მუშაობას, რომ ის საკითხები, რომელიც დღეს რჩება გამოწვევა სასამართლოსთან დაკავშირებით, დარეგულირდეს ეტაპობრივად. Დღეს საქართველოში ჩვენი მოქალაქის ნომერ პირველი გამოწვევა სასამართლოსთან მიმართებაში არის სასამართლოს გადატვირთულობა და სწრაფი მართსაჯულების შეფერხება. როდესაც მოქალაქის სურს რომ აღდგეს თავის უფლებებში, მანამდე მიიღოს სწრაფი მართსაჯულება. ეს დღეს ჩვენთან არის გამოწვევა და სასამართლოს ვადები გადატვირთულობის პრობლემის მოხსნა და შესაბამისი რეგულაციები თუ სხვა საკითხები, როგორც სხვა საკითხები 16 პუნქტია ჩამოწერილი სამოქმედო გეგმაში, რასთან დაკავშირებით ჩვენ რა თქმა უნდა გავავრცელებთ შემდგომშიც მუშაობას. Კითხვა იყო თუ ვინ იქნება პასუხისგებელი იმაზე კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. Ну პირველი თქვენ ძალიან პესიმისტურად შეაფასეთ მოცემულობა და არ ვიცი რატომ ფიქრობთ რომ ჩვენ არ უნდა მოგვცენ კანდიდატის სტატუსი. Ან თუ არ მოგცეს უკვე არასწორია. Თუ ფიქრობთ რომ ჩვენ ამ კანდიდატის სტატუსთან უნდა შევთანხმდეთ რომ ჩვენ აქამდე მიმსახურებდით. Машин თუ არ მოგცეს აქ ჩვენ პასუხი. Ანუ ჩვენ თუ თანხმდებით რომ კანდიდატის სტატუსი ჩვენ ქვეყანას ეკუთვნოდა აქამდე და ეხლაც ეკუთვნის მით უმეტეს ამ ცვლილებების შემდგომ. Машин პასუხისგებლობა მე მესმის ახლა პასუხისგებლობა მე ფიქრობ ჩვენ ხო ქართულებას ხომ არ დაეკისროს. Აქეთ მიგხავთ ხო ეს თქვენი შეკითხვა, თუმცა ვნებთ შეკითხვას ვისი პასუხისგებლობაა, როდესაც იუსტიციის უმაღლეს საბჭოში სრულად ვერ დაკომპლექტდა არამოსამართლე წევრებით. Შემთხვევით თქვენი პასუხისგებლობა ხომ არ არის, რომ თუ არ მიიღეთ კენჭისხრაში მონაწილეობა, არ ვიცი, შეიძლება დაუჭირეთ კიდეც მხარი. ფარული იყო კენჭისხრა, მე ვერ ვიტყვი ვინ დაუჭირვით. შესაბამისად, თუ თქვენ მხარი არ დაჭერიათ, მაშინ თქვენი პასუხისგებლობა არის თუ არა, რომ ორი წევრი უმაღლეს საბჭოში ამ ეტაპზე. ვფიქრობ, რომ ჩვენ ერთმანეთთან მიმართებაში ხელის გაშვერით ამ სტატუსთან დაკავშირებით ფონს ვერ გავალთ, ჩვენ ყველამ ჩვენი წელი პასუხისგებლობით უნდა ვიმოქმედოთ. ჩვენი პასუხისგებლობაა მართველი პარტიის, რომ ყველა ძირითადი საკითხი შესრულდეს და ჩვენ ამ დაპირებას შევასრულებთ და სასამართლოსთან დაკავშირებითაც, ისევე როგორც ჩვენი სამი წევრი უკვე არჩეულია საბჭოში, ეს საკანონმდებლო ცვლილებებიც ამოქმედდება და ქართული ოცნების როგორც მართველი პარტიის მხრიდან გადასადგმელი ნაბიჯები რაც შეიძლება და ყოფილიყო, ყველა იქნება გადადგმული. Კალბატონი თეონა კუბარდია შეკითხვა იყო, ეს ახალი ხაზია, ახალი მიმდინარეობა კალბატონი თეონა
se saide na cei lebam adio des. Erti ico gada sah. Tu ne xalit erminișe moitane tham nătilși. Gatsim bireba, gada sah leba. Musamastleta gada sah leba, gatsim bireba. Amitom esamat nebeli gamuhatul leba. Imisram tu ki concretul să se amartoși, mă să martă raudenul banac, lebia, dar marța geleba verhorție deba, imis gamurum, concretul mă să martă, mi-i uline bulikne, sim să se amartoși, marța geleba, șeferhez, da, sala, ce bispele, bispele, da, sa, cu ei n-am asut odept ca de sahlebas, da, stoi, mă uț odest, mă n-am de gat simbi reba, tu pirichit, cu ei ar arga, am terarist, ori de corectul, am tot mai ghirce de trom, am terminul, în așa, am misat, principii, Mivli nebis, musamartlis tanxmobis gareshe, sakartvelos kanonmდებლობაში, ჩვენ მიერ განხორციელებულ ცვლილებამდეც იყო. Აქ იყო, თქვენ შეიძლება არ იცოდეთ ზუსტად, ამიტომ გეტყვით, რომ მოსამართლეთა თანხმობის გარეშე მივლინების ჩვენ მიერ განხორციელებულ ცვლილებამდე აქ საუბარი იყო 1 პლუს 1 მივლინებაზე, ანუ 1 წელი მივლინება და მგონ შეიძლება და კიდევ 1 წელი გაზრდა. Ჩვენ შევცვალეთ ეს გახდა 2 პლუს ფიქრობთ, მანამდე რომ მოქმედებდა მე თქვენგან არ გამიგია დარწმებისგან რომ მოსამართლეების გაცემს ესე ფიქრობდით რომ გადასახლება და გაცემბირება იყო თუ 1 თან დაემატა ეხლა გახდა გადასახლება გაცემბირება. Მოქმედი კანონმდებლობა იყო და ამ შირებით არასდროს არავის არ გამოუყენებია ტერმინოლოგია გადასახლება გაცემბირება. ვენეციის კომისია არ საუბრობს გადასახლება გაცემბირებას. კომისიამ გითხრა მე საკითხები დაგვეზუსტებინა და ჩვენ ვაზუსტებთ. Და დანამატის მეტი შემოგვაქვს და ეს საკითხი მეორე მოსმენის ფარგლებში აისახები იქნება ის ოპტიმალური რაოდენობა რომელიც შეიძლება დანამატის სახით გაიცეს ამ პირზე და ეს თქვენეული ვერსია გაცემბირებისა აი საზღვარგარეთ რომ ჩახვალთ მე გირჩევთ რომ საზღვარგარეთ როდესაც იქნებით კოლეგებს კითხეთ თუ შეხვდებით იურიდიული პროფესიის წარმომადგენლებს ნებში არის თუ არა ეს მივლინების წესი გაცემბირების სახით და გადასახლების სახით და დარწმუნებული ვარ გიპასუხებენ კომპეტენტურად და გეტყვიან რომ არსებობს მივლინების ეს წესი და მივლინების ამ წესის დანიშნულება არის უბრალოდ ის რომ როდესაც ერთ სასამართლოში მოსამართლეების რაოდენობა არ ყოფნის გადატვირთულობა და ამაზე ყოველთან ხვდებით კონკრეტული პირები იქნენ მივლინებული. მე მესმის რომ შესაძლებელია კომფორტული ზონა იყოს და არ იყოს კომფორტული ხო, სადაც ხარ მოსამართლე სხვაგან იყო მივლინებული, მაგრამ მართსაჯულების ინტერესი აღემატება კომფორტის ინტერესს. შესაბამისად, აქ მართსაჯულების ინტერესი გადაწონის ამას. და მნიშვნელოვანი კომპონენტი ეს მივლინება არ ხდება შემთხვევითი, აი უბრალოდ ესე კონკრეტული პირი უნდა იქნეს მივლინებული. ამას ჭირდება საბჭოს გადაწყვეტილება და დასაბუთება. და თუ პირი არ ეთანხმება მის მივლინებას, მას აქვს გასანერად დაზღვეული მექანიზმი აქ შემოთავაზებული და ეს ვერ შეფასდება ვერც გადასახლება და ვერც გაცემბირებად. Da tu martsajulebis interesis ganxortsielebas tken ese sheaphasebt, mashin chven ver tavxtebit ras nishnavs tkentvis martsajulebis interesi. Batoni Ananatsvishvili shekitva iqo, ramdeni debuleba gaithvalis komisiiso. Kalbatono Ana, chven gavithvalisinet qvela is sakitkhi, romelits ar ukavshirdeba or komponents. Pirveli მოთმინების უნარი თუ გვექნება რომ დამაცადოთ და მომისმინოთ, მადლობას გეტყვით. თუ ამის სურვილი არ გაქვთ, კი ბატონო, შეგიძლიათ რა თქმა უნდა ისაუბროთ, პრობლემა კი არ არის თქვენი უფლება, კონსტიტუციური უფლება თქვენი მომხსენებლის პარალელურად ისაუბროთ. შეგიძლიათ გააგრძელოთ. Და ჩვენ საზოგადოებას ვეტყვი და სხვა კოლეგებს რომ ჩვენ ვითვალისწინებთ იმ ცვლილებებს, ვერ ვითვალისწინებთ ობიექტურად იმ ცვლილებებს, რომელიც უკავშირდება საქართველოს კონსტიტუციაში ცვლილების შეტანის საკითხს. მაგალითად, მოსამართლეების გაზრდას, ასევე პროფესიული გამოცდილების საკითხის გადახედვას და ასე შემდეგ. ამიტომ საკონსტიტუციო ცვლილებას აი აქ იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არამოსამართლე წევრების კენჭისხას არ უთქვენ მხარს და რომ საკონსტიტუციო ცვლილებას დაუჭერთ ან კონსენსუსზე რომ საუბრობთ იმის ინტერესი არ გამოგივლენიათ რომ კონკრეტული კანდიდატები დაგესახელებინათ ის მაინც თქვით რატომ უჭერთ კონკრეტულ კანდიდატებს მხარს არამოსამართლე წევრობის კანდიდატებს ან რატომ არ უჭერთ არ დაუჭერთ მხარი კონკრეტულ წევრებს ამიტომ ქალბატონო ანა ჩაეწერეთ რა გამომსვლელებში და გამოდით მე და უპასუხეთ რა რა მგონია რომ დეპუტატები და პროკურორი ისა ერთი წუთით რა გთხოვთ რა ყველას გთხოვთ რა
დავიცვათ, რაღაცა წესი ხო არსებობს, ხანდახან შეიძლება დავიცვათ. შესაბამისად, როდესაც საუბარია კონსენსუსზე, საუბარია დიალოგზე და კონსულტაციაზე, როდესაც ელემენტარული მოთმინებით ერთმანეთის მოსმენის უნარი არ აქვს ჩვენს ცალკეულ კოლეგას, კონსენსუსზე და დიალოგზე საუბარი დამწუხარო მოცემულობა. Amitom ჩვენ ყველა ძირითადი რეკომენდაცია გავითვალისწინეთ გარდა იმ საკითხებისა, რომელიც უკავშირდება საკონსტიტუციო ცვლილებებს და აქაც არის მარტივი ახსნა 2018 წლის ვენეციის კომისიის დასკვნით საქართველოში ჩატარებული საკონსტიტუციო რეფორმა, რომელიც უკავშირდებოდა ასევე მართსაჯულების ნაწილს. 2018 წლის 17 დეკემბრის დასკვნით ვენეციის კომისიის აი ეს დასკვნა ამოღებული მაქვს საკეთ თუ გინდათ გადმოგცემთ, მაგრამ ვიცი რომ თქვენ ეს იცით. ხაზგასმით აღნიშნავს, რომ მალის საბჭოს ის კომპოზიცია, ის შემადგენლობა, ის უფლებამოსილება, რომელიც ახალი კონსტიტუციის და ახალ ორგანული კანონის, უბრალოდ კონსტიტუციის ახალი რედაქციის და ორგანული კანონის ახალი რედაქციით დარეგულირდა, სრულად არის უმეტესადში საერთაშორისო სტანდარტებთან. ესალმა ვენეციის კომისია იმ ცვლილებებს, რაც განხორციელდა. აქედან გამომდინარე, ეს თქვენი რეპლიკა უარგუმენტოა. სამოქალაქო საზოგადოებაც და თქვენს, ოღონდ სამოქალაქო საზოგადოების ნაწილი და არა ყველა ცალკეული არასამთავრობო ორგანიზაცია წარმოადგენთ თქვენს, უთხრათ ჩვენ საზოგადოებას რეალურად. თქვენ ითხოვთ, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში თქვენ ყავდეთ სამი წევრი, თქვენი კვოტა იყოს სამი საბჭოში და საბჭოში გადაწყვეტილებები მიიღებოდეს ეგრეთ წოდებული 2/2/3. 2/2/3 გადაწყვეტილების მიღება ნიშნავს, რომ საბჭო შედგება 15 წევრისგან, 9 მოსამართლე წევრისგან და 6 არამოსამართლე წევრისგან. თქვენი ამოცანა 9 მოსამართლე წევრიდან აიღოთ 6 ხმა, 9/2/3 და 6 არამოსამართლე წევრიდან აიღოთ 4 ხმა. და შესაბამისად, თუ 4 პირი არამოსამართლე 4 წევრი არ დაუჭერს მხარს სხვების მიერ მხარდაჭერილ კონკრეტულ გადაწყვეტილებას, გადაწყვეტილება დაიბლოკოს. ეს კონვერტირება შემდეგნაირად, რომ 3 იმიტომ გჭირდებოდათ, არ გამოგივიდათ. 3 იმიტომ გჭირდებოდათ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში წევრი, რომ 12 ხმა თუკი თანახმა იყო კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებულიყო, ამას დაებლოკა ეს გადაწყვეტილება და ის გადაწყვეტილება მიიღება მოსამართლეების დანიშნვასთან დაკავშირებით. და როდესაც თან გვეუბნებით, რომ კი, გეთანხმებით გადატვირთული არის სასამართლო სისტემა, ჩვენ შეიძლება და მიგვეღო სიტუაცია თქვენთან ეგეთი პოლიტიკური გარიგება, რომ გვეწარმოებინა, რომ 3 საბჭოს წევრისთვის თქვენ ვისაც იტყოდით დაგვეჭირა მხარი, მაგრამ ეგეც არ თქვით, რომელი წევრები გინოდათ და ამ 3 წევრს შემდგომ დაებლოკა 12 წევრი, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას, კონსტიტუციურ პრინციპებს და ეწინა კოლეგიური ორგანოს ფუნქციას და არს და რომელიც ეწინააღმდეგება ასევე საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელიც მიიღო საკონსტიტუციო სასამართლომ სახალხო დამცველის სარჩელის საფუძველზე, სადაც გასაჩივრებული იყო საბჭოს უფლებამოსილებები და ასე შემდგომ. აქედან გამომდინარე, პრობლემა არის ის, რომ თქვენ რეალურად გსურთ სასამართლოს პოლიტიზირება და თქვენი ამოცანაა, რომ ოპოზიციას კონდეს კვოტები სასამართლოში და გადაწყვეტილებები დაიბლოკოს თქვენი ინტერესების შესაბამისად. ეს ისტორია ჩვენ გვახსოვს, ეს კინო ჩვენ ყველას ნანახი გვაქვს და შესაბამისად თქვენ რა თქმა უნდა არ მოგცემთ ნაციონალური წესებით მუშაობის საშუალებას, განსაკუთრებით იქ, როდესაც საუბარია სასამართლოს დამოუკიდებლობის შელახვაზე, მოსამართლეთა მიუკერძოებლობის პრინციპის დარღვევაზე და სასამართლო ურმის მიტანის საშუალებას არ მოგცემთ. აქედან გამომდინარე, ჩვენ ყველა საერთაშორისო სტანდარტის და ევროპული საუკეთესო პრაქტიკის საფუძველზე არსებულ რეგულაციებს მივიღებთ და შესაბამისად ეს პუნქტი ჩვენი მხრიდან უნდა შეფასდეს ადებითად, ისევე როგორც ჩვენი ევროპელი კოლეგების მხრიდან. დიდი მადლობა. გაზუსა ბატონის შალვა შავგულიძე. მადლობა. ეტყობა, კარგად ვერ დავსვი კითხვა, იმიტომ რომ სხვა კითხვაზე მოვისმინე პასუხი. ბატონო ანრი, მე არ მიკითხავს, რომ პირველი ინსტანციის სასამართლოს აქტს რატომ არ გადმოგვცემთ? ეს მანამდე ვიდრე არ დასრულდება სამივე ინსტანცია.
მესხანაირად დავსვით. სამართლის აქტი არ არის მხოლოდ შემაჯამებელი გადაწყვეტილება. Არის ასევე არაშემაჯამებელი ხასიათის გადაწყვეტილებებიც. Როგორც არის თქვათ აღკვეთი ღონისძიების გამოყენების აქტი, ჩხრეკისტი, ყადაღის დადებაზე და ასე შემდეგ, ხომ? ეს აქტები ხასიათდებიან ავტონომიურებით. Ისინი რა შინაარსითაც იქნებიან მიღებული, აღარ იცვლებიან იმაზე დამოკიდებულებით თუ ერთი წლის მერე რა გადაწყვეტილება იქნება საბოლოო ინსტანციაში. Და ამიტომ მე გეკითხებით, რომ აი ესეთი აქტები, რომლებიც საერთოდ არ არიან დამოკიდებული საბოლოო გადაწყვეტილებაზე, რატო უნდა დაელოდოს მათი გასაჯაროვება იმ საბოლოო ერთ წლის შემდეგ გადაწყვეტილება? კალბატონი ანა მაცვლიშვილი. Patano Andrei, ხა რაც არ უნდა ისაუბროთ, არ მას რომ ვერ არჩევთ ერთმანეთისგან კონსტიტუციას და ორგანულ კანონს. Ну ამას არ გავიჯერებ, ინკაცია გაქვთ, რაც არ უნდა პოლიტიკურად манипуляციებში იყოთ გახლართული. Გითხართ ხელ გიმეორებთ. Გუშინ 30 ადამიანი მაინც ესწრებოდა სამუშაო ჯგუფს, დღეს უყურებს საზოგადოება. Საკონსტიტუციო ცვლილებებზე არ საუბრობთ. Უბრალოდ ორგანულ კანონში შესატან ცვლილებებზე, რომელიც შესაძლებლობას დღევანდელი რედაქცია შესაძლებლობას აძლევს კლანს რომ იარსებოს. როდესაც ერთსა და ადამიანებს აქვს შესაძლებლობა ეკავოთ 2 და მეტი ადმინამდეობა და ერთი და იგივე ადამიანები კარუსელის პრინციპით 10 კაცი დადიოდეს და მთელი 200 მოსამართლეს მართავდეს. როდესაც ვადებია გახანგრძლებული და ასე შემდეგ. ამაზე ვსაუბრობ და ამაზე მიპასუხეთ. Tot gasset pasuhi. Madloba. Წესით პოლიტიკური გამოცდილება გაქვთ უკვე იმდენი ქალბატონოვანი რომ ესე პირად წენად დარიღებთ რაღაცა პასუხს. Მე მგონია რომ არ უნდა გვეჩხუბოთ. ეს თქვენი ტონი რაღაცა საჩხუბარი, მე მგონია რომ არ შეიძლება. მეში გავაკრიტიკებთ, გავაკრიტიკეთ კი ბატონო, მაგრამ რაღაცა გვეჩხუბები არ მიიჩნევა სწორ ტონად და მე გთხოვთ რომ როდესაც თქვენ გამოხვალთ, გესაუბრეთ, გაგვაკრიტიკეთ, მაგრამ გაარჩიეთ ერთმანეთსაგან რაღაცა პირადი გაბრაზება და ასე შემდგომ და პოლიტიკური დებატი და პოლიტიკური პაექრობა. ბატონ შალვას შეკითხვას დაუბრუნდები, რაც შეეხება დების გაცემასთან დაკავშირებით. ბატონო შალვა, თქვენ თუ იმს მისაღებად მიიჩნევთ, რომ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება თუ გასაჩივრებულია, არ უნდა გაიცეს? არ მიიჩნევთ? კი ბატონო, ნახეთ, მაშინ მარტივად უპასუხოთ. მესმის. ნახეთ, ვით უმეტეს თქვენ გამოცდილი ადვოკატი ბრძანდებით და იურისტებს რომ ვკითხოთ. აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, მიმდინარე განჩინების გაცემა შეიძლება მოხდეს ადრეულ ეტაპზე გამოძიების, ხო? და შეიძლება პირი პასუხისგებაში მიცემული არ იყოს და განჩინება გამოიცეს ჯერ კიდევ გამოძიების წარმობრალდებული შეიძლება არ იყოს, ხო? კონკრეტულ შემთხვევაში, მანამდე გამოიცეს. შეიძლება პარალელურად გამოიცეს. Da, თქვენ როგორ მიგეჩნიათ, სამართლის წარმოება თუ არ დასრულებულა პირველი ინსტანციის სამართლის წარმოების დასრულებამდე, როგორ შეიძლება ის განჩინება გახდეს საჯარო ხელისუფლებაში, იქნება ასევე ნამშელი და გამოყენებული. Თუ თქვათ, რომ პირველი ინსტანციის გავიკეთე. მესმის. აი ზუსტად მაგას გეუბნებით. კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით ჩხრეკა ამოღება შეიძლება ჩატარდეს და ჩხრეკა ამოღება რო ჩატარდა მთელი რიგი პერსონალური მონაცემები იყოს მითითებული იქ და ეს ჩხრეკა ამოღების განჩინების გამოყენება აუცილებელი გახდება სასამართლო განხილვის ეტაპზე და პირველში დასრულებული პროცესი რომ არ არის თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ჩხრეკა ამოღების განჩინება და სხვა ნებისმიერი ტიპის განჩინებები სადაც მთელი რიგი პერსონალური მონაცემები შეიძლება იყოს მოცემული პირველი ინსტანციით არ დასრულებული საქმის მიუხედავად გასაჯაროდეს. Გაუგებარია, იმიტომ რომ და არგუმენტი რა არის? სამართალწარმოების ხო, ნახეთ, სამართალწარმოების ინტერესებიდან გამომდინარე მიუღებელია. ეს შეაფერხებს ხელშეუშლის სამართალწარმოების განხორციელებას ჯერ პირველ ინსტანციაში რომ დადგეს განაჩენი. ქალბატონ ანას შეგას უბრალოდ ადმინისტრაციულ ფუნქციებთან დაკავშირებით, ანუ ქალბატონი ანას წუხილია რომ აი მოსამართლეები რომლებიც არიან, აი მაგალითად სასამართლოს თავმჯდომარე, თავმჯდომარის მოადგილე, კოლეგიის თავმჯდომარე და ასე შეიძლება ამოდროულად იყვნენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში არჩეული წევრებიო. ეს არის მისი წუხილი. ეხლა მე ჩვენ საზოგადოებასთან თქვენ გეტყვით რომ
Arseu și Samis standarde de Arseus, Europis Mosamart, Gaertiene, organizații, stadgeni standarde, s-a dat sau stamjul de mare, biarin Mosamart lebi, da s-a samartul corpusis evrebi. S-a samartul stamjul de mare, temunațile, obistone, harisul de intensivă, s-a samartul stuitmartul obișes, abamis, organobis, mușauba și rogorița, s-a samartul sapcio, conferenția, nu achibulis, cum e just sumarle sapcio. Damoki de bule rom s-a martelu charchoze. Mnișunelovania rom s-a sam rava în hrivi gamot stilebis gamo. Monațile obden agnișnul organobis mușaobași. Irda pe CCG ambob, simasrom, chiar gamorit hoto. Eseti irebio. Irikit, mati roli gamot stilebada. Is unare birat smantanam de obzeșeidzine. Irikit, gamosak enebelie, justitusum. Da, e ca metcoin get amasana ve CCG masat ambobstrom. Ეს ისე არ უნდა იქნეს გაგებული, რომ მხოლოდ ეს პირები იყვნენ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში წარმოდგენილი და მხოლოდ თავმჯდომარეები დაკომპლექტეს საბჭო. Და იმის გამო, რომ ეს არ მოხდეს, ჩვენ ეს სტანდარტიც დავიცავით, რომ სასამართლო რეფორმის მეოთხე ეტაპის დროს ეს საკითხი დაისვა. Am să vedem dacă și rebicem, uite ce am de regulat. Este că administrațiul funcției scone pirebi, sapcio și șeile, băi, are o metesă otrisă. Este nici nu asumă să nu guau, sta balansebuli modeli. საერთაშორისო და ევროპულ სტანდარტებთან სრულად თანხმედრაში არსებული მოდელი. Ამიტომ ჩვენ ამ არგუმენტით, მე არგუმენტებით გესაუბრებით და არა რაღაცა პირადი გაბრაზებით და წენით და ასე შემდგომ, რაც სამწუხაროდ თქვენი მხრიდან მოდის ხოლმე და შესაბამისად ჩვენ გვაქვს არგუმენტები და ამ არგუმენტებიდან გამომდინარე ეს საკითხი ამიტომ ვერ იქნება გამინდან ის ჩდება ევროპულ სტანდარტში. დიდი მადლობა. Adam era biciaitor, dar zuste vași romlui să cecit cu ardausuia, ardausot, da? Tchotro, nosnat, cu eligoare, monitoridan. S-a avut o nehatie de canoi. Mai e hot, au zicit cu ardausuia. O amuitură, da, zuste. Ara, da, zuste, viste, s-a mamin, mai cit, mai cit, da, zuste, vă mindă, da. Amuitură, da, zuste, bebi, e hot, da, zuste. Da, zuste, bebi. Da, zuste, bebi, amuitură, e batom, storit, zanebit, magram. Tu rame sati fiari, si seti, patonu... Patonu, eu vreau fermi, că me, Zalian, și n-ar s-o privat au su kitua. Corporativ, srogur amar tsebda, es trile bebi, da, vermi mi le pasuhi, me concretul, romel me si sina amdec... Nu, politicuri gans hadeba, e bo, provi... Ara, imito, ara, patonu, ia. Ara, me, nu cam... Planul roba, srogur amar tsebsko, es trile bebi, da, amaze mindu da pasuhi, patonu, Andriskan. Asa gemi. Casa gândea, și cât cum am uit sura, dar zuste de bici, am uit sura, dar și am de canon proiect de gada de divot. Tam de uit sulebe, bimo cu dama, strunga i toalis. Tam o sulebe, și gândea ce am zis, etien. Tam de uit sulebe, bimo cu sa. Canon is proiecti personal, mor, etien. Sunt și să cred, s-a gătut, s-a gătut, s-a gătut, sulebe, și etanis, ca ugot. Nu știam de gitu surat, gavi personal mâna ți-a dat ușa. Dar, uac, zilit adică anonist am de viarista, sebebze, fie să se mă fost oameni și de gât, mi-i rebu, pe gamă cu urmă. Da, mati să geru informații să ridicat se masă de gamă cu urmă, bis mizans. Tatoni Mihail, da ușuili, am să chitistăm dacă aș fi revit personalul, mă rog, ți-am tot dat ușa să gât. Adonghi, cam usua 10 aveți, e remi amitit. Da, da, da. Kitua arma, kitua subsa. Asta gândi. Că au tăiat amar cortezii, ce kit cu gard. Ti bătu, a, damos plaze, heli ce gili, atunci da, ti bătu. Şem de ce kit cu biarari am să kit cam dacă avşi revit, să cătulos calons proti, să cătulos zogada administrației, codexit sulevişte tânis, şe săhir. Tia, a cât stăm de proiectia, urmări să avşi debam, zilitea taiam. Ria s-a samartos la mișe de gad, mi-a rebulit s-a samartos la acte, bisa gerul informații s-a ridicat, s-a mis s-a pitrs, da? E s-a pitrs, trebuie acta regul rebul. Chibaton. Chibaton, șalo, chibaton, tu ce a dus? Chibaton. Chibaton. S-a catul scanus proiectii s-a gerul, dar se bule și interesa și uta se blobise de corupție și s-a hep s-a catul scanus și s-a levis și e tani staubas. Tia, hakat sau bariaris, Raionul Sakala, cum s-a apelat, s-a samartis, m-a samartis, va cantul pe handul obișnuit, s-a cavat, gamul s-a bun concursi, unațile, candidat registrele boli, perismie, s-a samis, va depși, cu anebrinul gamul obișnuit, declarații s-ar fi generat.
საქართველოს პარლამენტის რეგლამენტის პროექტი საქართველოს პარლამენტის რეგლამენტში ცვლილების შეტანის თაობაზე. Ну, შინ არსებობდა ესეც ძირითად პროექტს უკავშირდება საუბარი არის კონკურსის გამოცხადების წესზე და ვადებზე, არამოსამართლე წევრთა არჩევასთან დაკავშირებით საბჭოში, ასევე სადისციპლინო კოლეგიის წევრების არჩევასთან დაკავშირებით ერთ მუხში იყო და ორ მუხლად ხდება მათ ინტეტის მიერ სავადებლო წესით საბჭოს არამოსამართლე წევრების საჯარო სხდომაზე მოსმენას უკავშირდება ეს საკითხები ძირითადად. Დავასრულე. ბატონო, ახლა კითხვები არ არის, თანამომხსენებლის გამოსვლის სურვილი არ არის. ვთხოვთ, მოემზადოთ გამოსვლებისათვის აქ ჩაწერილი ბატონი შალვა შავგულიძე. მოგესალმებით. პატივცემულო კოლეგებო, მე აღარ შევეხები რატომო ანდრია იმ აქტის გაცემის საკითხს, შევეცდები რომ მეორე მოსმენის დროს უფრო კარგად განმარტო, რას გულისხმებდი და იქნებ დაფიქდეთ ამ საკითხზე. მე შევეხები რამდენიმე საკითხს, რომელიც ეხება მოსამართლეების დანიშნას და ითვალისწინებს თქვენს მიერ წარმოდგენილი კანონპროექტი. ჩვენ ხშირად გვესმის უმრავლესობის მხრიდან, რომ როდესაც არის ბრალდებები სასამართლო ხელისუფლების კლანურ მართვაზე და კორპორატივიზმზე, რატო არ უისმენთ ამის დამადასტურებელ რას. მე შევეხები სამ საკითხს, რომელიც ამ ითვალისწინებული, რომელიც სწორედ თუ შეიძლება ყურადღებას ვითხოვებო, იქნებ მომისმინოთ. კოლეგებს მიმართავ, იქნებ მომის. ეს შევეცმოვაჩინო ამ კანონპროექტის პოზიციები, რომელიც სწორს სასამართლოს კლანურ მართველობას, მიანიშნებს ამაზე. კერძო, პირველი ეს არის აი იმ შეფასებების და კენჭისხრის პრობლემა. საქმე იმაშია, რომ როგორც უზენაეს სასამართლოში, ისე პირველი და სააპელაციო ინსტანციის სასამართლოებში მოსამართლეთა დანიშნა არჩევის საკითხი ხდება შემდეგი ორი ეტაპით. პირველი, ეს არის ტარდება მათი შეფასება კომპეტენტურობის და კეთილსინდისიერების კრიტერიუმის მიხედვით და თითოეულ კრიტერიუმს აქვს მრავალი მახასიათებელი. თითოეულ მახასიათებელს აქვს ქულათა გარკვეული რაოდენობა. და იუსტიციის საბჭოს წევრები აი ასე დეტალურად ამ მახასიათებლებით, ამ ქულებით აფასებენ თითოეულ. შემდეგ ამ შეფასებების შედეგად აფასებული კანდიდატები გადადიან შემდგომ ეტაპზე. ეს შემ განკარგულებით იუსტიციის საბჭო იღებს განკარგულებას და შემდგომ ეტაპზე განკარგულებით კანდიდატი ან იმაზე ნაკლები რაოდენობის კანდიდატი რამდენი ვაკანსიაც არის შესავსები. აი ნახეთ, საბჭო მიმუშავა, დასვა შეკითხვები, გასაუბრება და შემდეგ ამ შედეგად მოიპოვა ინფორმაცია და შემდეგ შეაფასა დეტალურად და იმდენი ან იმაზე ნაკლები რაოდენობის კანდიდატი ამ ქულების შესაბამისად აღმოჩნდა გამარჯვებული ამ პირველ ეტაპზე. შემდეგ იგივე იუსტიციის საბჭო სულ რამდენიმე დღეში იგივე კრიტერიუმების გათვალისწინებით
ახდენს კენჭის ხრას იგივე კანდიდატების. ისმის საკითხი, რაღა საჭიროა ეს კენჭის ხრა. Am საბჭოს ადამიანებმა ხო შეაფასეს, ამდენი იშრომეს, ინფორმაცია მოიძიეს, სპეციალური ისა აქვს სტრუქტურა იმას. Აი ეს კენჭის ხრა რა ლეგიტიმურ მიზანს ემსახურება და მე ბატონ ანდრის ეს კითხვა დაუსვი და პასუხი ვერ მოვისმინე რაიმე ლეგიტიმური მიზნის. Და მე ეს აჩენს საფუძვლიან მინიშნებას იმაზე, რომ ეს ემსახურება სწორედ იმას, რომ თუ იმ შეფასებების შედეგად სადაც ცალკეული იუსტიციის საბჭოს წევრი აფასებს კონკრეტულ კანდიდატს, ხო? ქულები მიიღო ისეთმა კანდიდატმა და გავიდა შემდეგ ეტაპზე, რომელიც იუსტიციის საბჭოში იმ მართველ რაღაც კლანს დავარქმეთ თუ არ მოგწონთ ეს სიტყვა, სხვა სიტყვით შევალოთ, ხელისუფლებისგან კონტროლირებად უმრავლესობას იუსტიციის საბჭოში არ უნდა რომ გავიდეს მოსამართლედ. ასეთ შემთხვევაში დამატებითი ფილტრია ეს სწორედ იმ კლანის ხელში, ამ შეფასების შემდეგ გადავიდა რაღაც რაოდენობა, ის რაოდენობა რაც ვაკანსია არსებობს, მაგრამ იქ გაიპარა ერთი ორი ისეთი, მიიღო მაღალი შეფასება ობიექტურად, რომელიც არ უნდა დაინიშნოს მოსამართლედ. აქ იგივე ხალხი, იგივე წევრები იუსტიციის საბჭოში უყრიან კენჭს და თან კენჭის ხრა. აბა გამედო საბჭოს წევრმა და მიცეს ხმა ისეთ კანდიდატს, რომელზეც წამოვა პოლიტიკური ხელისუფლები და მესიჯი, რომ ეს არ უნდა დაინიშნოს და ეს კანდიდატი აღარ მოხდება მოსამართლედ. აი ამიტომ ვიკითხე მე, რა ლეგიტიმური მიზანი აქვს ამ შეფასებების შემდეგ საბჭოს იგივე წევრებმა, იგივე კანდიდატებს, იგივე კრიტერიუმების გათვალისწინებით კენჭიც უყარონ, ხო? მაშაც იმ შეფასებებსა და ამ კენჭის ხრას შორის საბჭო არავითარ მოქმედებას არ აკეთებს, რომელიც რაიმე დამატებით ინფორმაციას მიაწვდიდა საბჭოს წევრებს, როგორიც არ იყო შეფასებების დროს, რომ აი ეს დამატებითი ინფორმაციაც გაეთვალისწინებინათ თქვათ კენჭის ხრის დროს. არა, დამთავრდა შეფასებები, ორ დღეში იქნება კენჭის ხრა, კანდიდატი არ გაგვეპაროს, რომელიც არ უნდა გაიპაროს. მიანიშნებს სწორედ კლანურ მართველობაზე. ეხლა მეორე პრობლემა ეს არის შემდეგი. ის იუსტიციის ისა ვენეციის კომისიის მითითება იქნა და შემოღებული იქნა ისე წესი, კანონპროექტი გვთავაზობს უფრო სწორედ ერთ შემოღებულა, რომ თუ იუსტიციის საბჭოს რომელიმე წევრი ამ პროცედურის ეს იქნება გასაუბრება, შეფასება თუ კენჭის ხრის დროს გამოიჩენს მიკერძოებულობას, дискриминацию მიდგომას კონკრეტული კარტ და ასეთ თუ დამოკიდებულებას და თუ ამის გამო გასაჩივრდება იუსტიციის საბჭოს ეს გადაწყვეტილება და უზენაეს სასამართლო საკვალიფიკაციო პალატა გააუქმებს და იტყვის რომ აქ იყო дискриминаციული და ესეთი მიდგომა, ასეთ შემთხვევაში უზენაესი სასამართლო საკვალიფიკაციო პალატა ალებს ხელახლა იმ პროცედურის გავლას და შემდგომ პროცედურებს ამ კანდიდატის მიმართ. საკითხს აბხილველად. აი იმ ხელახლა განხილვებში და შემდგომ პროცედურებში აი ეს პირი, ვის გამოც გაუქმდა და ვინ ჩაიდინა дискриминаციული და ესეთ ცუდი მიდგომ, მონაწილეობას აღარ მიიღებს. ეს არის კარგი დებულება, რომელიც დევს იმაში. ვენეციის კომისიის მითითება იქნა გაზიარებული. მაგრამ იქვე არის შემოთავაზებული ერთი დებულება, რომელიც ფაქტურად აბათილებს ამას. და რა? თუ ესეთი პირობითად დისკვალიფიკაცია, რა ტერმინიც იხმარა ბატონ ანრი, იგივეს ვიხმარ. დისკვალიფიცირებული იქნა საბჭოს არაერთი წევრი, არამედ ბევრი, ანუ ბევრმა წევრმა გამოიჩინა კონკრეტული კანდიდატის მიმართ дискриминаციული და მიკერძოებული მიდგომა. გაუქმდა ეს გადაწყვეტილება, დაბრუნდა ხელახლა იგივე საკითხის განსახილველად საბჭოში, მაგრამ იმდენად ბევრმა გამოიჩინა ესე თუ მიდგომა, რომ კვორუმი აღარ ყოფნის საბჭოს გადაწყვეტილების მისაღებად. აი ზუსტად ეს ხო მიანიშნებს, რომ რაღაცა დევნა ხდება ამ კანდიდატის, ხო, იუსტიციის უკანონოდ, უსამართლოდ მოიქცა ამ კანდიდატის ოპერატივიზმზე და კლან მართვაზე მიანიშნებ. ამ დროს რა ხდება კანონპროექტი და სხვა? ამ დროს რახან კვორუმი აღარ არის, საკითხის განხილვა იწყება ხელახლა და
ეს საბჭოს ეს წევრები ყველა თავიდან მიიღებენ მონაწილეობას. Anu rasurat suiget, tu sapčos ertmat erma gamoichina, arasatana domidgoma, tagadat scotileba gauri, am candidat ismimar, ce m-am procedurat și monatileba svegar mideps, magram tu sapčos beurmat erma gamoichina, eseti arasori midgoma, tagadat scotileba, ce m-am procedurat și helahla da iskeba da es, olat euri, isel mideps, am candidat ismimar. Anu, tu aris mititeba, justiții sapčos tisruesc candidati chag, da beurma. Moixat arăsorat, da ce agdes, da sasa martlom, tkvaro es, arșei leboda, da abruna, tauidan, isevise urebi, tauidan, ganihtelaven, sagit, sag, ideu ce agdes. Ehlaak, șemodi, supe, gasaci urebis problema, nahet, mesame. Da rodem de șeid leba, es ce agdeba. Ai gasaci ureba și, kik, tavazops, canon proiecti, șem de grames. Imdenger, ce udzlia, ce agdon. Sanam, sasamartlu, ardai, da ardai, tahmeba, justiții, sapčos, gadat, cotilebas. Da, rapako, rogor, ktavazov, anu, ragamodis, tu aris, store, da, eseti, corporatiuli, midgoma, helisuflebis, politicuri, helisuflebis, șekwe, taro, concretuli, candidati, verunda, gavides, sapčos, beuri, ceuri, xeva, arasatanadot, სასამართლო იღებს გადაწყვეტილებას, რომ ესენი მოიქცენ არასწორად და აუქმებს ამ გადაწყვეტილებას, ანუ ამ პირის მიმართ ნეგატიურ გადაწყვეტილებას, მაგრამ ისევ საბჭოს ის წევრები ხელახლა იღებენ მონაწილეობას, ისევ იღებენ იგივე გადაწყვეტილებას და ესე ტრიალებს წრეზე მანამდე სანამ და ეს მანამდე სანამ არის გასაჩივრება, ხო? იყო წესი გასაჩივრების, კოლეგებო, რომ ერთხელ გასაჩივრების დროს ბრუნდებოდა ხელახლა საკითხი განსახილველად, თუ მეორედ საბჭო იგივე გადაწყვეტილებას მიიღებდა, პირ შეეძლო კანდიდატს ისევ გაესაჩივრებინა, კიდევ დაბრუნდებოდა, მაგრამ თუ მეს გადაწყვეტილებას, მაშინ ეს აღარ საჩივრდებოდა. Აი ესეთი იყო დღემდე და დღევანდელი რედაქცია ესეთია. Anu es, რა თქმა უნდა, თავისთავად ძალიან ნეგატიური და უარყოფითი არის და ვენეციის კომისიამ თქვა, რომ არ შეიძლება სასამართლოს გადლების იგნორირება. Არ შეიძლება ორჯერ სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება, რომ საბჭოს ეს გადაწყვეტილება საბჭო იღებს იგივე გადაწყვეტილებას და ის რჩება ძალაში. Ეს არის უპატვით და არ შეიძლება, მაგრამ ამის გამოსწორება ანუ პროექტნა შემოგთავაზა, რომ ისევ სასამართლოს გადასაწყვეტად დაუტოვოთოს, რომ იმდენჯერ შეიძლებოდეს გასაჩივრება უსასრულოდ არ მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ ძალაში დატოვებს იუსტიციის საბჭოს გადაწყვეტილებას. ხვდებით რა, როგორი ცინიკური დამოკიდებულებაა სასამართლო ხელისუფლების მიმართ ეს იმ გუნდის მხრიდან, რომელმაც ეს კანონპროექტი შემოგთავაზა, რომელიც თითქოს იცავს და ზრუნავს სასამართლო ხელისუფლების რეპუტაციაზე. Რამდენჯერაც გინდა გამოიტანე და გაგვიუქმე, იმდენჯერ იუსტიციის საბჭოში მაინც მივიღებ ჩვენთვის სასურველ გადაწყვეტილებას და ბოლოს და ბოლოს დაიღლები და დატოვებ ძალაში ჩვენ გადაწყვეტილებას. ეს არის სასამართლო ხელისუფლების უპატივცემულობა და ბატონმა ანდრიმ ეს ახლა ისიახსნა კომიტეტს, რომ რა ვქნათო, იუსტიციის უმაღლესი საბჭო ეს არის კონსტიტუციური ორგანო, ხოლო უზენაეს სასამართლო საკვალიფიკაციო და არ არის კონსტიტუციური ორგანო და კონსტიტუციური ორგანოს გადაწყვეტილებას ხომ არ შევაცვლევინებთ არაკონსტიტუციურს. Ეხლა ბატონი ანდრის დონის იურისტ ნამდვილად ეს არის საკვალიფიკაციო პალატა არ წერია ცალკე კონსტიტუციაში, მაგრამ ის სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენელია და სასამართლო ხელისუფლება სწორედ რომ კონსტიტუციის მიერი პალატა კოლეგია თუ თუნდაც ერთი მოსამართლე როცა იღებს გადაწყვეტილებას. ეს კონსტიტუციური ორგანოა, რომელზეც 62 მუხში კონსტიტუცია გვეუბნება შემდეგს, რომ სამართლო აქტების შესასრულებლად სავალდებულოა და მათი შეუსრულებლობა და შესრულებისათვის ხელშეშლა ისჯება კანონითო. ისე რომ კონსტიტუციის საწინააღმდეგო პოზიცია შემოთავაზებული კანონპროექტით. Და თან უცით სტილისტურათაც ცოტა ისე სასაცილოთ არის, ისე კი არ წერია, რომ მანამდე გასაჩივრება ვიდრე არ და სასამართლო ძალაში არ დატოვებს იუსტიციის საბჭოს გადაწყვეტილებას, ეს ფრაზა წერია ესე: მანამ სანამ. აი მანამ შეუძლია ასაჩივროს, სანამ არ დაიღლება. Mainz gamoitan sabcho tavis gadatsqotilebas. Ekha eseti manam sanam gadatsqotilebebi da eseti manam samam
დახლებისათვის არის დაუშვებელი და მიუღებელი. ეს არის და ეს კიდე ერთხელ მიუთითებს აი ეს სამი პოზიცია მე უბრალოდ რო არ მერწობი სწორედ აი იმაზე როკლის გამყარებული კორპორატივიზმი და კლანური მართლობა სასამართლო ხელისუფლებაში. რაც არ უნდა ასაჩივროს იუსტიციის საბჭოს გადაწყვეტილება კანდიდატმა და დაინტერესებულმა პირმა გადაწყვეტილება მაინც და იქ 10 მართული პირი ხელისუფლებისგან მისი გადაწყვეტილება უფრო ძლიერია ვიდრე სასამართლოს გადაწყვეტილება და აი ესე ადვილად სასამართლოს ძალაუფლებაზე მეტი ძალაუფლება კონსტიტუციის მოთხოვნის საწინააღმდეგო იუსტიციის საბჭოს და ნუ პირველი ისინიც გითხარით შეფასებების და კენჭისყრის დროს ფასების დროს ობიექტურად მაღალ ქულას მიიღებს კანდიდატი ჯერ ეს კანდიდატი უნდა ჩავარდეს იგივე კანდიდატს კი მეორე დღეს ეყრება კენჭი და ჩაქონდა ძალიან მაღალი ბატონი თამარ კორძაია, შემდეგ ბატონი იაკო ხუჩია. მადლობა, მე არ ვაპირებ ბევრ საუბარს, უბრალოდ გუშინ შეხვედრასაც ვესწრებოდი. რეალურად უნდა ვთქვა, რომ ბატონ ანრიმ ყველანაირი მცდელობა სტრუქციულობის, თანამშრომლობის, მაგრამ იქაც გამოუხატე ჩემი პოზიცია და აქაც გავიმეორებ, რომ მიუხედავად იმისა, როგორ არ უნდა სცადოს დღეს მართლობა პოლიტიკურმა პარტიამ, რომ შეასრულოს ვენეციის კომისიის ესა თუ ის კონკრეტული დებულება, შეცვალოს ესა თუ ძირეულად ცვლილებები არ ხდება. ამიტომ საფუძველშივე ვერ ვეთანხმები ამ რეფორმას, რადგან დასვეს დღეს შეკითხვები, როგორ უზ ვენეციის კომისიას აქვს კორპორატივიზმის თვის წინააღმდეგობის გაწევა, ეგრეთ წოდებული კლანური მართლობისთვის წინააღმდეგობის გაწევა და ცალსახა ერთი რამ არის, როგორი კარგიც არ უნდა იყოს, დაგერ ბატონმა შალვამ ისაუბრა და კარგად დაასაბუტა, რომ თითოეული პუნქტი კლანური მართლობის წინა პროექტი ვერაფერს ვერ გახდება. ეს კორპორატივიზმის პრობლემა არ არის მხოლოდ ვენეციის კომისიაში ასახული საკითხი, ეს არის საკითხი, რომელიც უფრო ფართოდ გვიდგას პრობლემის სახით, მაშინ როდესაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა 4 მოსამართლე, მათ შორის 3 მოქმედი, გარასასრულ პირებად გამოაცხადეს მათი ქვეყნისთვის სწორედ კლანური მართლობის გამო, კორუფციის გამო და ასე შემდეგ. და ეს არის საკითხი, რომელზეც საქართველოს პარლამენტში ერთი სასესიო კვირა ჩააგდო ქართულმა უცნობებმა, იმიტომ რომ ოპოზიცია ცდილობდით ამ პრობლემების გარკვევას. შესაბამისად, 12 პუნქტიანი გეგმის ფარგლებში, რომელიც კანდიდატის სტატუსის მიღებას ემსახურება, შეუძლებელია მხოლოდ აი ერთი ამ კანონპროექტის მიღებით და მოპტიჩქვით ჩაითვალოს, რომ სასამართლოსთან დაკავშირებული პრობლემები გადაიჭრა. უფრო მეტიც, მზაობაც კი არ ჩანს ამ პრობლემების გადაჭრის. იმედის მომცემი იყო ერთადერთი ის, რომ ზანა რო გავაგზავნებთ მუშაობას და სამოქმედო გეგმაო, თუმცა ის გეგმაც არის ძალიან ზოგადი. სანამ ხელისუფლება არ გამოხატავს მზაობას, რომ რეალურად შევისწავლოთ რა პრობლემები და რა კონკრეტული პრობლემებია სასამართლო სისტემაში, საკანონმდებლო ცვლილებებით მხოლოდ ჩვენ ფონს ნამდვილად ვერ გავალთ. ამიტომ კიდევ ერთხელ უნდა შეგახსენოთ, რომ ის რაც დღეს მოხდა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების არჩევასთან დაკავშირებით და ის რომ ფასადურ ცვლილებებს ვიღებთ კანონმდებლობაში, ვერ უზრუნველყოფს სასამართლო სისტემის აჯანსაღებას. ბატონი იაკო ხუჩია, შემდეგ ბატონი მიხეილ დაუშვილი. შეგრამ თქვენ ბოლოს ანა მე რავი შეთანხმდით. კი ვიცი, გამოუკიდებელი ხართ. ჩაქცევეთ როგორ არა, მაგრამ ხელის აწევა დავითვალე აქ. გენდერულ იმას არ შევხედე რა. უპირას და ანა ნაცვლიშვილი დავამატე მხოლოდ ეხლა. ბატონო იაკო გისმენთ. მოგესალმებით ხალხო კიდევ ერთხელ. მე ზოგადად სასამართლოზე მინდა გელაპარაკოთ, როგორ წარმომიდგენია მე სასამართლო, რას ნიშნავს ჩემი აზრით ზოგადად სასამართლო და რატო არ უშლებების დღეს არის ჩვენთან წარმოდგენილი ქართულ სასამართლოს.
Zogadat, vin are Mosamartle. Tavicot, albat, am kithuidan, saubari. Vin ar mogvidgenia, Mosamartle, Adamiani, Romasat, ce nu am dobit, Tuan Martlis Garcevas, Imșen Tuvași, tu ești mai tan conflictiv, e knevoda. Anu, si n-am dubit, si ce am revolut, ca anu, si Adamiani, si Sahep, Romasat, nu am dobit, sa kuthari conflictiv, e zgadat, scuetas. Sa zogadat, vaši conflictiv, e colut, sa arsevos. Vadovi, șekna, dar arsevoba. Sada conflicte bi arsebobne zogadat, amitom adamenta sazogadoebash traditsiulat qovultvis arsebobne adamianebi, romlebsats khalkhi andobda Tuan Martlis garchevas tavis sakmeze. Es khalkhi iqven tavis shinarsit mosamartlebi da isini istoriulat qovultvis irchevdren ara yuridiuli fakultetis dimisi diplomit, aramed arts an sertifikatebit an justitsiis skolebit da ase shemdeg. Aramed siamdilishi zalyan marti romsats erkva reputatsia, doba. Mosamartle qovultvis iqo adamiani, romsats iseti tipis reputatsia gaachta sazogadoebashi, rom khalkhma itsoda ro is tqulz ari kadrebs. Tendențiuri aricneba, imitorul sazogadoeba, masicnov, schwat, misi schwamo, uacaj obidan, sazogadoeba și, ta mas aseti reputația, aruhir sakutari sahelis gafuceva. Aseti sazogadoeba, aseti halhizgan, a complect ebnen zogadat, sasamartul, rogorit sarunda copilicovis. Istoriul halhi, rogorit zebdinen, ceni ci naprebi, ima Damianev, somosat, Tuan Martlis Garcheva, sandovdene. Ყველაზე გასაგები და ცხადი ასეთი ხალხი ვინც იყო, ეს იყო ღმერთი სახელით მოლაპარაკე ხალხი. Ან როგორც წესი სასამართლოთა დიდი ნაწილი იყო დაკავშირებული სახელით გადაწყვეტილების მიღებასთან და მას სახთო ხალხი, ანუ ის ხალხი რომელიც ღმერთი სახელით საუბრობდნენ, ანუ სასულიერო პირები. Ასევე მეორე სათითაოდ ვეცდები ახსნა რატო იყო ეს ასე დალაგებული, მაგრამ ასევე იყო მეორე ტიპის რეპუტაცია, რომელიც რაღაც თვალსაზრისით ერთგვარად ითავსებდა ორ ნაწილს. პირველი ნაწილი ეს იყო სასულიერო ნაწილი, როგორც გითხარით, და მეორე რეპუტაცია. ეს იყო როგორც საქართველოში იყო ხევის ბერები, ხევის თავები და ასე შემდეგ. ანუ გადაწყვეტილება ფაქტობრივად მიიღებოდა ღმერთის სახელითაც და რაღაც პერიოდში მეფის სახელითაც. Მოგეხსენებათ, რომ მეფეც ღვთისგან კურთხეულია, როცა მეფის სახელით ხორციელდება მართსაჯულება, ეგეც ღმერთის სახელით მართსაჯულების განხორციელება და ისიც კონკრეტულად რაღაც ტიპის რეპუტაციას ეფუძნება. მაგრამ როგორც წესი, ყველაზე ისეთი მორალურად მსჯელობით განთქმული სასამართლოები თავისი შინაარსით იყო ღმერთის სახელით მოსაუბრე გადაწყვეტილებები. Ანუ ჩვენ ვენდობოდით იმ ადამიანებს, მთელი თავიანთი ცხოვრება ღვთიური წესებით ცხოვრობდნენ, საზოგადოებას ეჭვი არ ეპარებოდა, რომ ისინი მოიტყუებოდნენ ვინმე სასარგებლოდ და ასეთი ტიპის რუდუნებით ვარჩევდით მოსამართლეს, ესე ცოტა უცხო სიტყვა რო გამოვიყენოთ. როდის იცვლება ეს პერიოდი? ლებადობა იმისასაც მე ახლა ვამბობ. Მაგ დროს, როდესაც იზრდება მეფის ძალაუფლება. Ანუ გამოდიან მოსამართლეები, რომლებიც ცენტრალიზებულად მეფის სახელით ღებულობენ გადაწყვეტილებას. მაგრამ როგორც მეფეც თავისი შინაარსით ღმერთთან იყო დამოკიდებული, ამიტომ ეს სასამართლო გადაწყვეტილებები რაღაც თვალსაზრისით კონტროლდებოდა საღვთო წესებით, ანუ ქრისტიანული წესებით. ცხადია, რომ იმ საზოგადოებაში ბევრად უფრო მეტად იცოდნენ, ვიდრე დღეს სისხლის სამართლის კოდექსი ან ნებისმიერი სხვა ტიპის კოდექსი. Და რაღაც პერიოდში ეს მიიღებოდა მეფის სახელით, ღებულობდნენ მაგალითად გადაწყვეტილებას ხშირად ბატონიშვილები, ესე რომ ვთქვათ, მეფის შთამომავლობა, ესენი მონაწილეობდნენ ამ თემაში და იგულისხმებოდა, რომ მათ სამოსამართლეო რეპუტაციას მათი გვარი განაპირობებს, რომელიც ხვდია რაღაც თვალსაზრისით. შემდეგ მოდის მე-19 საუკუნე და მოდის ზოგადად სახელმწიფო სასამართლოები. ქართულ რეალობაში ეს რუსული სასამართლოებია. რუსული კანონების აღმასრულებელი სასამართლოები, რომელიც ძალით მოგვახვია თავს რუსეთის იმპერიამ. თუმცა ადგილი ყოველთვის სახალხო სასამართლოებისთვის, ტრადიციული სასამართლოებისთვის. უდიდესი ნაწილი კონფლიქტების ზოგადად სხვა ტიპის ინსტიტუტებით გვარდება მთელი შუა საუკუნეების პირობებში, მათ შორის მე-19 საუკუნეში და მხოლოდ ძალიან მცირე ნაწილი კონფლიქტების მიდის ჩვეულებრივ სისტემურ სასამართლოში. Ეს ხდება მანამ ფაქტობრივად, სანამ შემოდის საქართველოში საბჭოთა კავშირი და ზოგადად ფუძნდება საბჭოთა კავშირი. საბჭოთა კავშირის შემოსვლა ფაქტობრივად კრძალავს
ყველა სხვა სასამართლოს, მათ შორის საეკლესიო სასამართლოებს, რომელსაც ასევე ჰქონდათ ყვან მართლის გარჩევის ინსტიტუტები, არა მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე. საბჭოთა კავშირი ამბობს, რომ ყვან მართლის გარჩევა მხოლოდ მე შემიძლია. Და ვინაიდან ის ძალადობრივი სახელმწიფოა და ჩვენ დაპყრობილები ვართ, ასეთი სასამართლოს რეპუტაცია ვერ იქნება თავისი შინაარსით მაღალი. ვერავინ ალბათ ვერ იტყვის იმას, რომ რამე ნებაყოფლობითობის საფუძველი, რომელიც შეიძლება ყოფ თავის დროზე ეკლესიურ სასამართლოებში ან ტრადიციულ ქართულ სასამართლოებში, ასეთი ნებაყოფლობითობის ნაწილი არის საბჭოთა სასამართლოში. უფრო მეტიც, საქართველოში დებულო არასდროს ყოფილა მოსამართლისთვის იურისტის დიპლომი. ანუ იურისტის დიპლომი ჩვენი ტრადიცია არ არის, ჩვენი ტრადიცია თუ რამე არის, არსებობს არის სხვა ტიპის რეპუტაცია, რითაც სასამართლოებს ვარჩევთ. ხოლო იურისტის დიპლომი მოგონილია იმისთვის, შემოსული სასამართლოებისთვის, რომ იურისტები არიან ისეთი ადამიანები, შესაფერისად არიან აღზრდილები საბჭოთა იურიდიულ ფაკულტეტებზე, ასე იგეგმება განათლების სისტემა საბჭოთა, რომელსაც შეუძლია დაუყოვნებლივ აღასრულოს ნებისმიერი გადაწყვეტილება, რას ანდობს. ანუ ნახეთ, სასულიერო სასამართლოს, ეკლესიის საეკლესიო სასამართლოს მოსამართლე, რომელიც თქვა მღვდელი იქნებოდა ან ხევისბერი, სხვა ტიპის რეპუტაცია შხალაც რო იქცხოვრობს იმ საზოგადოებაში და ყველამ რო იცის, რომ ეს პატივცემული კაცია, იმიტომ რომ ყვან მართალს კარგად არჩევს, ასეთი უნარი მიცა ღმერთმა. ამით კი არ სარგებლობს, არამედ ეს ის მოსამართლეა, რომელმაც 30-იანი წლები უნდა გადაატაროს ქართულ ინტელიგენციას, რომელმაც 24 წლის ჯალათობების ჩამდენები უნდა გაამართლონ. ანუ ზოგადად, ანუ წარმოიდგინეთ, ეს არის სასამართლო, რომელიც დამონებას ამართლებს საზოგადოების და თავრობას. იცით, არის საბჭოთა სასამართლო მთავარი დამახასიათებელი ნიშანი, ამიტომ ჭირდება მას იურიდიული ფაკულტეტის დამამთავრებელი დოკუმენტები და სხვადასხვა ტიპის თანხმობები და ნებართვები და ასე შემდეგ სახელმწიფო სისტემისგან. ის არ დგას ხალხის ლეგიტიმ. ეს სასამართლო ჩემი აზრით ყველაზე მეტად წაა თვალსაზრისით, აი გავს, როგორც ჩვენ გადმოგვაქვს ხოლმე ზოგიერთი კანონები უცხოეთიდან, აი ისე გადმოტანილი კანონებით, მათ შორის ასეთი იყო სტალინური კონსტიტუციაც, მოიხსენებათ, ასეთი გადმოტანილი კანონებით ვითომ ადამიანის უფლებებს იცავს და ვითომ სამართლიანი სასამართლოა. იქ მონაწილეობენ ვითომ პროკურორები, ვითომ ადვოკატები ამ საქმეში, ვითომ მოსამართლეები და ჩვენ გამართეს და დაარქვეს ამას სასამართლო, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი აღმასრულებელი ორგანოს ერთი, რომელსაც თუ თქვათ რომელიღაცა იმის ინფრასტრუქტურის რომელიღაც სამინისტროს თუ ავალია გზის მოწესრიგება, ამას ავალია მავნე ელემენტების მოშორება საზოგადოებისგან. ეს არის ის ტრანსფორმირება, რომელიც ჩვენმა ტრადიციულმა სასამართლოებმა მონობის პირობებში განიცადა. ანუ მონობა რაღაც თვალსაზრისით სასამართლოზე ასეთ გავლენას ახდენს საბჭოთა კავშირში. მას შემდეგ, რაც ჩვენ გამოვდივართ საბჭოთა კავშირიდან, გვაქვს შანსი, რომ ახალი სასამართლო დავაფუძნოთ, ახალი სისხლის სამართლის თუ სამოქალაქო თუ ადმინისტრაციულ ფორში. მაგრამ სინამდვილეში რა ვზღებულობთ 90-იანი წლების რაღაც ტიპის რყევების მერე, როცა უბრალოდ არაფერი არ ფუნქციონირებს, არც სასამართლო, არც პროკურატურა, არც არაფერი. ეს იმითი, რომ ადამიანებს ქაოსი მობეზრდათ, ყოფილმა მოსამართლეებმა, ყოფილმა პროკურორებმა, ყოფილმა ადვოკატებმა, ყოფილმა იურისტებმა ზოგადად, რომელმაც მხოლოდ ისიცოდნენ, რაც იცოდნენ და სხვა არაფერი არ ქონდათ არასდროს გაგონილი, სააწყვეს სისტემურად, რასაკვირველი არა ბოლომდე შინაარსით, მაგრამ სისტემურად პროცესის მონაწილეების უფლებრივი თვალსაზრისითაც, თუ გინდათ შევხედოთ ამ თვალსაზრისითაც, რაც ფაქტობრივად მათ იცოდნენ და ჩვენ უკვე ფაქტობრივად მიხეილ სააკაშვილის დროს მივიღეთ სისტემურად კონსოლიდირებული, ცენტრალიზებული მართლმსაჯულების სისტემა, რომელიც ზუსტად იგივე პრინციპებით არის აწყობილი და ცენტრალიზაცია ისევეა მიღწეული, როგორც ეს იყო საბჭოთა კავშირში, ოდნავ შეცვლილი და ზოგადად არსებობს გამოხატვის თავისუფლება, რაც მივიღეთ 90-იანი წლებიდან, რომელიც უბრალოდ მოსამართლეთა და პროკურორთა ისეთივე ქცევას, როგორცაც ისინი კომუნისტების დროს იქცეოდნენ, უბრალოდ ცოტათი აფერხებს და, მაგრამ შინაარსობრივად ჩვენი სასამართლო, სასამართლო, სადაც ყოველთვის და მე ეს ჩემი გადაცემაც მაქვს, მოგეხსენებათ, ხშირად ეხება მართლმსაჯულების ნაწილს და ჩემი სტუმრები ადასტურებენ, რომ მაგალითად ბოლო 50 წლის მანძილზე, როცა ისინი ამ ქვეყანაში ცხოვრობდნენ, ან ახსოვთ, ან უფრო მეტის მანძილზე, ამ ქვეყანაში მაგალითად ჩადება ყოველთვის არ ადასტურებს იმას და მე თუ გულწრფელები ვიქნებით, ყველანი ვაღიარებთ იმას, რომ შეიძლება საქართველოში საქართველოს სასამართლოებში მიგვეღწი რაღაც ვთქვათ, რომელიღა სამართლიანობისთვის რაღაც ნეიტრალურ საქმეზე, მაგრამ თუ სახელმწიფო ინტერესი არსებობდა, არასოდეს
Aravis ar șeleba da normal radamian sa samarto. Esi o covul twist da tavari comunisturi, da zgad muita netam sa samarto. Sore ti sari. Dacă mi-a tu cveca naș irdeva tu zemo dan dare caven, marța jule ba iseti unda igos, vor sa-ți guetruian. Da es tavari da mahasia te veli nișani, arat cartuma sa samarto, vermo ișo, vermo ișo rada. Șende bucă tu es gaucus, dragas tu asazris. Ketil șobiluri zrahuit mihebuli norme beleba, vidre istorme, vidre comunisturi sa samarto. Comunistului periodis mere, magar tu da acuir debit, tot mos da atien, slăbis mere. Anonebim catric, anonebim, oi, halc, sagat, ase, jidne, ni se jidne. Eta de tirat ce i tualare, da, hore, da, rogor, ciscul samarfli, sa želi, am ovida, ciscul samarfli, codexida. Magram, am de nadam i-am scuetnen, procentulat. Marța jule bisferoși, sa lian sotas, ovotus. Da, danarcen, hvela muhze, vimeo samarfli, sa želi, iar gazrdin. Anu, arcerti șem cire, barg, etevia, sa želi bis. Sa ce dacă au și ris mere, sul zrdit. Da, ta nu am văzut rău, sa sa martor, principii, noți hoba, cu ala peri se tiu, iar rogorit sa aris. Sa gele bide, ide izrdeba. Izrdeba, ar rogorit, cu eda sa gele, iar amezi eda sa gele. Ai ce n-am realubași, uart, ta am realubași, ca vi arăt, n-ați hebi sa sa martor. Ta visi nulovan intolerant obebit. N-ați vladimi sa roa. Ca nu gvesti na israț, n-ați hebi zros da șauda. Da, pirobita, da, uite, scoi, mitro, nu luăm, to rădăm, to vis canone, biromel, romel, zis, sa samarto, da, am hara, nace bizro, sa da, am hara. Is canone, bi se guet fala, da, uite, obina, n-am deli canone, biromel, arca, liberaluri ariho, magram, arc nu luăm, to rădăm, to vis ariho. Hora, da, uite, tebia. Hora, vis argui picri, amaze. Isa, vreau să argui picri, am canone, bi, agma, sulebeli, mosa martele, vis, șet flaze. Da, sa vă logeam și scola pe, da, sancțires. Da, hlab, marta, sa samarto sistemas. Ce este istoria și cuvela ze reputație ul cercăului sa samartlo? Adat comuniste, evi sfere, mai înțeleg, da, la o zdat, ia înțeleg, mă susțin ceva, dar o. Intu a sa zresi, trop, hack, dobru, at americii, scheli suplebis mierarian, camut schade buli criminale, vad. Ce din tavari partneri smier. Am realuba și ce se mugă, ca un proiect, rumeni țara, vi s-ar mățons. Dar ce nu ca uite, irta derti partii, iar rumeni, vas, cu aro, ce nu mă odiuat consensus. Ce da ucert, harz, im candidate, justiție, stau ce o să da, am așa un... Ați, chia dat v-am băbdit. Nu, tu uite, imșem, tu uite, tu uite, napit, s-a ajuns la sasa martos, ga apartoept, da, e sikneba, e tot la samul dam, dam taure buli, am treba upleba, tu uite, ah, mășteba, bral de buli, scamze, mi se sakne ga nehilos, na sasa martos. Tu uite, sunt da ga nehilos, sa hanțe, homo sa martos, magram. Asta e tipis, da, șe baroga, cu etemia, imis tu istrom. Elementarul este samartlianova gaguicina, ima da mi-a nebistuit, trebuie să o lăsați sancții revului mo samartlebi, a samartlebi, cihe și ușebeni. Da cihe și ușebeni mu samartlebi zganstit. Pro mo samartlebi, im gagebi, tați mi tavi dan davidske mo samartlebi sau bari. Matmier, dobit ahčurul lipirebi, romasați reputația gaucina, tu an martlis garcevis. Esenic era samartlebi. Arame da samartlebi mi-a nebi romlebi, americi stau robis mi-a bandit ebatari gamot hadebuli. Corupționer ebatari gamot hadebuli. Da cu el ases mi s-a îndarbat și da. Sau dar bazele știți cum e gândit, mincea gazrzea. Rom turame arșeidleva, arșeidleva. Iisrom adamianit cicheși gaușva. Ima adamianis chelit. Romul s-a zarat uendova. Aramet mici azrit. Masze adre, am prald de buze adre. Arșeidleva, i-a costi cicheși ce s-a spălit. Tidi mai loc uradre bistis. Reglamentul meu arte bășin. Cire șestom adaush. Caut cert cuenda. Şemdeg batoni Mihail daush. Când găgutunit hutmetit zuti, da, când a găam din are, argamum ce ni hartrat, când calbatoni hatia de ganoidze, mere batoni Mihail Daușil, da, și ne gana națul șuile. Da, bolos, tengi și arma nașuile. Umrali sobis. Simaș la ghitat, araperi, ahalist, cum arminda, i se tisrat, am de nihnesc am alubașit. Upravdat ertadertsi zalyan gulimtsqdeba rom am kveqanashi damoukidevlobis mopovebis dghidan. Ra vitsi, 2 tu 3 ateuli tselia ukve saubrob damoukidebel sasamartloze da dges sakartveloshi rodesats chven კანდიდატის სტატუსის მოსაპოვებლად სულ რამოდენიმე ნაბიჯი გვაშორებს და ესეც საქართველოს საზოგადოებამ დამოუკიდებლობა არ აქვს. აკრიტიკებენ ყველა ხელისუფლებას სასამართლოს და მიმართებაში. აკრიტიკებდეს თქვენ უფროსორად ძალიან ბევრი ადამიანი სამართლო არათუ არ იყო დამოუკიდებელი, არამედ რეალურად
ძალიან მართლზომიერად ადამიანებს პირდაპირ თქვათ ჩაგრავდა. აკრიტიკებდნენ ხალხი აკრიტიკებს დღევანდელ სასამართლო სისტემას. ვაკრიტიკებთ მურუსიძეს, ჩინჩალაძეს, რა ვიცი, კლანს, ქართულ ოცნებას, ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც ძალიან კარგად გადაიბა წინა ხელისუფლების მიერ, ესეთი გაზრდილი სასამართლო სისტემა ჩაიბა, გაანოყიერა ნიადაგი, კორუფციაში ჩაიფლოეს კვანი და ეხა გვაქვს ის მოცემულობა, როდესაც არათუ სამართლიანი სასამართლო არ გვაქვს, არამედ ჩვენმა მოქალაქეებმა არის არც ერთმა მოქალაქემ, როდესაც წავლენ სასამართლოში, სად უნდა იპოვონ სამართალი. ვინ არის ყველალოვანი ადამიანი, რომელიც გადაწყვეტს, დაიჭიროს თუ არა საქართველოს მოქალაქე, რაც ექნება საზოგადოების ნდობა. და იმის მაგივრად, რომ 11 წელი, აი აქ, რაც ხელისუფლებაში ხარ, 2012 წლის დაპირებით მოხვედით ზუსტად, რომ სასამართლო სისტემა და ადამიანის უფლებები უნდა დაგეცვათ და სასამართლო სისტემა უნდა შეგეცვალოთ. იმის მაგივრად, რომ რამე გაგეკეთებინათ სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით. დღეს, არ ვიცი, ჩვეულებრივი ბანდიტები არიან, კლანის წევრები, რომლებიც დასანქცირებულები არიან. ეხლა მე მაინტერესებს, რა შეიცვლება რამოდენიმე თვეში, როდესაც ჩვენ შეიძლება კანდიდატის სტატუსი მივიღოთ, მაგრამ უფრო მეტიც, რა შეიცვლება საქართველოს მოქალაქეებით, ვერ ღირსენ მთელი ათეული წლების მანძილზე დამოუკიდებელ სასამართლოს. ჩვენმა მოქალაქემ არ იცი გადაწყვეტილებას გამოიტანს მოსამართლე, იმიტომ რომ გამოიტანს ისეთ გადაწყვეტილებას, როგორიც უნდა ჩალაძეს, რომელიც წინა ხელისუფლების დროსაც კარგად იყო, თქვენ დროსაც კარგად არის და თუ ჭკვიანად ყველა არ მოიქცევით, შეიძლება მომავალი ხელისუფლების დროსაც ძალიან კარგად იყოს. ამიტომ მე ამ რეკომენდაციებს ნამდვილად ვერ ჩავთვლი შესრულებულად, არამხოლოდ მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ცნობები არ არის ის, რომელიც ჩვენ შესრულება არ არის ის, რომელიც ჩვენ ევროკავშირი. ბატონი მიხეილ დაურჩილო. ბატონ თავმჯდომარე, მე გამოვიყენებ 5 წუთს მხოლოდ. ესე იგი 5 წუთი თოგნა ტრიბუნას და თუ შეიძლება. არა, იყოს მაშინ აქედან რამდენსაც ავითვისებავითვის. ხო, ესე იგი რა ერთ მნიშვნელოვან საკითხობრა. რთულია კითხზე, ხო, რთული არის. ბევრი არგუმენტი გაიცვალა ბოლო დღეების განმავლობაში. მაგრამ მე მაინც მინდა შევეხობის საკითხს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენ ახლა რაზეც ვსაუბრობთ, ეს ეხება ქვეყნის მომავალს და ეს ეხება ქვეყნის ევროინტეგრაციას. უნდა გვესმოდეს ორი რამ, რომ ცვლილებები, რომელიც თქვენ წარმოადგენთ, ეს არ არის ის ცვლილებები რეალურად, რომელიც პასუხობს ევროკომისიის 12 პუნქტის შესრულებას და რომელიც პასუხობს ვენეციის რეკომენდაციების შესრულებას. პრინციპში ეს გარკვეულწილად თქვენ თვითონაც აღიარეთ და ამას ის იმით ხსნით, თითქოს კონსტიტუციის შეცვლა არ შეიძლება და კონსტიტუციას ვერ შეცვლით და ამიტომ არასრულებთ იმ, ასე ვთქვათ, რეკომენდაციებს, რომლებიც კონსტიტუციურ ცვლილებებს მოითხოვს, რაც როგორც არგუმენტი, რა თქმა უნდა, მიუღებელია. იმიტომ რომ ჩვენ არავითარი გასამართლებელი საბუთი და არგუმენტი არ შეიძლება გქონდეს, როდესაც ვსაუბრობთ ქვეყნის ევროპულ მომავალზე. უფრო მეტსაც გეტყვით, ჩემი აზრით ეს ყველაფერი მხოლოდ მიზეზი არის და მე იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ანთლიანად სასამართლო სისტემას სურთ, რომ საბოლოო ჯამში ეს ქმნის თქვენთვის რისკებს იმისა, რომ დაკარგავთ ძალაუფლებას. იმიტომ რომ თლიანად სასამართლო სისტემა და სასამართლო სისტემის დაქვემდებარება დაკავშირებულია შემდგომ არჩევნებთან, დაკავშირებულია ძალაუფლების ინარჩუნებასთან და საბოლოო ჯამში თქვენ რისიც გეშინიათ, ეს არის ძალაუფლების დაკარგვა. მაგრამ მეთი რამ მინდა გითხრათ ცალსახად, რომ თუ ისე მოხდება, იმედია არ მოხდება, მაგრამ თუ ისე მოხდება, რომ წლის ბოლოს საქართველო ვერ მიიღებს კანდიდატის სტატუსს და ამისი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიზეზი იქნება სასამართლო სისტემაში განუხორციელებელი რეფიტება იყო ევროკომისიის 12 პუნქტსა და ვენეციის კომისიის მოდით, რომ ამ
საკითხზე პასუხისმგებლობა იქნება სრულად თქვენ. არავისის ხვისი. ვერავისთან ამ პასუხისმგებლობას ვერ გაინაცლებთ, იმიტომ ეს პასუხისმგებლობა გაკისრიათ მოქალაქეების წინაშე და შეუძლებელია მოქალაქეების წინაშე თქვენ ეს პასუხისმგებლობა გაკისროთ. ამიტომ ეს არის ჩემი მთავარი საქმელი, მეგობრებო. როდესაც ხმას აძლევთ და როდესაც წარმოგვიდგენთ ისეთ წინადადებებს, როგორებს წარმოგვიდგინეთ, უნდა იცოდეთ, რომ საბოლოო ჯამში პასუხისმგებლობა კანდიდატის სტატუსის ვერ მიღებაზე იქნება სრულად თქვენი. Მადლობა. Сушует хоть вот эти трибуны. Მოგესალმებით. Სასამართლო საკითხზე მინდა მოგახსენოთ ორიოდე სიტყვა. Ამ დარბაზში არაერთხელ გაჟღერებულა ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც ადამიანის უფლებათა სასამართლომ გამოიტანა და ხელისუფლების წარმომადგენლები ძალიან სიამაყით ახსენებთ ხოლმე ამ საქმეს. ეს სტრასბურგმა გადაწყვეტა ცოტა ხნის წინ და მართლა იმის იმედი გაქვთ, რომ არავინ არის ისე სოჩი გავას საქმე და არ წაიკითხავს? მართლა იმის იმედი გაქვთ? Რამდენიმე ფაქტი ოჩიგავას საქმესთან დაკავშირებით. ფართო საზოგადოებისთვის, ვინც არ არის ვალდებულდეს ამ საქმეში შინაარსი, ამ საქმეში ადამიანის უფლებათა სასამართლომ დაარღვია სისტემური წამება წინა ხელისუფლების დროს ციხეებში. Და ასევე დაადგინა, რომ თქვენი ხელისუფლების პირობებში ოჩიგავას და სხვებს წაერთვათ მართლმსაჯულება. Დაადგინა, რომ შეგნებულად გაჭიანურებული და სასამართლომ გამოიყენა ძალიან მძიმე ფრაზა ამ საქმეში თქვენს ხელისუფლებასთან მიმართებაში. დაგვიანებული მართსაჯულება წართმეული მართსაჯულებაო. გილოცავთ, აი ზუსტად ოჩიგავას საქმე არის ის საქმე, რომელიც ძალიან კარგად ხსნის, რომ ის ძირგა სისტემა, მავნებლური სისტემა, რომელიც წინა ხელისუფლებამ შექმნა, გადმოიბარეთ და ბოლომდე შეიტყვეთ. აი ზუსტად ოჩიგავი მიხარია, რომ ოჩიგავას საქმე მართლა გეგონათ, რომ არავინ არ იცის ამ დარბაზში ეს საქმე. თქვენი ხელისუფლების პირობებში ჩამპალ საგამოძიებო და სასამართლო სისტემაზეა ამ გადაწყვეტილებაში საუბარი, ისევე როგორც წინა ხელისუფლების დროს ჩამპალ და ჩამღალე. დიახ, ეს საქმე გამხელს თქვენ. ახლა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი ნომერი 2 ოჩიგავას საქმესთან დაკავშირებით. ხომ არ იცით ეს საქმე ვინ მოამზადა და ვინ წაიღო ადამიანის უფლებათა სასამართლოში და ვინ მოიგო? ორგანიზაცია ხომ არა, რომელსაც ცოტა ხნის წინ აქ მყოფი თითოეული თქვენგანი უცხოენტად აცხადებდა. საიამ არ ვარ ყოფილიყო, ვერ დამტკიცდებოდა და ვერ გამომჟღავნდებოდა სისტემური წამება და დოკუმენტი არ იქნებოდა ვერ ბეჭედ დასმული. აი საიამ თქვენ რო ძალიან ესე გესო თვალში და აქვე ვის ჩემ ხელში გაიარა ამ საქმემ და ვისარგებლებ შემთხვევი და თითოეულ ჩემს ყოფილ თანამშრომელს მადლობას გადავუხდი ამ ძალიან წარმატებული და მნიშვნელოვანი საქმის წარმოებისთვის. და როცა ჩემზე ან საიაზე ნაცის იარლიკის ნიკერებას გადაწყვეტ, აი ეს საქმე კარგად გაიხსენეთ. და ფაქტი ნომერი 3 ასევე თქვენი ანტიდასავლური პროპაგანდის პასუხად, რომელსაც გინდა საქართველოს მოქალაქეებს დააჯეროთ, რომ დასავლეთი ან ნაცია ან შმაცია და ან ამ ქვეყნის დამაქცევაზე მუშაობა და მისი წაღება ადამიანის უფლებათა სასამართლოს შესაძლებელი გახდა USAID-ის, ანუ ამერიკელი ხალხის დახმარებით დამტკიცებულ ფარგლებში და რომ არა ჩვენი ამერიკელი პარტნიორები ამ საქმეზე მუშაობა არ იქნებოდა შესაძლებელი. ფიზიკური რესურსი სჭირდება მსგავსი მასშტაბური საქმეების მომზადებას და წარმატებით სამართალწარმოში. აი ეს საქმე გამხელს თქვენ, თქვენს რუსულ კანონს, რომ დაასამაროთ ამ ქვეყანაში არამხოლოდ სამართლიანი სასამართლოს იმედი და პერსპექტივა, რომელსაც ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი ემსახურება სასამართლოში და სასამართლოს გარეთაც. ამიტომ ოჩიგავას საქმეზე თქვენ ხმა ნუ ისმის. ეხლა რაც შეეხება აქ გაჟღერებულ სხვა საკითხს, CCG-ის გადაწყვეტილება მოიტანა ბატონმა მომხსენებელმა ჯერ ერთი მონაწილეობა წევრობას არნიშნავს. არა, იმ CCG-ის საქმეში გადაწყვეტილებებში ეგრო ამოიკითხეთ ბატონო ანდრი. ვერ ამოიკითხეთ ის სტანდარტი, როგორ უნდა აირჩეოდნენ იუსტიციის საბჭოს წევრები. მე წაგიკითხავთ, გამჭვირვალედ უნდა აირჩეოდნენ იუსტიციის საბჭოს წევრები, რომ პატარა არ გაჩნდეს საზოგადოებაში პროცესის უღირსობასთან მიმართებაში.
ძალიან გამჭვირვალე წესი, რომელიც ცოტა ხნის წინ ამ სხდომათა დარბაზში ვიხილეთ. იმდენად გამჭვირვალე იყო, რომ თავზარდაცემული გარბოდნენ, ვინც ხმა მისცა აი ამ ძალიან უღირს კანდიდატებს კლანის დასაცავად სასამართლოში. Da, kii, roca cina, heli suplebi, dana șaulebi, zela paragob, da, ce msken gamo i șvert, hel, da, ket mdžudo, mi-a da, mi-a nemisken, kargat, ga, heli, dana șaulebi, mi-a sistema. Tres, tkwen hart. Da, tolobis nișania, susti, tkwen sada mačoris. Arapri targan shodebit, uare sebi hart. Interoria ta stertmeci, da, oreta stormeci, mandat, i-am dana șaulebi, mi-a sistema, da, sangrevat miiget. Da, ara mi-si restaurații istuis. Da, ftebis gasa șlelat. Să კიდევ ერთხელ გიმეორებთ, კონსტიტუციურ ცვლილებებზე საუბარი არ არის, საუბარი არის ორგანულ კანონში შესატან ცვლილებებზე, იმ ცვლილებებზე, რომელზეც დღეს დგას სასამართლოში კლანური მართვა. დიახ, რა ასეთი გამორჩეულია ის 10 კაცი თქვენთვის, რომ სხვას არავის არ ანდობთ არც ერთ თანამდებობას სასამართლო სისტემაში. Amit cum pirda pirul basut schade, tel sa sa martlo corpus am atis gardar, mati unda trialeb des, caruseli vid mudmi, tanam de obez, da cuet des, dan arceni, mo sa martlebis, hvela pers, danișnas, gasa urebas, tacina urebas, pirobit, vada sta se șemdec. Ez rato hteba i cit, rato geșinia ta argin da truesulia vigan horcil des, rasa cuen tavazot, rat lelom dan hlugac gerda i cit, am gano proiectis. Imitor, ai aseti, hvela perzeț am suleli, adamiane bi sasa martlo sistema și ski, cu un smier controlire, bat sasa martlo sistema și ski, cotaniaria, tamat cația, cu un imedi. Aset argșem sulebleps, hvela persrohal smuacaren, schvas verpaulopt, tamat șest sicine, tamat cați toalepș. Da, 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 ეგ 10 ადამიანი, რომელიც წყვეც მთელი სასამართლო კორპუსის ქვეყნის ბედს და მას გინდათ, რომ გადააყოლოთ. მოსამართლეობა რო არ იციან, ნახეთ და სიმღერაში რო არ უქნია ღმერთს, ეგეც ნახეთ. აი ეგ არის ამბავი კლანის შესახებ. ამიტომ არ გინდათ ჩვენი შემოთავაზებული საკანონმდებლო ცვლილების გათვალისწინება. იმ საკანონმდებლო ცვლილებზე, რომელზეც ყველა სამუშაო ჯგუფში გუშინ გეუბნებოდათ, რომ ეს ცვლილებებია გასატარებელი. კორპორატიული მართლობის საკაზა არის აღმოსაფხვრელი. სხვა შემთხვევაში, რამდენი მუხლიც არ უნდა შეცვალოთ, 12 კერა 32 პოსტულატი რო ჩაამატოთ, იგივე კლანი იქნება სასამართლოში, იგივე გავლენით და იგივე ძალაუფლებით. Ძალიან კარგად იცით ეს. Იმიტომ შვიდაც იხილავთ სხვა საკითხებს, რაც გუშინ სამუშაო ჯგუფში მოხდა. როგორც კი კლანს მივადექით, მაშინვე აფუტფუტდით და აფორეაქტით. გასაგები არის, რაზე რეაგირებთ და რაზე არ რეაგირებთ. Და ისიც ნახეთ, როგორ განცირებულ კრიმინალურ კლანს. კარგია, კიდევ ბევრი სამხილი დაგროვდება და ამ დარბაზში არა, სხვაგან მოგიწევთ მე ამ ყველაფერზე პასუხის გაცემაც და პასუხის გებაც. ყველა გაგებით. Ასევე ალბათ სასამართლო კორპუსი, რომელიც ნამდვილად არ არის ერთგვაროვანი, ყველა უღირსი იქ ნამდვილად არ არის და არც არა კომპეტენტური, იმსახურებს იცოდეს ალბათ რა ნიშნალოვანი და ღირებმოდგენლებმა სამუშაო ჯგუფში. Მაგალითად, გუშინდელ სხდომაზე, რომელიც მრავალი საათის განმავლობაში მიმდინარეობდა და ძალიან საინტერესო კომპლექსურ სამართლებრივ საკითხებს ვიხილავდით. დაწყებული, როგორ უნდა დაბალანსდეს პირად ცხოვრების ინფორმაცია და ინფორმაციაზე წუდები დამეთანხმებენ, არ არის ამ ბალანსის დადგენა მარტივი. ნაფიც საჯულებზე ვისაუბრიდან დაწყებული პრაქტიკული პრობლემებით გაგრძელებული და ბევრ სხვა საინტერესო სამართლებრივ კონცეპტუალურ საკითხებზე. Ერთადერთი შემთხვევა, როდესაც სასამართლო კორპუსის წარმომადგენელმა სასამართლო რეფორმაზე სამუშაო ჯგუფში, ბატონმა გრიტიშვილმა, ითხოვა სიტყვა. Და რაზე გააკეთა კომენტარი, არ გაინტერესებთ? Რომელ ხმაურა, რომელ შინაარსობრივ თემას გამოეხმაურა, რასაც სამუშაო ჯგუფი იხილავდა, არ გაინტერესებთ? ერთ-ერთმა ჩემმა კოლეგამ შედარებისთვის მურუსიძის გვარი და მურუსიძის დასაცველად ჩართო მიკროფონი. სხვა არც ერთი სამართლებრივი თემა არ აინტერესებდა. Აზრი არ ქონდა, პოზიცია არ ქონდა. სასამართლო კორპუსის ხმას ის არ აჟღერებდა. დუმარე ბიჭდა, სანამ მურუსიძის გვარი არ გაიგონა და მერე აენთა და ჩართო მიკროფონი, რომ დაეცო. აი ეს ხდება სამუშაო ჯგუფში. ვისაც ძალიან აღელვდა თვეების განმავლობაში, ვინ შევიდა და ვინ გამოვიდა.
კარგი იყო გუშინ საილუსტრაციო არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელმა გითხრათ, რომ მათი რეკომენდაციები გათვალისწინებული არისო. რაც რომ იმ სტრატეგიაში, რომელიც თქვენ შეიმუშავეთ, მათი მოსაზრები გათვალისწინებული არისო. ამ ეს გითხრათ. მაინც გახართ და თავს იტყუებთ, რომ თითქოს რაღაც კომპლექსური პროცესი შექმნით. ეს პროცესი არც კომპლექსურია, არც ლეგიტიმური და არც დაძრამდე არ მიდის ეს გზა. სადამდე მივა ამას ერთად ნახავთ თქვენთვის და ქვეყნისთვის. და დიახ, რასაც თქვენ აკეთებთ, სასამართლო კომისიამ ძალიან ღიად გაგიხაზათ და გითხრათ, რომ ის ევროკავშირის რეკომენდაციის შესრულება არ არის. ახლა ცოტა უფრო რომ გახსნათ. Ну, რა მოხდა ახლა? შეიძლება ადამიანმა იფიქროს, რომ ნუ კარგით, აი ხوارში იმას, რომ არ სრულდება რაიმე ერთი რეკომენდაცია. არა, სხვა რეკომენდაციებიც არ სრულდება. და ეს უბრალოდ პრობლემა კი არ არის, რომ სტატუსისთვის არის პრობლემა წლის ბოლოს და სტატუსს უკეთებთ საბოტაჟს. საბოტაჟს უკეთებთ ამ ქვეყნის. სტატუსიც რომ არის დღეს დღის წეს ამ ქვეყანაში ყველას სტუდენტს, ლექტორს, მუშას, ექთანს, პოლიციელს ყველას ჭირდება განცდა, რომ ეს ქვეყანა არის სამართლიანი ქვეყანა და ის თავს დაიცავს უსამართლობის წინააღმდეგ სად? სასამართლოში. ამ განცდას კლავთ თქვენ. ამ იმედს კლავთ თქვენ. და ეს არის თქვენი მთავარი დანაშაული. და ევროკავშირის საბოტაჟირებას აქ უნდა ითქვას, რომ ეს რაიმე ამით თქვენ საქართველოს მოქალაქეებს უკეტავთ და უხერგავთ 9 მილიარდიან სოფლიოში ყველაზე სტაბილურ ბაზარს. თქვენი ორნიშნა ეკონომიკური ზრდა არავის არ უნახავს. კავშირის ბაზარი არსებობს და საქართველოს თითოეული ბიზნესმენი, ქალი თუ კაცი, სხვილი, საშუალო თუ წვრილი მეწარმე იმსახურებს ისი ნიჭი, მისი შემოქმედებითი უნარი. გავიდეს ყველაზე მაღალ ბაზრებზე და ყველაზე უფრო მაღალი ფასი გადაიხადონ საქართველოსი წარმოებულ პროდუქტზე. ამის გარანტია ევროკავშირი და მისი 9 მილიარდიანი ამისკენ კეტავთ გზას. გზას კეტავთ იმისკენ, რომ ამ ქვეყანაში ბოლოს და ბოლოს შექმნას ხარისხიანი ხელმისაწვდომი ჯანდაცვა ყველასთვის და არა ცალკეული პირებისთვის. მშობელი რო შვილისთვის ყიდულობს საჭმელს, ეჭვი არ ეპარებოდეს, რომ უსაფრთხოა საჭმელიც, ჰაერიც, წყალიც და შემდე მიდის. რომ გზა, გავდეს გზას და სასტრაფოს არ უჭირდეს მაღალმთიან რეგიონებში საერთოდ თუ მოახერხებს ვინმე მის გამოძახებას, მიუსწროს პაციენტს და სიცოცხლე გადაარჩინოს. რომ უსაფრთხოების ნორმების დარღვევის გამო ადამიანები არიხოცებოდნენ, მუშები არიხოცებოდნენ მათ შორის სამუშაო ადგილებზე, ბავშვები არიხოცებოდნენ უსაფრთხოების ნორმების ევროკავშირი. და ამ ევროკავშირში ერთ-ერთი კრიტიკული საკითხია, რომ ამ ქვეყანაში მართსაჯულება მართსაჯულებას გავდეს. და არა, ეს არის აქ თავარი საკითხი. მაგრამ თქვენთვის, როგორც ჩანს, ქართველი ხალხის ინტერესები არ არის გადამწყვეტი. თქვენთვის საინტერესოა და პრიორიტეტულია მხოლოდ ის, რაც გაფიქრებინებთ, რომ ხელისუფლებაში დარჩებით. გააგრძელებთ კორუფციული და უსამართლო სქემებით კარგი ცხოვრების აწყობას მხოლოდ საკუთარი თავებისთვის და საკუთარი გარემოცვისთვის. აი ეს არის სიმართლე. მარტო ძალაუფლების დარჩენის ინტერესი არ გამოძრავებთ. ამ ძალაუფლებას ძალიან მსუყე შედეგები მოაქვს თქვენთვის და თქვენი ოჯახებისთვის. ამაშია საქმე. ამაშია საქმე. ეს არის რეალობა. ხო, გეტკინათ? კი, ეს არის. ისაც თქვენ წარმოადგენთ, ეს არ არის გზა ტაძრისკენ. და გააგრძელეთ. ამ გზაზე დარჩებით მარტო საქართველოს მოქალაქეების გადაწყვეტილება, ტკიცე და ურყევება არის. ჩვენ ვივლით წინ ევროპისკენ, მანამ სანამ არ დავბრუნდებით შინ ევროპაში. უმრავლესობის ხრიდან თენგის ამდენი წუთი ბატონ თენგის კევად 10 წუთი ჩავთო ჩემი და 10 წუთი მოგესალმებით. მე დიდ დროს არ წაგართვე, იმიტომ რომ ჩემი მოსაზრებები კომიტეტზეც გამოვთქვი, მე სამუშაო ჯგუფშიც და
Mindea răgaz ramdoi ne am deni me detalii dau azustoi mi tot rom șeic ne iese tista beba. Titcos ară ne îl samușa uarcă dar e bula. Ară vi sara pe riargo. Da iis răz găget da. Xolo da răz certi puncti agnicnes. Iis misagebat xolo da nărceni. Titcos xal șiaris gada sablele. Ară des martat sus usamartlo damoki de buleba. Ერთადერთი მართლა რასაც ჩვენ ვერ შევეხებით ეს არის კონსტიტუციის საკითხები. Ნამდვილი არ არის ისით რამხელა ქორუმია საჯირო კონსტიტუციური პროცესის ბოლომდე მისაყვანად. წინააღმდეგ შემთხვევაში ორი პარლამენტი დაჭირდება ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეს თქვენ ყველამ კარგად იცით. Მაგრამ მიუხედავად ამისა მე რო თვითონ ვერავინ ვერ გარეუბნება რომ არა კაი კონსტიტუციას თავი დავანებოთ. ორგანული კანონით ხო არის შესაძლებელი გაკეთება, რომელიც წინ წაგვიყვას და ამ ორგანულ კანონში გვთავაზობენ არა კონსტიტუციურ კონსტიტუციის საწინააღმდეგო ცვლილებებს. უბედურება რასთანაც რომ სასამართლოს დამოუკიდებლობა კი არ არის თავი. თავი არის ახმები. აი ჩემი ახმიდან გამომდინარე ასე უნდა გაკეთდეს. მე რა რომ ეს კონსტიტუცია შეეწინააღმდეგება. თავი არის რომ ეს გაკეთდეს ისე როგორც მიმიმაჩნია. ეს კონსტიტუციის თავი პრინციპი ყველა ქვეყანაში, დემოკრატიულ ქვეყანაში არის ის რომ სასამართლო ხელისუფლება იყოს მაქსიმალურად დაცული სხვა ხელისუფლებების ჩარევისაგან. რას გთავაზობენ? გთავაზობენ რომ ჩავატაროთ ვითომდა ეგრეთ წოდებული კონსტიტუციის იუსტიციის საბჭოს რეფორმა. Da, justiției საბჭოში სამ არამოსამართლე წევრს შეეძლოს დააბლოკოს ყველა ნარჩენის გადაწყვეტილება მათ შორის იმ მოსამართლეების რომლებიც უმრავლესობას წარმოადგენენ ამ საბჭოში. თქვენ გონიათ საქართველოს კონსტიტუციაში პირველ ნაბიჯები რომ იდგებოდა ასეთი საბჭოს შესაქმნელად ასეთი პარიტეტი იყო? არ იყო ასეთი პარიტეტი. სამი პრეზიდენტს წარმოადგენდა, სამი პარლამენტს და სამი სასამართლოს მიერ იყო დანიშნული, ანუ 1/13 იყო მოსამართლეებისა. ევროპა გვიგიჟინებდა და სწორედაც გვიგიჟინებდა რომ ეს პარიტეტი მოსამართლეების სასარგებლოდ უნდა შეიცვალოს. ეს მეუბნებიან კი სწორია მოსამართლეების სასარგებლოდ უნდა შეიცვალოს ეს პარიტეტი, მაგრამ მათ ისინი არ უნდა იყვნენ გადაწყვეტილება უნარიანი. ლოგიკა. აი ან რა კონსტიტუციურობაზე, ან რა საერთო შერისო პრინციპებზე უნდა ვლაპარაკოთ. საერთოდ ქირურგიული ჩარევები, რომელსაც თავაზობენ სასამართლო ხელისუფლებაში ყველა ქვეყანაში სადაც დააკეთეს, ყველგან კრახამდე მივიდნენ. იმიტომ რომ პრინციპი არის როგორიც, მოსამართლეები თვითმართველობას ვერ შეძლებენ. მოსამართლეებს ხო ეს არ შეუძლიათ. ჩვენ შეგვიძლია აი სამი კაცი დავბლოკავთ მათ გადაწყვეტილებებს. აი ეს არის ჩვენი გამოსავალი ამ საკითხიდან. ეს თუ რამესთან ლოპთან არის კავშირში, მაშინ მე ბოდიშს მოგიხდით და დაუბრუნდებით ჩვენს კარს. მაგაზე არის საუბარი, რომ ორგანული კანონითაც კი ისეთ რაღაცებს თავაზობენ, რომ ჩავასწოროთ და ისეთი პრინციპებით, რომელიც არაკურთთან ერთად არაკონსტიტუციურიც არის და როდესაც ამას საკეთებენ უკვე ეჭვი მიჩდება სასამართლო ხელისუფლების გაჯანსაღებაზე მესაუბრებიან. არა, არ გვესაუბრებს. ჩვენ გვესაუბრებიან სასამართლო ხელისუფლების არაფორმალურად მართვაზე. ხანდახან სხვა საბრალებენ არაფორმალური მართველობის საკითხები არის ჩვენთან ქართულ პოლიტიკაში რა. ისინი ამბობენ მე მომეცი არაფორმალური მართველობის საშუალება არამოსამართლეებს რაღაცა მეორი და მე ვმართავ ამათ, მე დავბლოკავ მათ გადაწყვეტილებებს. ეს არმოუდგენელია. ასეთი რაღაცები არ უნდა გავაკეთოთ. ეს მართლაც დაღუპავს სამომავლოდაც უკან მოუხედავთაც სასამართლო ხელისუფლებას როგორც ასეთს. იმასაც ამბობენ რომ იცით რომ ეს მოსამართლე წევრები მოსამართლე და კონფერენციის მიერ ინიშნებიან, ანუ აბაში მონაწილეობს აბსოლუტურად ყველა მოსამართლე საქართველოს. თურმე ისინი გადაწყვეტილება უნარიანი არ არიან. მათ თურმე არ შეუძლიათ კარგი თქვა ჩავიქნიოთ ხელი და თქვა ვინმე ხელს რო უშლის იმათი კაცის მოშორება თუ ეს მართლა მოსაშორებელი. თუ ეს მართლა ასეა და ის 350 კაცი თუ 360 კაცი არაფერს გამკეთქვენ, წარმოგიდგენიათ რა ზებს აუბრობთ. ან რა შეურაცხყოფას ვაყენებთ ამით სასამართლო ხელისუფლებას?
Magda mama ziară mi-a arpicul. Savaria ezgamul cu atât am orice da gata. Ecla e tota visa obro. Vin sa maze sa obro, si se ti pormit. Romiza armul genetski are aps, logor hteba, scoape cu lepsi, europul cu lepsi, mo sa marta tama iubine bebe. Mașin rudesat, arsebops, aseti, kada tu ai televiz. Mașin rudesat, scuenț armul genet. Lamhela rezonanții, mo coba rudesat, mo sa martle, mo sa martle, mo comedi, mo sa martle, tau pili spirit deba. Justiție, sapcio, roman, miigo. Arastori, gata, tu ești leba. Tu ești armo, gid genia, ta set pomze, mi irepsi, sa calificatio palata, aset arasama tlien gata, tu ești leba. Tu ești talian cargatit, tu armi irepsi. La grama insambobe, upromet sa zgetuit. Tici, scola, ik neboda, sa capteloși. Me, cem scolege, tanetat, beori, snobili, uri, tanetat, tu ești spaneci, barcelonaci, mosa marteta, scolaci. Ce ne pitre, drum, da, am taure, se schalfi, am scolas. Rogoranatile, rogor hleba, maticanțe seba. Rogor hleba, da? Piruveli oci, visați, poate să cargi academiuri, mosreba, titoni, ceven, mistuis, sasurvel, adgils, sasamartuie, și mteli espanetis, maștabit. Dar n-ar ce nebi? Dar n-ar ce nebi? Ce s-a dat sfet? Minimum, hutitlis, ganva lobași. Tu ar situian, tu ar situian, da, brunebe, n-am scolas și matuis, matze, da, hađu, sapasus. Ești de pe Europa și riscă ca naș. Cu eragonia, tu martați, s-a chemțipul ebi, s-a arapizganic neba, s-a chemțipul ublebe bizgarda, valde ublebe bizganic neba. S-a jaro bohilec, rogoricaris, musam s-a huric, rogoricaris. Zgad sta argačnia, dar ce e, s-a zgad obiezec, zgad sta argačnia, lumase, mă uthod, vași ce e, s-a chemțipul, arazul s-ar cu neba. Imitor, ești nimic până ce e ziadre. Mie ce am să aș vorbea, mi ar mai putea istoriul, se ia în mod femeul de tapse. Asta e cum te pune de. Da, e stres, mă pune de se bia, e ca. Asta e rom. E fi am mi da, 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 eu am mosmenit drus, am zis, mă dau imgelul, da, imgelul, că te vați dați mule bulior. Mă gândeam, zidit a din azi, am luat imgelul, da. Constituții sunt stații neasuse, guahul, da, taos. Da, mergi, tam, voi mu crebo, da, că te vați, am ara Constituțiul, de bun lebe, tu ar și as rulept. Ikneba, zagat am hobby, Evropa și riscă, mimo, al zaze, da, mergi, da, zagat mi-ar trebui, da, ha, zogi, gonit, da, ce de să fii pe da, asta de-a dat și S.S. Arvam udgen elimit gomebia. Aia, meru martali uar, da, S.S. ase, iho, meru mosmenis drus, tarts mudrebi, cuhela. Mito, da, ramdeni kaci, ahmočteba opoziciji, da, kulebze, konkretu, konstituciji, da sa butebul, da, ara konstituciju, da bulebebs, bogitaz da će mogu tavazir. Zalijen co ta ikneba, nahal tko je namaz. Mito, da, mati mizani, sam suharo tesararis, rad zalijen gulda sacvetija, absolutno rad gulda sacvetija. La paracop de sasamrto, ferme suplebis, da, mă uchid de blubaze, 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 da, mă uchid de Angarișul de bulia, s-a martat. Cum a dat cuțul? S-a martat conferința Sinași. Aketes, conuratul Aketes, este Constituția sau Torema. E simitom ca Aketes, urma gada azguie, s-a martat amă uchi de bluba. Urma gada azguie, s-a rom. Vinmese, ame ideea, iar ca ce nu da, rom. Es organul, șelibă, chide vinmese, a copilului cu angarișul de bulia. Tundați parlamentul Sinașețchi. Da, ce ați răspit, da, pe rog, justiții, sumaglesi, sapcio, are să angarișul al debului, mă să martătă conferenții, sineași. Asta rom, es constituțit, dațul țichetia, mă să martătă, da, mă uchid de bluba, rad că mă unda, is, beur, da, hoța sa, talian, beur, ca mă troiva, aris, magram, da, zatvart, ce e în albat, pe usminut, cu el la construcțiul, ține, da, de vas, magram, mepirea dat, da, tarzmul lui Bulivar, cu el la ce mi colega, absolutul ăla țin alb de ghihneba, chirurgiul lui Ceareb, am să cumepși,
და ანტიკონსტიტუციური ქმედებებით ვითომდა კეთილშობილი მიზნების გახორციელებისა. Მადლობ ყურადღებისათვის, სულაც მინდოდა მეთქვა. Მადლობ. Მადლობ მიხეილ სარჯულაძე 10 წუთი უმრავლესობის სახელით. Полова, მაგრამ თემა რომელსაც ახლა ვიხილავთ, მე მგონი სა რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია, ალბათ უნდა ვთქვათ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ამ თემას ბევრი მოსაზრებაც ხსმენია, ბევრი სწორი მყვანი მართვირამ და რასაკვირველია საზოგადოებისთვისაც შეიძლება გარკვეულ ეტაპზე რთული იყოს აღიქვას ყველაფერი ის მთელი სიცხადით, რაც ხდება სასამართლოს თავს, რა ვითარებაც არის სასამართლოსთან დაკავშირებით და რა ვითარება არის სასამართლოში შიგნით. ამიტომ რა თქმა უნდა მოვალეობას მიმაჩნია სიმართლე გითხრათ, რომ გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით მეტი სიცხადე შევიტანო და იქნებ რაღაც მიმართულებით წინაც წავიწიოთ კიდეც. წინ წავიწიოთ დიდი ხნის განმავლობაში შემოთავაზებული ისევ და ისევ ყალბი აჟიოტაჟები იმასთან დაკავშირებით, რასთან დაკავშირებითაც ფიქრობ, რომ უბრალოდ არამცნუ მიზეზი არ არსებობს აჟიოტაჟების შესაქმნელად, არამედ ამ აჟიოტაჟებით რეალურად სინამდვილეში არსებული ვითარება ბევრწილად იფარება ხოლმე და მათ შორის იფარება ის წარმატებებიც, რომელიც შეიძლება ყოველს გააჩნდეს. რა мотиваცია შეიძლება კონდეს ოპოზიციას ამასთან დაკავშირებით, მე მგონი ესეც ძნელად მისახვედრი არ უნდა იყოს. ძნელად მისახვედრი არ უნდა იყოს, იმიტომ რომ აშკარად იგრძნობა მათ შორის იგივე ხაზის გაგრძელება ეს ყველაფერი. ოპოზიციას დღეს ფაქტია, არჩეული აქვს ის სტრატეგია, როდესაც ქვეყანას მიიყვანს სტაბილობამდე, აი რაღაცნაირად წილ შეიტანს ამ წარუმატებლობ და ამ გზით შემდეგ შეეცდება ეს გამოიყენოს არგუმენტად ხელისუფლებასთან ბრძოლაში და დაპირისპირებაში. და რატომღაც ჩათვალ ეს, არ ვიცი, რაღაცა კეთილსაიმედოდ ეჩვენებათ, როგორც ჩანს, ნია სამართლოს თემასთან დაკავშირებით, რომ აი ეს პირდაპირ თქვათ მზაკრული გეგმა სისრულეში მოიყვანო. რა ოპოზიცია სრულად ამაში მე არ მოვიაზრებ და ყველა ადამიანის მიმართ იგივე შეფასება არ მექნება, მაგრამ დიდესი უმრავლესობა დღეს ოპოზიციისა, რომ სწორედ ამ ფიქრებით არის აღტაცებული და გატაცებული, ეს მე მგონი ყველასთვის თვალშისაცემად ნათელია და ყველასთვის გასაგებია. და აქა-იქ მე წამოწდებათ ხოლმე, მაგალითად ერთ-ერთ ოპოზიციურ ლიდერს თუ არ ვიცი ოპოზიციის წარმომადგენელს თქვას, რომ ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ სანქციების გამოყენებაზე იბრძვიან და რამდენიმე თვის წინ მე იდგნენ ამ ტრიბუნასთან და უარყოფდნენ ამას. ესო ცილისწამება არისო, გახსოვთ ხო ალბათ არაერთ თქვენს? იყო ასეთი შემთხვევები, მაგრამ მე აღმოჩნდება ხოლმე რამდენიმე თვეში, რომ ეს ადამიანი მე გამოვაისრო და ტელევიზიით მაგალითად სადაც საჭიროდ ჩათვლის და იტყვის, რომ კი ქვეყნის გამოყენებით იმუქრებიან. მე როდესაც ამაზე ფიქრობთ, რომ იქ რომელმე ლიდერთან მიმართებაში ქონდა ეს ინიციატივა და ასე შემდეგ. ფაქტი ერთია. დადიან არწმუნებენ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს იმაში, რომ აქ საგანგაშო მდგომარეობაა და სინამდვილეში რა თქმა უნდა მდგომარეობა თვისობად განსხვავებულია. ეს რასაც ახლა საუბრობ არნიშნავს იმას, რომ სასამართლოს განვითარება არ ჭირდება, სასამართლოს არ შეიძლება უპოვოთ ადგილები რამე მართულებითაც შეიძლება რეალურად რეფორმაზე ვიფიქროთ და გაუმჯობესებაზე. მაგრამ რასაკვირველია, რომ როდესაც დიაგნოზი ისმება ისეთი, რასაც გვთავაზობს ოპოზიცია, რომელიც სტარი, არ შეიძლება ამას რა თქმა უნდა კონდეს ჩვენი მხრიდან წახალისება. ეს არის მცტარგზაზე პროცესების შეყენება და ეს არის არასწორი. ეს არაფერს კარგს არ სამართლოსთვის და ასე შემდეგ. რატომ ამბობ ამას? აი მაგალითად დღეს, როდესაც ქალბატონი ანა ნაცვლიშვილი გამოდიოდა აქ, საუბრობდა, რომ გუში როგორ შევიკრიბეთ სამუშაო ჯგუფის შეხვედრა, ქონდა მსჯელობა პერსონალური მონაცემების დეპერსონალიზაციაზე, მაგალითად გადაწყვეტილებების ესე გამოქვეყნებაზე და ასე შემდეგ. აი გამოქვეყნდება ძალიან მარე ეს ოქმი და ყველას მინდა ხოლმე მოусმინოთ ეს ოქმი, რა დასახელდა ვინმეს მხრიდან ამ ინიციატივასთან წინააღმდეგობაში. არც ერთი საწინააღმდეგო მოსაზრებაც არ თქმულა. ითქვა, რომ რთული საკითხია, გვესმის კომპლექსური და შემოთავაზებული ვერსია ალბათ გასაზიარებელია. ყოველ შემთხვევაში რაიმე ალტერნატივა შემოთავაზებული არ ყოფილა ხალხო. ეს მინდა, რომ ყველა თუ არა და აი აგერ გამოქვეყნდება ეს ოქმი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ოქმი დაწერილი არა, აუდიო ჩანაწერი, ყველა შეგვიძლია მოისმინო და ნახავთ. რო სულ რამდენიმე წუთის წინ რო გვესაუბრებოდნენ აქ პათეტიკურად იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე როგორ მონდომებულები არიან, რომ კონკრეტულ ლოკალურ საკითხებზე იმსჯელონ და დისკუსიას შემოვიდნენ, სინამდვილეში ეს არის ფარსი. მორიგი ფარსი, არავითარი დისკუსია მათი მხრიდან შემოთავაზებული არ ყოფილა. ასევე ითქვა მათ შორის, რომ თითქოს და იქ ერთ-ერთმა სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენელმა სიგნით, რომ რომელიმე კონკრეტული პერსონალია დაეცვა. ესეც აბსოლუტურად არასწორია.
იქ ადამიანმა თქვა ძალიან მარტივი რამ, სხვათა შორის აი ერთ-ერთი ინიციატივა, რომელიც სხვა საკითხთან დაკავშირებით, სხვათა შორის, ქონდა შემოთავაზას ოპოზიციასაც არა, რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას. იყო დეკონცენტრაციის მიზნითო. Მოდი ავკრძალოთ, შევზღუდოთ, რომ სასამართლოს თავმჯდომარეები არ იყვნენ. Უпростоრად რომ არ იყოს შეთავსებადი ერთდროულად და მე თვითონ არ დონო ან იყვნენ ის ან იყვნენ ესო. Და აღმოჩნდა რომ სასამართლო ხელისაც არც ერთი სასამართლოს თავმჯდომარე არ არის იუსტიციის საბჭოს წევრი. აი ეს ითქვა. Და მათ შორის კონკრეტული პერსონალიები, რომლის გვარიც სახელდებოდა მათი მხრიდან, ის ადამიანი აღმოჩნდა რომ არ არის საერთოდ სასამართლოს თავმჯდომარე. Ამიტომ ეს შემოთავაზებული ინსტრუმენტი, რომელიც იყო შემოთავაზებული, ვითომ და იმისთვის შემოთავაზებული, რომ თითქოს და ან დეკონცენტრაცია, კიერი პროცესების ასე ვთქვათ, წამლად და ასე შემდეგ, ეს სინამდვილეში არის სრულიად ფუჭი რამ, უსარგებლო პრობლემების გამომწვევი და რასაკვირველია მათთვის ცნობილია, რომ ეს არ იქნება და ვერ იქნება გაზიარებული, იმიტომ რომ ეს ორია. მათ შორის, როდესაც კითხვა დაისვა, თუნდაც ამ ინიციატივასთან დაკავშირებით, რომ რატომ არ არის საკმარისი, როდესაც ნახევარია ამ შეზღუდული, რატო არ არის სუხად რეალურად არც არაფერი არ არსებობს. გარდა დამატებით სადისკუსიო ვადის მოთხოვნისა. აი ეს არის მოცემულობა. იყო ასევე შემოთავაზება ორ მესამედთან დაკავშირებით და ესეც მინდა რომ საგანგებო, იმიტომ რომ ვინმე შეიძლება მოეჩვენოს, რომ რატომაც არა გახსნილობა, მეტი ჩართულობა, ყველას ჩართულობა. რო აი გადაწყვეტილებების მიღების პროცესში მაგალითად პარლამენტიდან ხო როგორი მონდომებულები სამართო იყოს გამართული და რატომაც არ უნდა კონდეს უფლება, დიახაც არ უნდა კონდეს. იმიტომ რომ ასე ბრძანებს კონსტიტუცია. საქართველოს კონსტიტუცია ამბობს, რომ საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით არის ეს, რომ სასამართლო ხელისუფლება დიახ უნდა იყოს დამოუკიდებელი. დამოუკიდებელი შეიძლება ნაკლები ბერკეტი უნდა კონდეს მათ გადაწყვეტილებაზე ზემოქმედებისთვის საკანონმდებლო და აღმასრულებელ ხელისუფლებას. ეს არის უმარტივესი ჭეშმარიტება, რომელთან დაკავშირებითაც მე ვფიქრობ, კამათი არ შეიძლება. დღეს რაც არ უნდა გონივრულად, გამართლებულად, კეთილშობილურად მიგვაჩნდეს იდეა, რომ მოდი შევზღუდოთ მოსამართლეები, პერსონალიები, რომელიც ჩვენ შეიძლება არ მოგწონს, ეს იქნება კატასტროფა, რომელიც დაატრიალა ოდესღაც სააკაშვილმა საქართველოში სასამართლო ხელისუფლებასთან მიმართებაში და მივიდნენ იქ წლების განმავლობაში სასამართლო ხელისუფლება, როგორც დამოუკიდებელი შტო ხელისუფლების საერთოდ არ ყოლია. ამაზე საუბრობს სხვათაშორის ახლა ევროკომისიის რეკომენდაციებით. ასეთია მოცემულობა. შემოთავაზება 2/3. სწორად შენიშნა ბათუმ ათენგიზმა ითქვა, სამ კაცს უნდა კონდეს პარლამენტიდან არჩეულ სამ ადამიანს. უნდა კონდეს 12 ადამიანის გადაწყვეტილების დაბლოკვის რესურსი. ესე იგი რას ნიშნავს ეს, რომ ის იყოს არა დამებელი ხელისუფლების საკანონმდებლო ხელისუფლებიდან დანიშნულ სამ ადამიანის პოზიციაზე დამოკიდებული უნდა გახდეს საკანონმდებლო სასამართლო ხელისუფლება. ცევა რა თქმა უნდა ეს შემოთავაზება სრულიად არაკონსტიტუციურად. სრულიად არაკონსტიტუციურად. ეს მე მგონი ყველასთვის ნათელი უნდა იყოს. აღარ ვისაუბრებ იმასთან დაკავშირებით, რა ვითარება თუ შეიძლება რამდენიმე წუთი პროგრამებით, რამდენიმე სათქმელი დარჩა, რომელიც მნიშვნელოვანია. ბევრი მითი ითქვა იმასთან და კომისიის 12 რეკომენდაციით განსაზღვრული ჩვენი ამოცანა რა უნდა იყოს. თან დაკავშირებით მინდა შეგახსენოთ, რომ არც თუ ისე დიდი ხნის წინ აქ ჩვენი კოლეგები გვესაუბრებოდნენ კრიტიკით და პირდაპირ კრიტიკას გვთავაზობდნენ მაგალითად სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობისთვის განხორციელებულ 4 რეფორმის 4 ტალღასთან დაკავშირებით. აკრიტიკებდნენ და ითქვა ყველაზე კარგი შეფასება, რომელიც კი მიგვიღია ოპოზიციიდან, იყო რომ პირველს არ აუშავდაო. დანარჩენი ვარაფერში არ ვარგოდაო, გახსოვთ თქვენ ეს. ამ ტრიბუნიდან ერთხელ ნათქვამ. ნახეთ რას ამბობს ევროკომისია ამასთან დაკავშირებით. აი იმ რეკომენდაციებს მაქვს ახლა საუბარი და ციტატას წავიკითხავ, რომლის შესასრულებლადაც ვიხვწვით ახლა ჩვენ ყველა. სასამართლო სისტემა რეფორმის 4 ტალღამ გააუმჯობესა სასამართლო სისტემის ფუნქციონირებისა და საქართველოს მართლმსაჯულების სისტემის შესაძლებლობებისა და ორგანიზების სამართლებრივი ბაზა. კიდევ მინდა რამდენიმე ციტატა მოგიტანოთ უბრალოდ ამავე დოკუმენტიდან. ფლიანობაში არსებობს კონსტიტუციური და სამართლებრივი ინსტრუმენტები, რომლებიც უზრუნველყოფენ კანონის უზენაესობის დაცვას ყველა დონეზე. თუმცა პრაქტიკული განხორციელება და აღსრულება საჭიროებს მეტ კონსოლიდირებას და აქ არ არის საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ დასაწყებ. კონსტიტუციური და საკანონმდებლო ჩარჩო პრინციპში უზრუნველყოფს ინდებლობას და მის მიუკერძოებლობას, მათ შორის კონკრეტულ გარანტიებს მოსამართლეებისთვის.
ეს არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ევროკომისიის წესება საკითხებთან დაკავშირებით. Და ჩამოთვლილია და ამას მოსდევს უკვე კონკრეტული შეფასდინარე. ყველასთვის მე მგონი ნათელი უნდა იყოს, რომ დღეს ოპოზიციას, ჩვენს ოპონენტებს სასამართლო ხელისუფლებასთან დაკავშირებით. არამისი დამოუკიდებლობა, არამისი ხარისხი, არამისი შესაძლებლობები აინტერესებს, არამედ რეალურად კონკრეტულ პერსონალიებთან ბრძოლასთან. აი ეს არის რეალურად არსებული სიტუაცია, როდესაც ოპოზიციას აქვს ძალიან დიდი სურვილი და მონდომება, რომ სასამართლო ხელისუფლების დამოუკიდებლობას რამენაირად ძირი გამოუთხაროს. ამ შემთხვევაში შეიძლება კონდეთ ხელისუფლების გადაწყვეტილებებზე გარკვეული ბერკეტები ხელში აიღონ. ეს რასაკვირველია, რომ კატეგორიულად მიუღებელია, ვისგანაც არ უნდა მომდინარეობდეს და კეთილშობილურიც არ უნდა იყოს ჩარევის სურვილი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვივლით კონსტიტუციის ნების და პრინციპის საწინააღმდეგოდ, რაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის კატეგორიულად მიუღებელი. ამიტომ ჩემი კიდევ ერთხელ მოწოდება ყველას, ვისაც შეიძლება გული შესტიოდო ხელისუფლებაზე და ვისაც მიაჩნია, რომ სასამართლო ხელისუფლება არის მნიშვნელოვანი ნაწილი, რა თქმა უნდა, ქვეყნის პროგრესის საზოგადოდ. დღეს, რა თქმა უნდა, ერთადერთი სწორი გზა გახლავთ აი იმ ცვლილებების მხარდაჭერა, რომელიც წარმოდგენილია, რომელიც მოამზადა სამუშაო ჯგუფმა, რომელზეც იმუშავა იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა, და ფიქრობ, რომ შექმნა აბსოლუტურად უნაკლო ამაზრისით კანონპროექტთა პაკეტი, რომელიც რა თქმა უნდა იმსახურებს მხარდაჭერას. ეს იქნება კანონპროექტი, რომელიც თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ უზრუნველყოფს მომდევნო წლებში მათ შორის სასამართლო ხელისუფლების და მთლიანად ქვეყნის პროგრესს. თუ რათა ოპოზიციას არ მიეცა შესაძლებლობა ეს ყველაფერი და ბარიერების წინაშე აღმოაჩინოს. დიდი მადლობა. ხალხო, სხვა მსურველები არიან დასმით სიტყვისთვის, სიტყვა თუ გსურთ. ბატონი ანრი ოხანაშვილი დასმით სიტყვა. მეგობრებო, 7 საათი ახლოვდება, გავაგრძელოთ დრო, 9 საათი, მადლობა. კოლეგებო, მოკლე დასკვნით სიტყვით შემოვიფარგლები, ვინაიდან რამდენიმე ესეთი საკითხი გაჟღერდა, რომელზე პასუხის გაცემას არ შეიძლება ოპოზიციონერი ცალკეული დეპუტატების მხრიდან. Ну, პირველი, კიდევ ერთხელ ნაცვლად კონსულტაციის ამ შეიძლების პაექრობ აზრთა გაცვლა გამოცვლის, ჩვენ კიდევ ერთხელ ვნახეთ შეურაცხყოფა მოქმედ მოსამართლეებზე და კონკრეტული გვარების მოხსენი აბსოლუტურად არასწორ კონტექსტში. და მე ამ შეხვედრის მონაწილეები ვიყავი და ნამდვილად ჩემი კოლეგებიც დაადასტურებენ, რომ ის რაც ქალბატონმა ამ დღეს ისაუბრა, ეს კიდევ ერთი შეურაცხყოფელი ჟესტი იყო მის მხრიდან დაკავშირებით, რომ თითქოს იმ კონკრეტულ მოსამართლეს ცირებია აზრი პროფესიული და თურმე პოლიტიკური რაღაცა განცხადებები გაუკეთებენ. Ну, შეურაცხყოფელია, უხერხული არაფერში არ ჯდება ეს. აუდიო ჩანაწერები არის ამისი და ალბათ ამოვიღებთ ამ აუდიო ჩანაწერებს და ესეთი ადამიანები, როდესაც ყველაფერს კადრულობ და ცილს წამებ ადამიანს, პასუხი უნდა აგოს ყველამ. ამიტომ ამ აუდიო ჩანაწერებს ამოვიღებთ და გავასაჯაროთ ეს აუდიო ჩანაწერები. Თით ნახოს ჩვენმა საზოგადოებამ, ვინ რაზე დააფიქსირა პოზიცია და კონკრეტულ საკითხზე პირიქით საუბარი, როდესაც შეურაცხყოფა მიაყენეს, ცდელობა იყო შეურაცხყოფის მიყენების კონკრეტული მოსამართლეებთან მიმართებაში, პირიქით არ გასცეს ოპოზიციონერ დეპუტატებს მოქმედმა მოსამართლემ პასუხი, რომ ეს არ ყოფილიყო რაღაცა პოლიტიკურად გაგებული და საკითხთან დაკავშირებით პროფესიული და შინაარსობრივი მსჯელობისთვის დაფიქსირდა კონკრეტული პოზიციები და უხერხულია ეს საჯარო იყო და კიდევ ერთხელ მიზანშეწონილი ამოღებული იქნა ეს აუდიო ჩანაწერები და გახდეს საჯარო იმისთვის, რომ ამ ადამიანებმა ერთხელ და სამუდამოდ იგრძნონ საკუთარი პასუხისგებლობა, რომ ცილის წამებით და ტყუილით ფონს ვერ გავლენ. და რაც შეეხება ბოლოს, მე ამიტანაიდან ჩემმა კოლეგებმა ბატონმა თენგიზ შარმანაშვილმა, ბატონმა მიხეილ სარჯულაძემ დეტალურად მიმოიხილა მთელი საკითხები და მე რა თქმა უნდა სულად ვიზიარებ იმ საკითხებს, რაც მათ დასვეს. აი ბოლოს, ჩვენმა საზოგადოებამ რომ კიდევ ერთხელ ნახოს, აქ არიან ცალკეული ოპოზიციონერი დეპუტატები, რომლებიც გვეუბნებიან, რომ მათი ინტერესი თურმე არის ზრუნვა სასამართლოზე და მართლმსაჯულებზე. უკეთესი იყოს ქართული სასამართლო სისტემა. და თუ კი ეს ინტერესი არის ნამდვილად ობიექტური და თქვენი სიტყვები ნამდვილად ობიექტურია, ეს უნდა დასტურდებოდეს ფაქტებით. ჩვენ ყველა ძალიან კარგად გვახსოვს რუსთავიორის საქმეზე წარმოებული რამდენიმე თვიანი თუ პრაქტიკულად წელიწადი გრძელდებოდა
აგორებული ცილისმწამებლური კამპანია შეუწყობა დისკრედიტაციის მცდელობას თითოეული მოსამართლეზე, ვინც განიხილა საქმე. უზენაეს სასამართლოს მოსამართლეთა მიმართებაში შეურაცხყოფა, უნივერსიტეტებში დახვედრები, კლიპების გადაღება და ტრიალი, როგორი ცუდია სასამართლო. და აი ეს ხალხი, ვინც დღეს თქვენ გამოდიხართ, ამბობთ, რომ ობიექტური მართლმსაჯულების ინტერესი გაქვთ და გაუმჯობების, ხმა თუ ამოიღეთ რომელიმე თქვენგანმა და თქვით, რომ ის, რასაც აკეთებდა ბატონი გვარამით, ხდებოდა ეს ყველაფერი, ეს დაადგინა სტრასბურგის სასამართლომ შემდგომ და სტრასბურგის სასამართლომ თქვა, რომ რეპუტაციულად ხდებოდა, რეპუტაციული შელახვის მცდელობა იყო სასამართლოს ავტორიტეტის რეპუტაციის და ეს იყო წნეხი და ზეგავლენა მოსამართლეებზე. ეხლა თუ ესეთი მართალი ხალხი ხართ, ეს ოპოზიციონერები, ვინც გამოდიხართ და ამბობთ, რომ გსურთ უკეთესი სასამართლო, თუ ესეთი ობიექტურები ხართ, მაშინ თქვით, გამოდით და თქვით, რომელმა ამოიღეთ ხმა და თქვით, რომ მიუღებელი ეს იყო სასამართლოზე ზეწოლა, წნეხი მოსამართლეებს და ეს იყო რეპუტაციო სასამართლოს. არც ერთმა ეს არ გააკეთეთ. ამიტომ დღეს ბატონი შალვა გამოდიო და ბატონი შალვა, არ ხართ გულწრფელი. ეს ფაქტია. თქვენ რომ გამობრძანებული ყავით და გეთქვათ ის, რაც შემდგომ სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა და თქვა, რომ ეს იყო მიზანმიმართული ზეწოლა და წნეხი მოსამართლეებს და რეპუტაციის შელახვა და მიზანი დაასახელა სტრასბურგმა, ეს იყო მთლიანად სასამართლოს ავტორიტეტის და რეპუტაციის შელახვა და თქვენ რომ ეს მაშინ დაგეგმოთ, მაშინ დავიჯერებდით კიდე, რომ თქვენ ხართ ობიექტური მიდგომების მომხრე და თქვენ გულწრფელი ხართ ამ პოზიციაში. ნუ თქვენ პერსონალურად არ გულისხმობთ, რა თქმა უნდა, და ყველასთან მიმართებით დარჩენილი, ვინც დღეს გამოხვედით და ამიტომ თქვენ მოგმართეთ. ეს ეხება ყველას, ვინც დღეს ცინიკურად ვითომ ძალიან სკივა და ადარდებს ის, რომ სწრაფი მართლმსაჯულება უნდა განხორციელდეს. ხი გამოდის დღეს და გველაპარაკება იმაზე, ვისაც ერთი ხმა არ ამოუღია, როდესაც მასშტაბური კამპანია მიმდინარეობდა სასამართლოს რეპუტაციისკენ და კლიპებს რო ატრიალებენ, რომ თურმე სასამართლო ცუდია, კლიპების ტრიალი სოციალურ ქსელში, სასამართლოს რეპუტაცია ვერ ამაღლდება. აქვთ რეაქცია და გამოდიხართ და შემდგომ ტაშს უკრავთ იმათ, ვინც ამ კლიპებს ატრიალებენ, ესეც მეტყველებს თქვენ ობიექტურობაზე. და კიდევ ერთხელ ხალბატონმა და კიდევ ერთი ხალბატონმა ანამ ასევე ახსენა, რომ თურმე ეს ოჩიგავას საქმეზე თურმე სასამართლოს ესეც მორიგი ტყუილი, ეს არ უთქვამ სტრასბურგის სასამართლოს, ეს გადავამოწმე. Da, აქ საუბარი იყო იმაზე, რომ საჭირო იყო ეფექტიანი გამოძიების შემდგომში ჩატარება. Და კი ბატონო, ამასთან მიმართებაში გამოძიების ნაწილში ითქვა, რომ საჭირო არ იყო აქამდე სრულად გამოძიებული და საჭირო იყო გამოძიება. აქაც თქვენ მოგეხსენებათ, რომ საქმეებზე მტკიცეულობის განადგურება, შენიღბვა, მოწმეებთან მიმართებაში მათი დამუშავება, რომ მათ ჩვენება არ მისცენ, ეს ხელოვნება იყო ნაციონალური მოძრაობის და როგორ წარმოგიდგენიათ, ესეთ დანაშაულთან დაკავშირებით მარტივად საკითხის გამოძიება. და ერთი ამ საკითხის ვადა არ არის ჯერ გასული. სწორედ ქართული ოცნების გუნდმა შეცვალა ის მიდგომა, რომ წამებასთან მიმართებაში ხანდაზმულობა არ უნდა არსებობდეს და სწორედ ჩვენი გუნდის მეშვეობით არის შესაძლებელი ჩვენი გუნდის მიერ განხორციელებული ცვლილებებით, რომ ეს გამოძიება გაგრძელდეს და მე იმედი მაქვს, რომ სათანადო მტკიცეულები შეიკრიბებ გურებული და ამასაც წერტილი დაესმება. ასე რომ ყოველთვის ნიშნავს სიმართლის მხარეს დგომას და ესეთი სიტყვები, ზოგადი ფრაზებით საუბარი ყოველთვის დასრულდება ხოლმე იმით, რომ მოხდება თითოეული იმპერიის მხილება აი ამ ტრიბუნიდან თუ სხვა ტრიბუნიდან, ვინც დეზინფორმაციას და სიცრუეს ავრცელებს. დიდი მადლობა. მადლობთ, საკითხი განხილულია. კოლეგებო, ორი საკითხი დაგვრჩა, დღეს კენჭის გარომით დავასრულებთ დღევანდელ სხვამას. შემდეგია დღეს ესე იგი 10 საკითხი სატელეკომუნიკაციო ინფრასტრუქტურისა და სატელეკომუნიკაციო მიზნებისთვის გამოყენებადი ფიზიკური ინფრასტრუქტურის გაზიარების შესახებ. კანონის პროექტი მეორე მოსმენით მომხსენებელი ბატონი დავით სონგულაშვილი. მოგესალმებით, მეორე მოსმენით წარმოგიდგენთ საქართველოს კანონის პროექტ სატელეკომუნიკაციო ინფრასტრუქტურისა და სატელეკომუნიკაციო მიზნებისთვის პირველ მუხში ცვლილება არ არის. კითხვებიც არ არის, მეორე მუხში? მეორე მუხში ცვლილება არ არის. კითხები არ არის, მესამე მუხლში. მესამე მუხლის პირველი ნაწილის გეფე პუნქტი დაკორექტირდა შემდეგი სახით: ინფრასტრუქტურის ოპერატორი ავტორს ფიზიკურ ინფრასტრუქტურას, რომლის საშუალებითაც ახორციელებს ან განზრახულებს განახორციელოს
AQ puncti bunebri gaz transportireba ganatsileba, PQ puncti electroenergiis tsarmoeba gadatsema ganatsileba, GQ puncti garega gomorageba, E tsqalmorageba, tsqalanje tsqal arnire arineba, saniagre da sadrenaje sistemebis marto opereba. Aseve besare mukhstaemata meore QQ puncti shemdegi shinarsit. Am canonul și cam o canonul scoat terminul, s-a acte electronul comunicației și s-a acte toți canonul, ca să zbule nici nu lovă. Tu am canonul scoat rama raris dat genil. Alo, ce trebuie, raris, meu tremuhli. Meu tremuhli, meu se, ca pe punctul ce am o canonul, deși am degisahit, s-a telecomunicație, mi-i nevistuis, cam o canonul, fizicul, infrastructura, ze autorizabil, piris, dar și obispirovesc, ca să zbule comisia, ce s-a va misi, dar ghis, mare gulgebele. Andașe să vă amis administrațiul organul sta mutațit. Meu trebuie muhlis, mi-aș de punct da concret, dar om infrastructurii, operatorii, pleu am o silvia, da să avute uli oare, care ați cadut să autorize uli piris, dar și base. Agretve, infrastructurii, cu puncte, sare infrastructurii, operatorii, pleu am o silvia, da să avute uli oare, care ați cadut. Am uchlis, mesame, tice sa va misa, motholin dașovazem, holo, diseti obiecturi, cam ciroal, da, proporțiul, criteriul meu, sa putem zice, rogori țaris. Da, gretul meu, tche muhstaie, mata, șendig și narsi, șana țeri, vetormete, pe puncte, am uchlis, metetbe de punct, gasa zgușet hoși, dașovis pasis, dat genisas, comisia, hendronops, metodologii, tromasa, ce sa va misi, dargis, mare gulirebel, ianda, ce sa va misi, administrație, organustan, Cerii lobit construcții, s-a putut să șeimușeuiesc comisia. Mehute muhlis, meșude puncti, da corectiv, da. Radgan, ca să ciri asta, dacă aș fi, cea na țării, me ordeva urge. Mehute muhlis, arare și nișura. Meșude, arare și. Mervi Araris. Mervi Araris, Metzhre. Metzhre, Muhlis, Meot Hepoptic, am avut de șed negri redacții. Am Muhlis, Nasas, Vucen, Truvași, Paze, Cerii Lobiti, Mothonis, Mirevida, Nertiti, Suadaș, Careta, Șeutahme, Vucen, Truvași, Titul, Hare, Suplevax, Piruele, Puncti, Dadgen, Mothon, Șesavam, Sobis, Dadgen, Smizlit, Vimartos, Comisia, Comisia, Tanasorovis, Principis, Gatolis, Nevit, Davis, Gadasat, Spetat, Șezlevis, Dagora, Tumuhlis, Vadepši. Magram ara ubiane soritu sa unda migos gadatskvetileba. Komisiis gadatskvetileba shesadzlebelia gasachirdes sasamartloshi sakartvelos gaundebul. Kitkhvebi ar aris miathe mukhli. Miathe mukhlis pirveli punkti chamshvebelia fizikuri infrastrukturis ekskluzivurad dakaoba, daushvebelia iseti khelshekulebis gaphormeba anda iseti debul pirobis dadgena datseseba, romelis itvalisinebs autoris an am canonit gansazgul romelime piris mier tsalkian ertoglivat fizikuri infrastrukturis ekskluzivurad dakaobas. Nebismier iseti khelshekuleba debuleba am piroba batilia. Kitkhvebi ar aris me11-de. Ar aris tsuleba. Metormete. Uplemasul organul smir, tavebis ganhiba, autorizabil pirsa de infrastructuris, operator șoris, armășobil. Tavebis ganhiba, comisia, am astanovit tu infrastructuris, operatorii arares, autorizabil pirias, ce trăuși, comisia, tavebis ganhiba, ce s-a numit targis, mare gulibere, andeși ganus, organul stan, cei lobit consultații. Meore puncte. Am muhlis, pirveli puncti, gansazgul konsultatsiebis gamartvis miznit, komisia davastan dakavshirebul masalebs arudges shesavamis paregulirebel anda administratsiul organos, romelis komisia sakutar pozitsias shesavamis masalebis miğebidan ertitvis vadashi. Mesame kve puncti, es gakhlavt, tu sakmistvisatvis arsebiti mnishvelobis mkone garemoeba dadgenastan autsilebelia, am muhlis, meore puncti gatvalisinebulze. Meti vada, ce s-a numit mare gulirevele, anda administrațiul organul atunci s-a numit ce s-a numit comisia. Am punctit gatoare să ne urcem cu așa, m-o să zrebi, s-a adgen, s-a arătă vada, arunda aremate vode, s-a întors. Pe puncti. Ce s-a numit regulirevele, mare gulirevele, anda administrațiul organul smer. Am uhlis meore, mesame puncte, ce s-a numit opoziții, ăsta poziții, anda comisii smer, da, vizi, ganhilul ăsta, n-am cam, n-am să-ți gulivadis. Dinevar cerdeva.
მეთორმეტე მოხდა აგრეთვე დაემატა მეხუთე პუნქტი შემდეგი შინაარსით. Იმ შემთხვევაში, როდესაც დავის მხარე წარმოადგენს ინფრა ოპერატორი, რომელიც საქმიანობას ახორციელებს ეკონომიკური რეგულირების სფეროში, სადაც თავისუფალი კონკურენცია შეზღუდულია ან და საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად ექვემდებარება სატარიფო რეგულირებას, კომისიის მიერ მიღებული გადაწყვეტილება არ უნდა იწვევდეს ეკონომიკის რეგულირების შესაბამის სფეროს მარეგულირებელი ორგანოს შესაბამისი უფლებამოსილების მქონეს სხვა ადმინისტრაციულ ორგანოს მიერ დავის არ მომსახურების საფასურის ზრდას. Და მეექვსე პუნქტი, ამ მუხლით გათვალისწინებული დავების შემთხვევაში ვრცელდება საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებული მოთხოვნები ინსოლვენციის შესახებ. Meșude cu puncte care dați poate leva și ești leva ca să știți să s-a mărtul și s-a cartul ca unde lui dat genelit țăst. Alu, vă chit hobiares, mețamete muhlis? Mețamete muhlis, mețame puncte, cea națeli amohebulia, agrete meotre de mehute puncte, deci amohalit de șem de ghi redacție. Meotre puncte, comisii, ca dați poate, starbă, viscarzele, visan, Arhile vidin, erti calendarul țilis gal mobașe analogii uri hasiatis, ahali dar uve vișcea de niște coși, infrastructurii, operatorii, da geare undeva, țina finansului țilis gal mobașe, misițile uri, prunui, snorintele ori procent. Odenobit, magram, arnaclep, samieta stara, umete s-o zdatia ta silarisa. Pe hute cu epocti, dar uve vis carzel, anda administrațiul sahtelis jarebis, da de vidin, erti calendarul țilis, ahali dar uve vișcea de niște coși, Infrastructurii, operatorii, dar jarim de bat, ținând dacă se vor jarimis, tahi s-au urmat eu de novit. Canonii s-au mocmet de bisoada, ca aici erau sorieta, s-au zdat, trițili, spiroli, iulis, ce s-a vamisat. Sulebe mi șeho, met cu de muhli, spirol, da meore puncte. Kit hobiares, met cu de muhli? Iar ar șenișna. Kit hobiares, met cu de? Met cu de muhli, spirol, pirol, punct, stai matos, stai cu puncte, ce s-a vamisat, șem de ghișina asit. Infrastructurii, operatorii s-au dat autorizat cu pirșorii, stau și s-ar mășo, bișentul și infrastructurii, operatorii, spoveloba și arsevul fizicul, infrastructurii, zgarantul care și bis metodologii, zdantul și bis șesahiv, normativul actis mireba. Da, mehutmete, mehutmete, muhlis. Mesa în punctim, harita consultației și de gata, am ocolit de șem de ghi redacție. Piri romasați, canonis, ar sahărcecul, le băutie, toi, bisaputul, zecaci, am canonit, gansas cu fizicul, Infrastructura ze autorizebuli piris dașebis ucleba mosileba, aldebulia uzrunqos fizicul infrastructura ze autorizebuli piris dașeba ara discriminațiului samartlian da gonirul pirobebit da pasit im shemtkhovashits ki tu es fizicul infrastructura anda visi sargeblobis gamoqenebis ucleba ekskluzivat aris gatsebuli am kanonis amokmedebamde gaformululi khelshekhvulebis shetakhvebis sapudzvels. Kitkhvebi aris me 16 mokhle. მე-16 მუხლის მეორე პუნქტში კანონის ამოქმედების ვადად გაიწერა 2024 წლის 1 ივლისის პირველი კვეპუნქტი. Ეს კანონი გარდა ამ კანონის პირველი, მეორე, მეოთხე, მე-9 და მე-11, მე-14 მუხლებისა ამოქმედეს განავე. Და მეორე ამ კანონის პირველი, მეორე, მეოთხე, მე-9 და მე-11 და მე-14 მუხლები ამოქმედეს 2024 წლის 1 ივლისიდან. Kitxvebi ar aris tanamoxsenobas arsurs gamosvla, opozitsias umtsobas arsurs, dasqvin sitqvat oksurt. Shemdegi ar 1358-ის საკითხი, კანონის პროექტი იარაღის შესახებ საქართველოს კანონში ძლიერ შეტანის თაობაზე მეორე მოსმენით მომხსენებელი შენსაკუთრო მინისტრის მოადგილე ბატონი ალექსანდრე დარახოვიძე. Მოგესალმებით. Წარმოგიდგენთ იარაღის შესახებ საქართველოს კანონში შესატან ცვლილებებს. მოიხსენებათ, რომ აღნიშნულ პროექტთან დაკავშირებით საკმაოდ ცხარე დისკუსიები იყო გამართული, როგორც საკომიტეტო მოსმენების დროს, ასევე არ ერთდა. ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ის შენიშვნები, რაც პროფესიული წრეებიდან იქნა გამოთქმული, აგვესახა, რამდენიმე სად პრინციპულია თქვენის ნებართვით შეგახსენებთ და მერე უკვე გადავიდეთ მოხრობლი განხილვაზე. იარაღის დაყოფა მოხდება ტექნიკური მახასიათებლების მიხედვით, კერძოდ საერთო სიგრძის მიხედვით. ადრე იყო წინა პროექტში, ვთქვათ, პირველი მოსმენით განხილულ ვერსიაში გვეწერა, რომ ლულის სიგრძე უნდა იყოს 30 სანტიმეტრი, ხოლო საერთო სიგრძე 60 სანტიმეტრი. ასეთ
შემთხვევაში ჩაითვლება იარაღის სანადირო კატეგორიად. Შეხვედრების შედეგად ჩვენ შევჯერდით, რომ მხოლოდ საერთო სიგრძეზე გავაკეთოთ აქცენტი და თავდაცვის კატეგორიით, ანუ შენახვის უფლებით დასაშვები იქნება იარაღის რეგისტრაცია მხოლოდ პისტოლეტის, რევოლვერის და ყველა იმ იარაღის, რომლის საერთო სიგრძეა 55 სანტიმეტრი და ქვევით, ხოლო სხვა ყველა დანარჩენი იარაღი იქნება სანადირო კატეგორიის. Გარდა ამისა, ჩდებოდა პირველად რედაქციით 5 წელიწადში ერთხელ ხრახლონიანი იარაღის, ხოლო 10 წელიწადში გლულულიანი იარაღის წარმოდგენილი ცვლილების თანახმად მოთხოვნა აღარ იქნება გათვალისწინებული საკანონმდებლო პროექტში და პოლიციას პროაქტიურად ექნება საშუალება შენახვის ადგილზე მივიდეს, შეამოწმოს იარაღის ნამდვილობა, მისი ადგილზე შენახვის პირობების დაცვა და ასე შემდეგ. თუ კი თქვა არ დაუშვეს პოლიციას მოქალაქე თავის საცხოვრებელ სახლში, ამ შემთხვევაში იგი ვალდებული იქნება, რომ 7 წლის ვადაში ეს იარაღები წარმოადგინოს პოლიციაში. ასევე სხვა ბევრი საკითხები, რომელსაც მეორე მოსმენის რეჟიმში მზათვარო რომ მოგახსენოთ. მადლობა. მოხლობრივად განხო პირველი მოხლის პირველ პუნქტში თუ ასრულება პირველ მოსმენისთან შედარებით. Უცვლელი რედაქციით არის წარმოდგენილი. Მადლობ, კითხვები არ არის პუნქტში. Უცვლელი რედაქციით არის წარმოდგენილი. Კითხვები ამ კითხვა ბეჟან ზაქაძე. ბატონო სანდრო, ჩვენ მაგ თემაზე გავიარეთ, რომ ვადები სანამ იქნება, სანამ შეღავათები იქნება, უბრალოდ შეღავათები გარკვეულწინ და თუ დამიგვეცა და ალბათ გათვალისწინებთ. კი ბატონო, მოგახსენებთ. Ანუ კიდე არის ერთი კითხვა, მშვიდობოთ ალექსანდრე აქუეშვილი. Მადლობა ბატონო სანდრო, მეც ერთი კითხვა მაქვს ბატონ ბერენთან. ესე იგი, როგორც მე თვითონ მეშლება ჩამასწორეთ, მაგრამ როგორც გავი მე ხვდები, შეიძლება ვადების ყოველ 5 წელიწადში ერთხელ ახალი რეგისტრაციის ნაცვლად პოლიციას ექნება უფლება, რომ წელიწადში სამჯერ შეამოწმოს. ან მე უნდა მოვდან, ან თვითონ მოვიდეს და ვისაიდან გაჩნდა იმ გავიგე, რომ თუ ეჭვი აქვს, შეიძლება სწოვას აი გაქვს იარაღი, თუ რაღაც ლოიკა მესწრა. წელს სამჯერ რაღაც ისე გამოიყურება, რომ აი თუ პოლიციელი მერჩის უბრალოდ რაღაც ძალიან შეწუხება, ანუ ამდენი ეჭვი ხوار ექნება წელიწადის განმავლობაში და აი ეს სამი საიდან არის ხوار მეტყვით, ან რა ვიცი, ხوار შევამციროთ მინიმუმის ამბავ. დიდი მადლობა შეკითხვებისთვის. ბატონი ბეჟანის კითხვით დავიწყებ. რაც შეეხება შეღავათებს, ანუ პირველად ვერსიაში საუბარი იყო იმაზე, რომ იარაღის, ასე ვთქვათ, ამ კანონის ამოქმედებაში უნდა მოხდარიყო იარაღების ხელმეორედ დათვალისწინებული შემოწმება, ექსპერიმენტული გასროლა და ასე შემდეგ. ჩვენ პირდაპირ ჩავწერეთ უკვე გარდამავალ დებულებაში იმ ხრახლულიან იარაღებს, რომელიც დღეს გადის სანადირო კატეგორიაში და პოტენციურად შეიძლება მოექცეს თავდაცვის კატეგორიაში, ჩვენ თხოვთ მოქალაქეებს, რომ კანონის ამოქმედებიდან 6 თვის ვადაში წარმოადგინონ მომსახურების სააგენტოში და ჩვენ უფასოდ განვახორციელებთ ხელახალ რეგისტრაციას, ანუ მის ბალისტიკურ შემოწმებას, საჭირო ექსპერიმენტულ გასროლას და რა თქმა უნდა, ეს ნებართვა, რასაც ჩვენ უკვე ხელახალ რეგისტრაციის ფარგლებში გავცემთ, როგორც წინა შემთხვევაში იქნება უვადო და მას აღარება განახლება. თუ რა თქმა უნდა, პიროვნება მარ გადაწყვიტა ამ იარაღის გასხვისება სხვა პირზე, ან არ დაზიანდა იმ გვარად, რომ ესი ჩამოწერა და ასე ვთქვათ, უტილიზაცია მოხდეს. სხვა შემთხვევაში ხელახალ რეგისტრაცია იქნება სრულიად უფასო, ჩვენ გათვალისწინებული აქვს 6 თვიანი ვადა და ახლობით სადღაც 40,000-მდე იარაღზეა საუბარი, რაც ასე ვთქვათ, ჩვენ ხელთ არსებული მონაცემებით განგარიშეთ, თუმცა თუ 6 თვიანი ვადა არ იქნება საკმარისი, კიდევ ექნება შინაგან საქმეთა მინისტრის საშუალება, რომ გააგრძელოს ეს ვადა სანამდე არ დასრულდება. ანუ მოხდება ბალისტიკური შემოწმება, იარაღის დათვალიერების გზის გასაზღვრა, ექსპერიმენტული გასროლა მასოთეკისთვის შესაბამისი ნიმუში იქნება აღებული და ახალი მოწმობის დაბეჭდვა. რაც შეეხება ბატონი სანდროს შეკითხვას, სამჯერ არის, ოთხჯერ არის კანონში ესეთ ჩანაწერი გავაკეთეთ, მოსახლეობის რომ ნათელი იყოს. ანუ საუბარი, როცა ჩვენ საუბრობთ იმ საფრთხეებზე ერთთან, რომ შესაძლებელია თუ კი იარაღის პერიოდული შემოწმების რისკი იმისი, რომ მან გადაინაცვლოს შავბაზარზე და შავბაზარზე იარაღის ფასი ბევრად უფრო მეტია ვიდრე ლეგალურად შეძენილი იარაღის, შესაბამისად მათივე შემოთავაზება იყო სწორედ, რომ ეს ჩვენი ვერსია იყო, რომ 5 წელიწადში ერთხელ ყველა ხრახლულიანი იარაღი, ხოლო 10 წელიწადში ერთხელ გლულიანი იარაღი წარმოდგენილი ყოფილიყო მომსახურების რაცია, რაც ფიქრობდით, რომ იყო პრევენციისთვის, რათა ეს იარაღები არ გადასულიყო შავ წრეების შემოთავაზება იყო, რომ არა თავად მოეტანათ ეს იარაღები, არ შემოწმებინა, ან თუ არ საცხადებდა, ამ შემთხვევაში წარმოედგინათ პოლიცია ეს იარაღები.
ჩვენ ვერ შევიზღუდეთ საკუთარი თავი, ანუ მათი მხრიდან ეს ასე ვთქვათ შემოთავაზება არ ყოფილა, ჩვენ ვერ შევიზღუდეთ და ჩავწეროთ რომ ვთქვათ ყოველდღიურად რომ არ გააკეთო. არსებობდა თეორიულად ეს შანსი, ამის გამო მინიმალური რაოდენობა წელიწადში მაქსიმუმ შემოწმების უფლება მივანიჭეთ პოლიციას იმისათვის რომ ვთქვათ თუნდაც დაუგეგმოვათ მოხდეს გადამოწევა იარაღის, დაუგეგმოვათ მოხდეს მათთან მისვლა და იმისათვის რომ შევამოწმოთ რამდენად ინახავს სახეზია თუ არა ეს იარაღი და ასე შემდეგ. ანუ ეს იყო ასე ვთქვათ კონსენსუსის შედეგი სწორედ იმ საზოგადოებასთან, ვისაც ჰქონდა ძალიან დიდი წუხილები ამ ხელახალი რეგისტრაციის კიდევ ერთხელ ამბობ, ჩვენ ვევიყავით ინიციატორები, რომ რაღაც რაოდენობა დაგვედგინა შემოწმების, რომ ეს არ ყოფილიყო პერმანენტული პროცესი და არ ყოფილიყო დამატებითი დისკომფორტი ჩვენი მოქალაქეებისთვის. თუმცა კიდევ ერთხელ ამბობ, თუკი მოქალაქე არ დაუშვებს პირ საკუთარ სახლში, ამ შემთხვევაში მას მოუწევს რომ ამიერაღის თავად მიტანა პოლიციის შესაბამის დანაყოფში, მაგრამ ეს შეიძლება მოხდეს მაქსიმუმ წელიწადში 4-ჯერ. მალობთ, მოსწრებები არ არის. მესამე პუნქტი თუ არის? უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის. მეოთხე პუნქტი? უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის. მეხუთე? აქაც ცვლილებები არ გახორციელებულა. კითხვები არ არის. მეექვსე? უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის. მეშვიდე პუნქტი? უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის. მერვე? უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის. მეცხრე? უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის. მეათე? უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის. რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის. მე-12. განხილვის შემდეგ დაზუსტდა ერთი საკითხი, კერძოდ ეს შეეხება სპორტულ ფედერაციებს. ჩვენ ჰქონდა სროლის ეროვნულ მსახიობთა ფედერაცია და ასე ვთქვათ განსაზღვრული კანონმდებლობაში. სწორედ თქვა რომ რატო შეიჭა კონკრეტულად ეს ფედერაცია, ჩვენი არგუმენტაცია მდგომარეობდა იმაში რომ ეს ერთი სახელმწიფოს მიერ აღიარებული ფედერაცია, ვისაც აქვს უფლებამოსილება რომ ასე ვთქვათ აწარმოოს შეჯიბრებებში მონაწილეობა, მიიღოს ოფიციალურად საქართველოს სახელით, როგორც არის მაგათ ფეხბურთის გასული ფედერაცია, თუმცა გამოითქვა სამართლიანი შენიშვნა, რასაც ჩვენ დავეთანხმოთ რომ შესაძლებელია სხვა ფედერაციებიც მოიპოვონ აღიარება სახელმწიფო დონეზე, არ უნდა იყოს ჩაკეტილი ასე ვთქვათ სახელით ეს შესაძლებლობა. სწორედ ამიტომ კულტურის სპორტის დახალგაზრდობის სამინისტროსთან შევთანხმდით რომ ეს იქნება სახელმწიფო მიერ სათანადო წესით აღიარებული ფედერაციები, რომელსაც ექნება საშუალება შესაბამისი ასე ვთქვათ შეღავათებით ისარგებლოთ, რაც ამ კანონშია დადგენილი და ამ ეს საკითხები ზუსტდება. ხოთ კითხვები არის? მე-13. მე-13 პუნქტი უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი, ბატონო თავზონა. კითხვები. მე-14. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? მე-15. აქაც ცვლილებები არ განხორციელებულა. კითხვები არ არის? მე-16. ცვლილებები არ განხორციელებულა. კითხვები არ არის? მე-17. აქაც სპორტული ფედერაციის სახელი დაზუსტდა. კითხვები არ არის? მე-18. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? მე-19. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? მე-20. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? 21. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? 22. აქაც ცვლილებები არ განხორციელებულა. კითხვები არ არის? 23. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? 24. არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? 25. ცვლილებები არ განხორციელებულა. კითხვები არ არის? 26. აქაც ფეუსტა. კითხვები არ არის? 27. აქაც ცვლილებები არ განხორციელებულა. კითხვები არ არის? 22. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? მეორე მუხლი. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? მესამე მუხლი. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. განახსოვს არშოს გამოსვლა. შემდეგ ადმინისტრაციულ სამართავათა კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახება. აქ პირველი მუხლის პირველ პუნქტში თუ არის? უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? მეორე პუნქტში. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. არ არის? მესამე პუნქტი. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? მე-4 პუნქტი. უცვლელები არ განხორციელებულა. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? მე-7 პუნქტი. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? მე-8 პუნქტი. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? მე-9. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? მე-10. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. მე-11. ცვლილებები არ განხორციელებულა. არის კითხვები? მე-12. ცვლილებები არ განხორციელებულა. არის კითხვები? მე-13. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. მე-14. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. მე-15. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. მე-16. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. რედაქციით არის წარმოდგენილი. კითხვები არ არის? მე-18. უცვლელ რედაქციით არის წარმოდგენილი. მეორე მუხლში თუ არის შემცვლელი? აქაც არ განხორციელებულა ცვლილება. კითხვები არ არის? თანამშრომლის არშოს გამოსვლა. შემდეგი ამ პაკეტში ლიცენზიებისა და ნებართვების შესახებ კანონში ცვლილება. პირველ მუხლის პირველ პუნქტში თუ არის?
არის ცვლილებები, კერძოდ ფედერაციის დასახელება გასწორდა იმ პეტი შემთხვევაში. წინა მუხლებების კანონების შემთხვევაში ვისაუბრეთ? Კითხვები არის მეორე პუნქტს ფედერაციის სახელი დაზუსტდა. Კითხვები არის მეორე მოხშეთვალეს უცვლელი რედაქციით არის წარმოდგენილი. Კითხვები არის თანამხსნელ სარსოს გამოსვლა შემდეგი სალიცენზიო და სანებართო მოსაკრებების შესახებ განსხვავება პირველ მოხშეთვალეს განსხვავება. Აქაც ფედერაციის სახელი დაზუსტდა რამდენიმე პუნქტში. Კითხვები უცვლელი რედაქციით არის წარმოდგენილი. Კითხვები არის მესამე მოხლე. Აქაც ცვლილებები არ გამოსულა. Კითხვები არის თანამხსნელის არსოს გამოსვლა. Შემდეგი ამ პაკეტში საჯარო სამართლის მოსახურების აგენტის მიერ გაწეული მოსახურებისა და დაწესებული საფასურისა და ვადების შესახებ. Პირველ პუნქტში არის ცვლილება ფედერაციის სახელთან დაკავშირებით. Კითხვები არის მეორე პუნქტში. მეორე პუნქტში ფედერაციის სახელი დაზუსტდა. მესამე პუნქტი უცვლელი რედაქციით არის წარმოდგენილი. Კითხვები არის მეოთხე პუნქტი. უცვლელი რედაქციით არის წარმოდგენილი. Კითხვები არის მეხუთე პუნქტი. უცვლელი რედაქციით არის წარმოდგენილი. Კითხვები არის მეექვსე პუნქტი. აქაც ცვლილებები არ განხორციელებულა. Კითხვები არ არის მეორე მოხშეთვალეს ცვლილება. უცვლელი რედაქციით არის წარმოდგენილი. Კითხვები არ არის თანამხსნელების არსურს გამოსვლა კომიტეტებს, არსურს ოპოზიციის უფრაქციო წევრებს, პოლიტიკურ ჯგუფებს ოპოზიციის მიმართულებას, არსურს დასკვნით სიტყვა თუ ქსურთ? Არა, მადლობთ. Მადლობთ, საკითხი განხილულია. Алло. Коллеги, вам и там обсуждать, ревандели გასახელოს საკითხები. ჩვენ ხვალ 12 საათს